Dilam și dobi sacolas, tormeti mai si sacve în dila se tersuitre, BMG TV-ze. Data e pirul isma urable bistuis, BMG TV-ze gunta netat, da hat cum am da, ce în tanel tatari, ola ce unii partneri obi, pirul ric și gilus out, pe unde îl vesa saus. Artmani de bel Cristian Ebs, Vince Agnișnaus, Andreea Pirolțo de Bulis Bes, Pola Andreea Zuluța, Angelozis Bes, Coca-Cola Mamdres, Anzor Mekobișulis, Șenharcem Batono, da, Tuarstebi Irakli Azarovis, Potosmul Gari, Tuarik și Batono, Irakli Azarovis, etichete bit, Coca-Cola bit, Aguaț, Iauca, Meoar Sakartuelo, da, gundi srulatari, șecorul sa imisot romba. Arăceul ebrui campionat i-a chatat de sa cartoloși, imedim au sa olani, arc paraske od rezgat, arăta maxima urat gamoi rene, fim sa șoaleba sa sa ce dar ebit gdzeli ukme ebikuia, paraske od deșabati. Trevandel sa kmian dilași kinaha. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი წამლის ხარისხის კონტროლის ლაბორატორიის დასათვალიერებლად პირადად მივიდა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით 11 მილიონი ლარის ინვესტიციით შექმნილ ლაბორატორიაში უკვე დასრულდა დანადგარების ინსტალაცია და კომპლექტთა პერსონალი, რომლებმაც გადამზადების პირველი ეტაპი საერთაშორისო ტრენერებისა და ექსპერტების ჩართულობით გაიარეს. ლაბორატორიის დათვალიერების შემდეგ პრემიერს რა თქმა უნდა Beuric, Itua, Kremlis, Gadat, Spatile, Bisepa, Sasheza, Pasegla, Dauses, Aribașul, Ruset, Smir, Sakartvelos, Mukalake, Bistu, Savizor, Režim, Izgaukme, Bisepa, Pirul, Comentarii, Aketev, da, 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 Tarobis tavșdomare, ასევე ამბობს, რომ ფრენები სანქციდებული ბორტებით, ანუ თვითფრენებით არ შესრულდება და მისივე თქმით კომპანიებმა უკვე გამოთქვეს სურვილი, რომ განახორციელონ აღნიშნული ფრენები საქართველოსა და რუსეთის ფედერაციას შორის. Ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ რუსეთის მიერ გუშინ მიღებული გადაწყვეტილებები ქვეყნებს შორის სავაჭრო ურთიერთობებზე გავლენას არ იქონიებს, ამის შესახებ ლაშა-გუთიშვილმა საველტო ფონდის მისიასთან დაკავშირებით გამართულ შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტების შესაბამისი კითხვების საპასუხოდ განაცხადა. Ასევე საველტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის ჯეიმს ჯონის განცხადებით ეროვნული ბანკი დამაკმაყოფილებელ ნაბიჯებს დგამს საერთაშორისო სანქციების აღსასრულებლად. Შულებლად. Ასევე საერთაშორისო საველტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი პასუხობს BMG-ის კითხვებს, რომ ეროვნული ბანკის შესახებ შესატან კანონში ცვლილებებზე რომელსაც თებერვალში პრეზიდენტმა ვეტო დაადო და ფონდის პოზიცია არის, რომ პრეზიდენტის ვეტოს მიესალმება და მიიჩნევს, რომ პარლამენტში ინიცირებული კანონის მიღება ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა საფრთხის ქვეშ დააყენება. Საველტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი ასევე აცხადებს, რომ 2023 წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გასაზრდელია და ის გაიზარდა კიდეც 5%-ამდე, ნასვლა აქამდე ნავარაუდები 4-ისა. ლარს რაც შეეხება, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ მათი შეფასებით პატონი კაკაურიძე ამბობს, ეს კურსი დაახლოებით ისევ გამყარებული დარჩება მიმდინარე წელს. Გიორგი კაკაურიძემ პარლამენტში ჯანდაცვის კომიტეტში განაცხადა, რომ ამის შესახებ მსჯელობისას 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების სამითვის მიმოხილვის წარდგენისას სკეთდებოდა. Იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით მუშავდება საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც ცალკეული ხელშეკრულებების რეგისტრაციისა და მისგან გამომდინარე შეუსრულებელ ვალდებულებაზე ბრძანების გამოცემის გამარტივება მოხდება, რას წარმოადგენს სასყიდლიანი ხელშეკრულებების რეგისტრაციის ახალი სერვისი და როგორ შეიძლება უძრავი ქონების მფლობელმა არაკეთილს ნისიერი მოიჯარისგან თავი დაიცვას. ნიკა დანუაშვილთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი გახლავთ. Კლინიკების საერთაშორისო აკრედიტაციის გავლისთვის ემზადებიან სახელმწიფო პირობის შესრულება 2025 წლის 1 იანვრამდე მოუწევთ. Ბაზარზე ამ პროცესის გავლისთვის სხვა და სხვა შემოთავაზება უკვე ჩდება. ლალი ყიფშიძე, კაიზენ ინსტიტუტ ჯორჯიას დამფუძნებელი და ასევე ტემოსის რეგიონალური წარმომადგენლობის დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი და რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილონ კლინიკებმა, სწორედ
მასთან ერთად ვისაუბრებ დეტალურად ამ ახალ რეალობაზე. Თბილისში მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად B2B ფორუმი გამართა, რომელიც საქართველოს ბანკის USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ჯეპრას და კუდოს ჯორჯიას ერთობლივი მხარდაჭერით მოეწყო. Დეტალები დავით ხენკელი, საპროექტო, საკონსტრუქტორო, ტექნოლოგიური ინსტიტუტი ინო სისტემსის დირექტორი შემოგვიერთება. Საკანონმდებლო ორგანოს ბოლო 6 წლის მუშაობის აუდირებას ითხოვს პარლამენტარი რომან გოცირიძე. Რა ეჭვები აქვს გამოცდილ პარლამენტარს და ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს და რა ინფორმაციის მიიღება სელის ის ამ აუდიტისგან გამომდინარე? Დეტალურად ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ ბატონ რომან გოცირიძესთან დღეს საქმენდილის მეხუთე ბლოკში. PMCG-ის კვლევით საქართველოში წარმოებისა და ექსპორტის მიმართულებით თაფლის სეგმენტში დადებითი ტენდენციაა. Ბოლო ორ წელიწადში გაზრდილია თაფლის ექსპორტი. Თუ აქამდე ევროპის ქვეყნებში პროდუქტი ვერ გაქონდა, გაუმჯობესებულმა ხარისხმა ეს შესაძლებლობა გააჩინა. Ქართული თაფლის ევროპულ ბაზარზე გატანის პერსპექტივაზე და გამოწვევებზე ნანა ქაჯაია, PMC-ის კვლევის ცენტრის უმცროსი კვლევარი შემოგვიერთდება. Rundebis studiaši, sakartveloši 8 suklia 27 წუთი და ვიწყებთ პროლოგით. Პროლოგი ეთმობა ცხადია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიას, რომელმაც შემაჯამებელი პრესკონფერენცია გამართა და საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5%-მდე გაზარდა. Ამის შესახებ სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი ჯეიმს ჯონი აცხადებს. Ფინანსთა მინისტრთან და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან ერთად გამართულ ბრიფინგზე ის აცხადებს, რომ ძლიერი ეკონომიკური პარამეტრების გათვალისწინებით ფონდმა გადახედა მის წინა პროგნოზს, რომელიც 4% შეადგენდა და ის ზრდას 5%-იან მაჩვენებლამდე ზრდის. ეკონომიკის ზრდაზეა საუბარი. 5%-მდე აწია აღნიშნული პროგნოზი ეროვნულმა ბანკმა, რის შესახებაც გადაწყვეტილება ეროვნულმა ბანკმა მიიღო ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ და ამის შესახებ ჩვენს პირდაპირ ეთერში, BMGTV-ის პირდაპირ ეთერში, თელარა გელანტიას ცერკულში განაცხადა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა არჩილ მესტვირიშვილმა და ასევე ერთი ამონარიდიც მინდა კმაყოფილებით აღნიშნო, რომ ტრადიცია ცალსახად აღდგარია, იგულისხმება ის, რომ პრესკონფერენციები ტარდება და ანგარიშვალდებულება საქართველოს გადასახადის გადამხდელთა წინაშე დაბრუნდა. ეს არის ცალსახად პოზიტივი, რაც ჩემი მხრიდან სურს თქვა, რისი პრეცედენტებით მანამდე არ ხდებოდა და ეს ანგარიშვალდებულება მნიშვნელოვანია. 2023 წელს ეკონომიკის ზრდა თავის პოტენციურ ტემპს 5%-ზე მცირედით მაღალ მაჩვენებელს მიუახლოვდება, ინფლაცია 3%-იან მაჩვენებელზე ქვევით შენარჩუნდება და ზემოთ აღწერილ ფაქტორებთან ერთად მკაცრი მონეტარული პოლიტიკა და პოზიტიური რეალური საპროცენტო განაკვეთები განაპირობებს. საშუალოვადიან პერიოდში ეკონომიკის ზრდა პოტენციურ მაჩვენებელთან ახლოს იქნება, რასაც ინფრასტრუქტურაში განხორციელებული ინვესტიციები და გლობალური ეკონომიკური და ფინანსური პირობების მოსალოდნელი გაუმჯობესება შეუწყობს ხელს. 2024 წელს ინფლაცია 3-მიზნე მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. ეს არის ამონარიდი ჯეიმს ჯონის ერთ-ერთი განცხადებიდან ეროვნული ბანკის მსგავსად, როგორც გითხარით, 5%-იან ეკონომიკურ ზრდას მოერის წელს საქართველოს მთავრობაც, ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული BDD დოკუმენტის თანახმად, წელს ქვეყნის ეკონომიკის ზომა მიმდინარე ფასებში 79 მილიარდს გადააჭარბებს ლარში 600 მილიონით, ანუ ეს იქნება დაახლოებით 29 მილიარდ 400 მილიონი დოლარი. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე 21.400 ლარი, ანუ 7900 დოლარი გახდება. სხვათა შორის ასევე მინდა გითხრათ, რომ გამოქვეყნდა ბიუჯეტის შესრულების პირველი კვარტლის ანგარიში, რომლის მიხედვითაც პერიოდის განმავლობაში საქართველოს მთავრობამ საგარეო ვალების მომსახურებაზე 313 მილიონი ლარი დახარჯა და ამ თანხიდან 271 მილიონი ლარი კრედიტების ძირი იყო, ხოლო პროცენტი 52 მილიონ ლარს შეადგენდა. ყველაზე დიდი თანხა 128 მილიონი 700.000 ლარი საქართველოს აზიის განვითარების ბანკის მიმართ დაფარა და მათ შორის ესხის პროცენტი 14 მილიონი ლარი გახდა. საქართველოს ყველაზე დიდი მოცულობის 2 მილიარდ დოლარიანი ვალი სწორედ აზიის განვითარების ბანკის ამართებს და მილიარდ 990 მილიონი დოლარით მეორე ადგილზე მსოფლიო ბანკის ჯგუფია. ორთავე ბანკის ძირითადი ესხები ინფრასტრუქტურულ პროექტებში მიმართება. აი უფრო დეტალებში რომ მიცოდეთ,
საწავითა თქვენი ნამუშევარი თანხები და ვის მიმართ დაფარა მთავრობა მოვალები პირველ კვარტალში. Ეს არის ADB, როგორც გითხარით, 128 მილიონი და მათ შორის პროცენტი 14 მილიონი, შემდგომ მოდის მსოფლიო ბანკის 19 მილიონი და პროცენტი გადავიხადეთ 17 მილიონი ლარი, EBRD-ის 20 მილიონი 700 000 ლარი, პროცენტი 3 მილიონი ლარი გახლავთ, საფრანგეთის ვალი 12 მილიონი 200 000, რუსეთის ფედერაციის ვალი 11 მილიონი 300 000, მათ შორის პროცენტი არის 2 მილიონი, EIB 7 მილიონი, მათ შორის პროცენტი 4 მილიონი, Japonia 4 მილიონი 900 000, Turketi 3 მილიონი 100, IFAD-ის 2 მილიონი 800 000, Savalito Fondis 2 მილიონი 200 000 და Qazakheti 1 მილიონი 800 000. Ასევე ამ კრედიტორების სიას კრავს Kuwaiti 1 მილიონი 600 000, აზერბაიჯანი ასევე 1 მილიონი 600 000, სომხეთი და შეერთებული შტატები 1 მილიონი 300 000. Da, ho, არ გამოგვწეს Irani 1 მილიონი 200 000, საიდანაც პროცენტი 100 000 ლარის ოდენობისა. Არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე თურქეთის პრეზიდენტმა Recep Tayyip Erdoğan-მა სახარჯო, ეს არის საჯარო სექტორში დასაქმებული მოქალაქეების ანაზღაურება 55%-ით გაზარდა, ცვლილება დაახლოებით 700 000 დასაქმებულ შეეხო. Minimalul ყოველთვიური ანაზღაურების მოცულობა კი 15000 ლირამდე გაიზარდა, რაც 770 დოლარის ეკვივალენტია. Ძალიან მაინტერესებს ამაზე ინფლაციის რეაგირება, რომელიც ისედაც 50%-ის ფარგლებშია. Ექსპერტების შეფასებით, ერდოღანის გადაწყვეტილება პირდაპირ კავშირშია ქვეყანაში დაგეგმილ ცალსახად ისტორიულ არჩევნებთან, რომელიც ამჟამად რომელიც გამართება ზეგ და რომელიც გამოკითხვის შედეგად ლიდერობს ოპოზიცია დაახლოებით 3-4 პუნქტით, მაგრამ ქვეყნის მასშტაბი დანაზღაურების კვეთრის და როგორც გითხარით, სავარაუდოდ ინფლაციური წნეხის ზრდას შეუწყობს ხელს და ცნობისთვის ამჟამად თურქეთში როგორც გითხარით, ინფლაციის დონე 50%-ს ჩამოსდა და არის 44-45%-ის ფარგლებში. ყოველ შემთხვევაში ბოლო მონაცემები რაც ჩვენ გვაქვს, ოპოზიციის ლიდერი აშკარად უსწრებს პრეზიდენტ ერდოღანს, თუმცა ყველაფერი მოასწავებს საიმისოდ, რომ თურქეთის რესპუბლიკაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გაიმართება. Კიდევ რამდენიმე სიახლე იტალიური სპორტული ავტომობილების მწარმოებელი, კომპანია Ferrari, აქვეყნებს ფინანსურ ანგარიშებს. Კომპანია მიმდინარე წელს პირველ კვარტალში 593 მილიონი დოლარის მოგება მიითვალა, რაც 100 მილიონით აღემატება იდეაში ანალიტიკოსების პროგნოზს და პირველი კვარტლის საერთო შემოსავალმა 1.5 მილიარდ დოლარი შეადგინა, რაც აგრეთვე აჭარბებს ყველა შესაძლებელ პროგნოზს Ferrari-სთან მიმართებაში. დამაკმაყოფილებელი ფინანსური შედეგები ბუნებრივია ინვესტორებმაც დადებითად მიიღეს. Ferrari-ს საბაზრო კაპიტალიზაცია მიმდინარე კვირას 54 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა და ამჟამად იტალიური ბრენდი ავტომწარმოებელი კომპანიების გლობალურ რეიტინგში მერვე ადგილს იკავებს. Ferrari-ის შემოსავლების ზრდა პირდაპირ კავშირშია კომპანიის მიერ ახალი მოდელების გამოშვებასთან, მათ შორის განსაკუთრებით მოთხოვნადი ახალი Supersavi სახელწოდებით Purosangi-ა, რომელიც Purosangi კი, რომელიც გარეთა და ატმოსფერული V12-ით არის აღჭურვილი. Ferrari-ის გენერალური დირექტორი Benedetto Vigna აცხადებს, რომ კომპანია მომავალში უფრო მეტად ჰიბრიდულ და ელექტრომობილებზე გამოშვებას მიაქცევს ყურადღებას. Თუმცა თვითმართვადი ავტოპილოტით აღჭურვილ ავტომობილს Maranello-ს ქარხანა არასოდეს გამოუშვებს, რადგან Ferrari-ის მართვით მიღებულ სიამოვნებას არც ერთი ჭკუათ ყოფილი კლიენტი თავისი ნებით არასოდეს დათმობს. Კარგი, არუჩივის შემოსავლებს კიდევ ერთი ლეგენდარული ბრენდი Porsche, რომელიც გასული წლის გამორჩეული ჩემპიონი იყო კაპიტალიზაციის მიმართულებით. Porsche-მ ტრადიციული შეხვედრა გამართა აქციონერებთან, სადაც დამწერ საზოგადოების წინაშე აგერ კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე Wolfgang Porsche წარსდგა. Როცა გაგანია სიტყვით წარმოთქვისას, კამერებმა დააფიქსირეს Porsche-სკენ ოპ გაფრენილი ტორტი, რომლის მსროლელი ტანზევით დედიშობილა აქტივისტი ქალბატონი აღმოჩნდა, მას მშვენიერ, ალბათ მშვენიერ მკერდზე ეწერა ფინძური ანგნებავთ ეს ფრაზა, ჭუჭყიანი ფული. ქალბატონი დაცვის თანამშრომლებმა გაიყვანეს მოგვიანებით დარბაზიდან და ჩვენი ინფორმაციით დარბაზში Wolfgang Porsche-ს
am angarișisas, kidev da ahlovit, ati, ati activisti im hopeboda, romlebit, scaremus, tamsolebi, gafnolanda, soreda i-am pormit ca a protestez, Wolfgang Porsches gamosla. Pixel Foldi, Savaraudo, da, e sercmeva, Google-i sahal telefon, starahan video-ul, am ocupat, barem kidevirts mugartmut, am paraskev trebs, moglet Samsungi. Samsung este unul dintre gasaxnelma modele, ma, da, ma tit mohmarebel ta da interese, ma goni, ti di interesi gamoitu, ia, da, ma sa acum imi sadia scoa brandevic, ascarat mi bazez, da, se tu ikneba, Google-i smo moal telefoni, romeli, zalien sa interesi, da, mi mzidolat, gamoi ureba, mi da dat pe tam Edgar Tizerit, sakma od compacturi zomis, Pixel Foldi, romeli sa Google-i tawazops, tawis, mohmarebleps, იძლევა საშუალებას, რომ მცირე ზომის ტელეფონი საკმაოდ მოხერხებულ პლანშეტად გადაკეთდეს და შესაბამისად ნებისმიერმა საქმიანმა თუ დაინტერესებულმა სწორედ აი ამ მიმართულებით გამოიყენოს აღნიშნული. ესეც Pixel Foldi და Google. Გავლენიანი გამოცემა Financial Times-ში მორიგ სტატიას აქვეყნებს რუსეთისთვის აკრძალული ტვირთების მიწოდების შესახებ. Na amgerat sa obrops miliard dolar zemeti sa koni sa ortele baze, dacro baze, romeli suset ze gaulit, anu tranzitit, mi im arte bota somheci, kazaheci da kirgizeci. Camuce mis informacit, ara proporțiuli, ca gazrdili moțulubis tvirtma, romelmaț evrocaușiris teritoriul idan, da concretul ad baltiis cu anabidan, ca examna, 600 zloa gamuc enebuli, o să am hedro da nișnulebit. Da, miliardi dolari sa coneli zelenisti pirobiti nat mamia o, si le bagatile bitmetici osoga examnilic, da, aortlebulico, albat ga interese, po, ratom chatuala, amodina Financial Times, romesaris picturi exporti da tranzitic, a hoia gisnit, imitom rom rusec zegaulit, baltijsku anabidan, somheci, kazaheci, da, elgizeci, ga examnil matur tebma, armia acties da nișnule bisadilas, anu. Tvirti romelic gamo igzavna Baltijis kveqnebidan unda časuli iqo aiam sam kveqanashi da is gzashi aortkhlda da aisad aortkhlda rusetze gavlit matvis es ti mishnolovani sakoneli mgoni ekhla kargat mogexsenebat isevi rogorc imedia khvtebit tu ratom pikroben evropelebi rom nebismieri sakhis tranzitis agzalva rusetis gavlit minimum sapikralia tu ara strafat gadasatsqeti Scadi am tranzitis agzaluas, rusetze, autavisim moținam de GB, Eurocaușiș. Oda, am statiaze, gadmocema, Financial Times și statiaze gulismo, mina imi dava sul rom, akmahareb, zertiam bavirom, sakatrol, sajertul taravis na SNB, arcert contexti, da visurwebdi, rom ase viarot bolum de, hvela nebismir publicația asta, mi marte bași, da gide verti. Paktia, sancție bi araris, holod moțemuloba. Aramet ის არის ცალსახად გამოწვევა და ეს არის პროცესი. Რადგან ნებისმიერი სანქცია ნებისმიერ დამწესებელზე ყოველთვის იარსებებს ფულის სახელით და ძალით აერთი 10 მაგდენი, ვინც ყველანაირად შეეცდება მოძებნოს ლეგალური ან თუნდაც არალეგალური გზა ამ სანქციების გვერდის ავლისა. Ამიტომაც არის რომ სანქციები იქნება და არის ცალსახად მოცემულობა. Როცა მასე მუდმივი ზრუნვა და მისი დახვეწა არის საჭირო. Გუშინკი იყვე დაიდო ამერიკელების მორიგი გაფრთხილება საქართველოს მიმართ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი თბილის რუსეთ საქართველოს შორის პირდაპირ ავიამოსვლის აღდგენის შემთხვევაში მოსალოდნელი სანქციების შესახებ. Ანუ კიდევ ერთ ოფიციალურ გაფრთხილებას აძლევს ამის შესახებ ინფორმაციას. Accentii au celebs, romosat șertebul și tatebi sahimci po departament și upa suhes, dar s-au luat izarare și sahimci po maciori șertebul și tatebi, grzalaps, rusul tuit prin avebis, mat sahairo si pse și șesluas, tu ruseța de sacartul ușor, spida pe riprene bi gana fleba, ești cu un șes poteva zgamo i tuep, sancție bi șesa zlo, date se bi zgamo im, cartul iau eu companie bi stuis, romlebiți importuri se da exporturi controls, tacom de barebul, tuit prin avebis, mă imsahure bian. Teli dasaluri საზოგადოება დაშორდა ამ სასტიკ რეჟიმს, ახლა რუსეთთან ურთიერთობების გაღრმავების დრო ნამდვილად არ არის.
Cartoful Halkispis, Magali Albatobit, Isa Umjobesirom, Putin Ma, Tavisi Jarebi Gaiuanu, Sakartvelos teritoriidan, Rusetis mier okupirebuli 20%-idan, vidre pirdapiri prenebis aghdgena an savizho rejimis shetsvla gakhlavt. Natkvamia Shaertebuli Shtatebis Departamentis tsarmomadgenis mier akcentistvis mitsodebul ofitsialo komentarshi, madloba kolegebs shromistvis. Svatchoris Sakartvelos mimartebaze sanktsiebis mimart komentari gaaketa. Საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, მისის ხელმძღვანელი ჯეიმს ჯონი აცხადებს, რომ ეროვნული ბანკი დამაკმაყოფილებელ ნაბიჯებს გამ საერთაშორისო სანქციების აღსასრულებლად, ან ასე უპასუხა ჩვენს კითხვას, რომელიც შეეხებოდა ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნებიდან რუსეთში სანქცირებული საქონლის რეექსპორტს და მისივე თქმით, სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებმა ქვეყნებში შეინიშნება სავაჭრო პარტნიორების ცვლილება, თუმცა ეს საქართველოსთვის ნაკლებად პრობლემურია. Საუბარია რუსეთთან გაზრდილ სავაჭრო ბრუნვაზე, რომელზეც სავალუტო ფონდი საკუთარ ანგარიშის მიუთითებდა და წერდა, რომ ომის პირობებში ცენტრალური აზიის ქვეყნებმა რუსეთთან სავაჭრო ბრუნვა მნიშვნელოვნად გაზარდეს. Პარტნიორი ქვეყნებისგან ვიცით, რომ საქართველო და განსაკუთრებით მისი ეროვნული ბანკი იღებს დამაკმაყოფილებელ ზომებს საერთაშორისო სანქციებთან დაკავშირებით. Ეს არის, რასაც ვისმენთ, იმ ქვეყნებიდანაც, რომლებმაც სანქციები დააწესეს. Სანქციებთან დაკავშირებით პოტენციური რისკი არსებობს, თუმცა, როგორც თქვი, საქართველო ასრულებს ამ დაწესებულ სანქციებს. Აცხადებს ჯეიმს ჯონი, სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი საქართველოში. Სხვათა შორის, და დღეს იმდენჯერ ვახსენე სავალუტო ფონდი და მისი მისიის ხელმძღვანელი, რომ კიდევ ერთ კათინაურსაც გეტყვით ბარემ, ეროვნული ბანკი კარხელშია პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის არჩილ მესტვირიშვილის მმართველობის პირობებში. Აი ამას აცხადებს სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი ჯეიმს ჯონი. მისიის ხელმძღვანელმა უპასუხა ასევე, როგორც გითხარით, BMG-ს კითხვას ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით. გიორგი არონია იმყოფებოდა საქმეების საღამოს თანაავტორი და თანაწამყვანი ამ პრესკონფერენციაზე. Da, James Jonik m-a opilit, rom președintele m-a veto dat, am gădat scotile băs, își mi-e salmeba, am vetos, vetos mi-e salmeba, dar mici nevșum parlamentii inițiere bulicano nici mi-e bai, eronuri bankis damugi de blobis, damugi de blobas a venit da, s-a putut scoșa, dar cum au dat tulia, a dat etapă, s-a văzut o pondis. Misi șeps, ertan meure musazre bășit, dacă ideea vertical, race izleba meti, da garco, uite, s-a obret, da s-a jarot, აღნიშნული პრესკონფერენციების დაბრუნება ცალსახად პოზიტივია. Ეს არის საწინდარი იმ გარემოში გარკვევისა, სადაც სიმართლე მუდმივად იკარგება, რომ გადარჩენის შანსიც არსებობს სიმართლისთვის და რასთავარია ჩვენს გავარკვევით ბევრი მიმართულებით და გვეცოდინება გაცილებით მეტი, რომელსაც გადავცემთ გადასახადის გადავწერებს. Ხო, მე მგონი წამყვანი კომპანიები მსოფლიოში როგორც იქნა თანხმდებიან ორდინირებულ საქმიანობაზე და ამ მიმართულებით ორ თემას გამოვყოფდი. Აბსოლუტური უმრავლესობა კომპანიებისა, ვინც მსოფლიო ეკონომიკაში ქმნიან ამ მხარს უჭერენ უკრაინას, ამ სამამულო ომში ეს არის რეალობა და მოცემულობა. Ამის დასტურია კადრები, რომელსაც ახლა ხედავთ. Უმსხვილესი საინვესტიციო ფონდი მსოფლიოში, BlackRock-ი, გაგანია ომის დროს ჩადის კიევში და შეხვედრას მართავს პრეზიდენტ ზელენსკისთან. Სადაც საინვესტიციო მიმართულების უპირობო ლიდერებმა მსოფლიოში სრული მხარდაჭერა და დახმარება აღუთქვეს ზელენსკის და რას ნიშნავს BlackRock-ის წონის მოთამაშე თავის ადგილს რომ მონიშნავს ქვეყანაში, ეს იმედია, ეს მით ინვესტიციაში და ეკონომიკის საფუძვლების სოდნეებს. Ეს არის კომპანია, რომელიც 10 ტრილიონის არ მოგესმათ, 10 ტრილიონის აქტივებს მართავს ამ პლანეტაზე. Კიდევ რაც მოვიკითხე არის ის, რომ Microsoft-ი, Goldman Sachs-ი, Deloitte-ი, ну რა ვიცი, Sibo Global Markets-ი და სხვები ერთობლივად და კოლექტიურად ერთვებიან, ან გნებავთ, უერთდებიან ახალ ბლოკჩეინ სისტემას, სახელად Canton Network-ი. Ო, ეს არის ბლოკჩეინ სისტემა, რომელიც რამდენიმე პლატფორმას აინტერესებს, აერთიანებს და აინტერესებს კიდევაც, მათ შორის სპეციალურად smart კონტრაქტებისთვის შექმნილი ენა, უნიკალური, სახელად DAML-ი, რომელსაც ასევე მხარს უჭერს მსოფლიოს უმსხვილესი საფინანსო კორპორაციები. Canton Network-ისადმი მონაწილეობა დააფიქსირეს Digital Asset-მა, BNP Paribas-მა, Moody's-მა,
Paxosma, Deutsche Börse Groupma, nu rabiți, ideea și o să-ți meti companii izgana, ar fi harda ce e inițiativa, ca să ați interesat, da, u am rabi compania de damiță de Stilops, romga amarti, o spoc ce e nici dahmare, procedură, bide old Europe, am gram rut cu arum, ca să ați romelim, am geru pe ga amart la da, sa hezia, este cu erui se nepta, este magalit cu gasot, quen, romelim, este magalit, o ga amart la binus, ca un mic zaunet, me sam cu așus, romusat, Holdem hold, gaha reptimitirum, gada ucem, amam bebs, sa cliența zugadovas. Programa Atarmoes sa cartoloși, partenerul Bit, Filisma, sa avegede, sa mșine bloe, cum a salabis, olazem scolis Atarmo, Casta Gahstan, Romelic Europis, mi-am tolebit export Kegmaus, Casta, cartul Americului, sa mșine bloe Atarmoes, GACC, exclusivul partenerul Ria, Racima Stișnavsom, Filisci, dam za debuli producția Americul Bazarze, Uko Gadis. Ramdenia investiții sunt suluba, dar azi gegmaus compania sa o malut. O detalii vii înapot, ce însmerim în zade gusi ujeci. Tbilisi sa AVGD samșine bloico masale bischvala zem schvili sa țarmo casta programi sa țarmoie sa cartuloși partnerobit ca ixna. Casta cartul americului samșine blo sa țarmos, GACC exclusivului partneri este tbilisi dam za debuli masale tikneba producția, romelit americul bazar zegadis. Ahali sa țarmos paralelurat casta exportis ca pertoibas, am gere ducua Europa și gegmaus. Agnișnulma companie, Moretes Chuidme, Dauret Sosdair, Celsi, Sergevla, ce în tradiționale programe, Sovamelic, Gulismos, Seschis procentii subsidiile baz, Jamši Dahlovic, 3 milion laram de Sasesco producties subsidiile baz muachten, Sahemcipo, sa agentul Azarmoi, sa cartoloși, Holo Jamši, Agnișnul companie, și Dahlovic, 3 milion laram de investiția Ganhorcilda, sa agnișnului compania, Mizan Mimartulia, da misi șemdgomi ganuitare bizgza Mimartulia exportze orientilebuli compania, și să vă misa sa agento Gagze Labs, agnișnul compania asta în partnerul Tamuk i Dagulebas. Asta este tic nobili Europului brande bis, armat genelia rogoricaris, magalitat panele bis, armă beli Austriului, crona spanii romlis producție, cam o irene berogorța, avegis armă beși, a se va interieris design sedem șeneblobă. Să țărmu Ahciur William Soplio și Ertărti sau Cătăso. SCM Gupis de Anetgare Bitadă Rogorța Adgilobri va se vesa Ertășori Somom Hmareblăbs, Evropului Standarda Bis Producția să de servis Tavazops. Am jemot mușaut Europi da șama gox masalebi, cartule bă gox ecologia ze, da mi-o acțiet im mizanțro, ecologii vrat, dres dreulat, asi procentit producția gox. Castas, romeliți, teba realizeba adgilobrui bazarze da mat shoris Amerikashits. Atarmoebs sakartvelom zalyan dagvekhmara es programa unikaluri programa aris magat gareshets zalyan gagujirdeboda da ratkomda kidev gavagzeleb da gavagzeleb chven ganitaribas. Castes se cer măcualificații se amagle bișe se cleblo besețit zleve se stavlo centru și italieli experte bi cartul mețar meb se certificație practicul programe pstave zoben. Profesionali trenere bi nebismieri ase gism surule pscheze de kvaze kvetas, ase ve peradi vitraje bi se da avegi șekmne damze de bași e stavlian. Sectembrie, dan, ikneba, rogorc ara formaluri stavleba, aseti, ara formaluri ganatleba, aseti, gvinda gavaketo, tak. Quiz, Hizda, Peradimis, Hatul, Damușovi, Sastaulu, Centri. Echla, Zita, desicneva Academie Uri, da, Zileva, Saikles, Iot, Magram, da, interesul lui Varcen, Ros, Hadas, Hotul, Vandebis, Ahalgaz, Depșe, Vastaulu, te specialul. Nu s-am tocat, Toizero, Daihura, Toizes, Dahuri, Șemtec, Talien, Cota, Agara, iată, Quiz, Hatul, Damușovi, Sastaulu, ce am gândit, Roa, Gavaketu, da. Asta e pera de ministrajă, e zahani și uiatie. Să cer măscați, nici honis zebes partnerii companiei Bistaromed Genlebi Austriei, din Italia, din Turcetii, din Estrebodnen. Să cer măscați, Procredit Bankism Hardacerit ca Ixna. Să cer măscați, Dazgovis, Sedam Hedovis, Samsahuris, organizebit, da s-a dat zgomot companiei Bistaromed Hardacerit, să cer măscați, Sartașoris, s-a dat zgomot conferinția Chatarda, conferinții Zmizani, Dazgovis, Peroși, Arsebuli, Mihsevis, Dagamotovis. Dazgovis saval de bulos, a heobi și mogebi si napirobi biseda, mogebi si ganhiloga. Tat conferinția se streboda Eurocomisii, Dazgovis europeli experti. Da, Luvenis universitetis profesori, care au luat hule, romutanat sakmieni sagamos autor, ma dutanat samponma, Gheorghe Aroniam, interviu chat era, da, rogor apazeps europeli experti, autoplobul, tam mesame pirisadmi, paskus gelubis, Dazgovis și mogebas.
dar asta am obținut cartul să dați voi o bazarze. Modul în care am unarit, am interviuat dan, romlic, sul versia, să el ne conțelășuili, cu care cu ir adres, tertmeti să ați spus am zădep stauis sa autoro ze checkpoint. Patonu Karel, gamarjoba, ძალიან გვახარებს რომ BMG-ში ხართ. Მახარებს აქ ყოფნამ. Საქართველოში პირველად ვარ და აქაურობა ძალიან მომწონს. სამინდი შესანიშნავია, მაგრამ გუში ნასი არისო. Საქართველოს შესახებ ბევრი სიახლე გავიგე. Ადამიანები ძალიან კეთილები არიან. Ეს ქვეყანა ჩემთვის აღმოჩენაა. Guiharia rom sacartul și pirul ad opnis dros a ac PMG și guestumret. Patonu Karel, tkve negrec odebuli gadahti su unaroba oris autori hart, magram amastan profesorit harta partu akademiuri gamut stilubac gakut. Amastan celebis ganmoloba și Eurocomisia și tmusha obdit. Tumca sanam am kolapers mimo vihilaut mindak itkot tkveni vizitis mizezi șesahe. Rogurc vici sacartul și sajta și oriso sada zgoio konferenții istuși ce amohodit. Homversia geamiptim tawar temeps romlebic konferenția zegani hilet. Siamunebit. Simartle githrat ez konferentzia didi khnis tin daigigma, magram pandemiam kheli shegushala. Konferentziaze zogadat dazgovas da jamrtelobis dazgovaze tsviloparaket, romelits sakartveloshi mtavar sadazgovo mimartulebas tsarmoadgins. Amastan ganvikhilot automflobelta mesame piri savaldebulo dazgovats. Is im shemtkhovashi mokmedebs, rotsa mzgolis gamo autosagzao shemtkhova khteba da vigatsam kompensatsia unda gadaikhados. Sakartvelos khvatashoris ertertia im randomime kveqnidan, romeltats automflobelta mesame piri savaldebulo dazgova ar. Kidev erti aseti kveqana samkhret Afrika. Chven dazgovis am modelze gadasvlis upiratesobebi moikhilet, radgan rogorc uxtebi parlamentis shesobamis akamdebul tsvlelebs miigebs. Amit Evropashi zalian mkharobt, radgan autodazgova ekheba qvela kveqanas. Kartveli mzgolebi Evropashi tsasvlas shezleben, chven ki sakartveloshi avtomobilit usaptkhot chamosvlas. Konferentsiis meore dges sadazgovo industriistvis akhali gadakhtis uunarobis rezhimis, gadakhtis uunaroba oris shesadzlo danergva mimoikhilet. Orive საკითხი უნდა მიმოვიხილოთ, მაგრამ მოდი დავიწყოთ ავტომფლობელთა მესამე პირის სავალდებულო დაზღვევით, რომელიც როგორც ხვდებით, საქართველოში მალე დაინერგება. Ხომერ მეტყვით უფრო მეც ამ სადაზღვევო პროდუქტის ფუნქციური მხარის შესახებ და რატომ იქნება ის საქართველოსთვის სასარგებლო. Ასევე ხომერ შეადარებთ კანონის ქართულ ვერსიას მის ევროპულ ანალოგებს. Europași ძალიან ცოტა სავალდებულო დაზღვევაა, მაგრამ ავტომფლობელთა მესამე პირისადმი პასუხისმგებლობის დაზღვევა ერთ-ერთი მათგანია. Ევროპული ხედვის თანახმად მისი გამოყენება შეიძლება მხოლოდ მაშინ, როცა დაზღვეული ხარ. მოქალაქეებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ავტომობილის მართვა ყველა სურს, მაგრამ სადაზღვევო პრემიის გადახდა არავის. Ავტოსაგზაო შემთხვევით შესაძლო ადამიანს დიდი ზარალი მიადგეს, ასე რომ სამართლიანი არსებობდეს ისეთი საერთო სისტემა, რომელიც ფინანსდება იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ავტოსაგზაო შემთხვევაში მონაწილეობენ და მოგვიანებით ეს ფული ნაწილდება ავტოსაგზაო შემთხვევაში დაზარალებულ ადამიანებზე. ეს ერთგვარი სოლიდარობაა და ქართველებისთვის ის აუცილებელია. თანაც აუცილებელი არა ხვალ, არამედ დღეს, რადგან ადამიანი, რომელსაც მანქანა დაეჯახება, უნდა იცოდეს, რომ კომპენსაციას მიიღებს. თუმცა ეს ცვლილება ერთ დღეში ვერ მოხდება, რადგან ავტოდაზღვევის პრემიის დათვლა რთულია. ამ საკითხს ალბათ დეტალურად უნდა ჩაუღრმავდე. Სადაზღვევო ბიზნესში არსებობს ბმა რისკსა და პრემიას შორის და რაც უფრო მაღალი რისკი, მით უფრო მაღალია პრემია. Რისკის აღსარიცხად გჭირდება მონაცემები, მაგრამ საქართველოში მონაცემები არ გაქვთ, რადგან ამ მხრივ სავალდებულო დაზღვევა არ ფუნქციონირებს. Ამგვარად იქნება გარდამავალი ეტაპი, რომლის დროსაც შეიქმნება საერთო სისტემა, რომელსაც დავაკვირდებით, მონაცემებს შევისწავლით და გარკვეული დროის შემდეგ ავტოსადაზღვევო ბაზარს გავხსნით. ეს არის მოდელი, რომელიც ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის, ბალკანეთის ქვეყნებმა წარსულში უკვე დანერგეს. ეს მარტივი არ არის და საზედამხედველო ორგანოს ლიდერობის გამოვლენა და ჭირდება, რათა სადაზღვევო ინდუსტრიასთან თანამშრომლობით ყველაფერი კარგად წარიმართოს. თუმცა გადასვლა აუცილებელია და საბოლოო ჯამში შეუერთდებით სისტემას, რომელიც მთელ მსოფლიოში არსებობს და გეკნებათ მწვანე ბარათი, რომელიც საშუალებას მოგცემთ ევროპასა და მსოფლიოში იმოგზაუროთ, სადაც ყველა სიხარული დაგხვდებათ, რადგან თქვენ დაზღვეული ხართ. Მნიშვნელოვანია თუ არა ავტომფლობელთა მესამე პირის სავალდებულო დაზღვევის შემოღება გადახდის უუნარობა ერთიდან გადახდის უუნარობა ორზე გადასვლისთვის. Არა, ეს საკითხები დაკავშირებული არ არის. თუმცა თუ საქართველოს სურს ევროკავშირის წევრი გახდეს, ავტომფლობელთა მესამე პირისადმი პასუხისმგებლობის დაზღვევის შემოღება კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული მანქანები ევროკავშირში ვერ ივლიან. ამისთვის საზღვარზე დაზღვევის მწვანე ბარათი უნდა წარადგინოთ. ყველაფერი ეს საქართველოს ევროპასთან დაახლოებას უკავშირდება. ზოგჯერ ადამიანები მეუბნებიან ევროპიდან ვარო. მე კი ვეუბნები, რომ თქვენ ქართველები ასევე ხართ ევროპის ნაწილი. ჩვენ ყველა ევროპელები ვართ. ეს ის ნაბიჯია, რომელიც ევროპული კავშირის წევრობისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. სხვა ნაბიჯებსაც ხომ ვერ ჩამოთვლით?
შემდეგი ნაბიჯი გადახდის უნარობა ერთიდან გადახდის უნარობა ორზე გადასვლა. Რასაკვირველია, ეს ძალიან ტექნიკური საკითხია და მას მოკლე დავხსნი. დაზღვევა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, თუ მას საკუთარი ეკონომიკის განვითარება სურს. Სადაზღვევო სუბიექტები, ინდივიდებისა და კომპანიების რისკებს საკუთარ თავზე იღებენ. Თუ არ გაქვთ დაზღვევის გამართული სისტემა, რომელსაც კარგი ზედამხედველი ჰყავს და კარგადაა რეგულირებული, თქვენი ეკონომიკა არ განვითარდება. Ეს შეუძლებელია. Გადახდის უნარობა ერთი ანუ რეჟიმი, რომელიც დღეს საქართველოში მოქმედებს, წარმოადგენს სისტემას, რომელიც მხოლოდ დაზღვევის რისკს ითვალისწინებს. Მარტივად ვთქვათ, მზღვეველს უნდა ჰქონდეს კაპიტალის ბუფერი, რომელიც სადაზღვევო კომპანიას მომავალში მოულოდნელი რისკებისგან დაიცავს. Მომავალი არაპროგნოზირებადია და კაპიტალის ბუფერიც ამის გამო არის საჭირო. Გადახდის უნარობა ერთის პირობებში მხოლოდ დაზღვევის რისკს ითვალისწინებთ, მაგრამ ვიცით, რომ სადაზღვევო ინდუსტრიაში ბევრი სხვა რისკიც არსებობს, მათ შორის საბაზრო რისკი, კაპიტალის რისკი, საოპერაციო რისკი. გადახდის უნარობა ორი არის სისტემა, რომელიც სრულად რისკს ეფუძნება. Მისი თეზისი გვეუბნება, რომ კაპიტალის ბუფერმა, რომელიც თქვენ, როგორც მზღვეველს გაქვთ, უნდა დაფაროს ყველა მოსალოდნელი და მოულოდნელი რისკი. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მზღვეველები არ გამოიტანენ ისეთ პროდუქტს, რისთვისაც შესაბამისი კაპიტალი არ ექნებათ. Ამ ხრივის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ასე სადაზღვევო პოლისების მფლობელების, მოქალაქეების და ბიზნესების დაცულობის ხარისხი გაუმჯობესდება. Თქვენი გამოცდილებით, რა დრო დაგვჭირდება გადახდის უნარობა ერთიდან გადახდის უნარობა ორზე გადასასვლელად და რა უნდა გაკეთდეს როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორის მხრიდან? Ეს გამართლებული შემთხვევაა, რადგან ამ შემთხვევაში საჭიროა ორივე მხარის ჩართულობა. Ამასთან საჭირო იქნება დიდი ინვესტიციის განხორციელება, მონაცემთა შეგროვების, რისკის მენეჯმენტის დახვეწისა და ბიზნესის უკეთესი მართვის მიმართულებით. Ამასთან საჭიროა სახელმწიფოს ჩართულობაც. ამ მხრივ საქართველო twinning პროექტის ხელმომწერია ესპანეთთან, რომელიც ავითარებს იმ რეგულაციას, რომელიც გადახდის უნარობა ორი საქართველოში დაინერგება. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და ის უკვე მიმდინარეობს. Როგორც ზედამხედველისგან გვესმის, პროექტში ჩართული ადამიანები იღებენ არამხოლოდ ინფორმაციას, არამედ დეტალურად განიხილავენ კანონმდებლობასაც, რათა ის საქართველოში დაინერგოს. Რა დრო დასჭირდება ამას? Რამდენიმე წელი. კონფერენციაზე აღნიშნე, რომ როგორც ხვდები, ზედამხედველსაც ასეთი პოზიცია აქვს. მნიშვნელოვანია საკითხს ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვეთ. კონსულტაციები და საბაზრო კვლევები ჩავატაროთ, რომ დავრწმუნდეთ, რომ სისტემა მუშაობს. Მოდი საქართველოს სადაზღვევო ბაზარზე ვისაუბროთ. Როგორ აფასებთ მის დღევანდელ მდგომარეობას და საერთოდ რა პარამეტრებს ეყრდნობით ნებისმიერ, ამ შემთხვევაში კი ქართული ბაზრის შეფასებისას? Ჩვენ ვაკვირდებით, როგორც ჯამურ პრემიას, ასევე დაზღვევის საბაზრო პენეტრაციას და ამ მაჩვენებლით საქართველოს განვითარებადი ქვეყანაა. ეს ლოგიკურია და ამ მხრივ ბევრ ევროპულ ქვეყანასთან ერთად ხართ, სამხრეთ ევროპიდან და ბალკანეთის ნახევარკუნძულიდან. ერთი რაც საქართველოს გამოარჩევს, ისაა, რომ ბიზნესის კუთხით ქვეყანაში ყველაზე დიდი დატვირთვა ჯანმრთელობის დაზღვევაზე მოდის. ეს ძალიან უცნაურია და არ მახსენდება სხვა ქვეყანას, სადაც ასეა. ეს ტრადიციებს უკავშირდება, რადგან ყველა ქვეყანას განვითარების საკუთარი ხაზი აქვს. ევროპაში არის ერთი ქვეყანა ნიდერლანდები, სადაც ჯანდაცვის სექტორი სრულად კერძო კომპანიების მიერ იმართება. ყველა სხვა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში სახელმწიფო და კერძო დაზღვევის კომბინაცია გამოიყენება. ასეთი სისტემა გაქვთ თქვენც და ის საკმაოდ განვითარებულია. ფიქრობ, მნიშვნელოვანია დაზღვევის სხვა მიმართულებების განვითარებაც. გარემო, რომელშიც ცხოვრობთ, ძალიან რისკიანია და აუცილებელია სადაზღვევო კომპანიებმა მეტი რისკი აიღონ. ბევრი მიმართულება, რომლის განვითარებით სადაზღვევო კომპანიებს შეუძლიათ საქართველო უკეთეს ქვეყნად აქციონ. Რა უნდა გაკეთდეს სადაზღვევო ბაზრის სხვა მეტად პროფესიული სექტორების გასავითარებლად? კი, ჯანმრთელობის დაზღვევა ყველაზე დიდი სექტორია და ალბათ ამას თავისი მიზეზიც აქვს, მაგრამ რა უნდა გააკეთონ კომპანიებმა, რომ ადამიანები სხვა დაზღვევითაც დაინტერესონ? ეს სიტყვა თქვენს გამოიყენეთ, პროფესიონალიზმი. აუცილებლად გჭირდებათ ორი რამ. პირველი, კარგი რეგულაციები, ეს დასაწყისია. არ ფიქრობთ, რომ სადაზღვევო სექტორი ამას ავტომატურად გააკეთებს? კარგი რეგულაციები და მაღალი დონის პროფესიული ზედამხედველობა. თუ ეს შესრულდა და თუ მზღვეველები პროფესიონალურად იქცევიან, რაც ნიშნავს იმას, რომ პოლისის მფლობელებს არალს მყისიერად უნაზღაურებენ, დაზღვევები კი გრძნობენ, რომ მათი სადაზღვევო მათ გვერდითა. თუ ადამიანებს ასეთ გამოცდილება შეუქმნი, ისინი სხვა პროდუქტებითაც დაინტერესდება და ბაზარი განვითარდება. ამ შესაძლებლობის გამოყენება დიდწილად სადაზღვევო ინდუსტრიაზე გადის, თუმცა ყველაფერი ეს ცხადია, პროფესიონალურად აღსრულებულ მყარ რეგულაციას და ზედამხედველობას უნდა ეფუძნებოდეს.
როგორც ახსენეთ და პრინციპში სტატისტიკაც ამას გვეუბნება, რომ საქართველოში დაზღვევის პენეტრაციის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია. Ამას რა განაპირობებს, კულტურა და მენტალობა თუ სოციალურ-ეკონომიკური ფონი? Ფიქრობ, რომ სამივე მიზეზი ვალიდურია. Თქვენ ისეთი ქვეყნებიდან გამოხვედით, რომელშიც სახელმწიფო ყველაფრისგან გიცავდათ. Ასე რომ, ადამიანები დაზღვევის აუცილებლობას ვერ ხედავენ და პირიქით მოელიან, რომ ამას სახელმწიფო უზრუნველყოფს. Ამასთან ადამიანებს ბუნებრივად საკუთარ პრობლემებზე ფიქრი არ სურთ, ასე რომ უნდა შეახსენოთ, რომ დაზღვევა არსებობს. Ამასთან, რა თქმა უნდა, ვხედავთ სოციალურ-ეკონომიკურ მიზეზებსაც, რადგან რაც უფრო განვითარებულია სახელმწიფო და მდიდარია მისი მოსახლეობა, მით უფრო მეც ხარჯავენ ისინი დაზღვევაზე. Minda kitkhot sakartvelos dazghvevis sakhamtsipo zedamkhvedvelobis samsakhurze, tumtsa sanam konkretulad mat sakmianoba shegaphasebinebt, minda kitkhot tu ra midgoma unda aerchios zedamkhvedvelma. Unda iqos tu ara zedamkhvedveli darajivit, romelis protses choridan akvirdeba tu protseshi tavadats unda chaertos. Ფიქრო, პასუხი ნათელია. თქვენ გჭირდებათ ზედამხედველი, რომელიც პროცესში აქტიურად ჩაერთვება. Ძალიან მნიშვნელოვანია სადაზღვო ინდუსტრიამ იცოდეს, რომ ზედამხედველი მათ პრობლემებს პროფესიონალურად მიუდგება. Ამასთან მნიშვნელოვანია ზედამხედველი იცნობდეს იმ კომუნას, რომელსაც ზედამხედველობას უწევს. Ადრე მიდგომა განსხვავებული იყო, როცა შემოწმება არასისტემატიურად ტარდებოდა და საჭირო იყო სხვადასხვა დოკუმენტების მიტანა. გადახდის უნარობა ორი სხვათა შორის მძღვეველსა და ზედამხედველს შორის დიალოგს მოიაზრებს და დიალოგი არ შედგება ორი მონოლოგისგან. Ეს არის ორი მხარის საუბარი და სწორედ ეს ევალება ზედამხედველს. Თქვენ მკითხეთ საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურზე. Მათ რამდენიმე დღით შეხვდით და ის რაც მომწონს ისაა, რომ იქ ბევრი ახალგაზრდა, მოწადინებული და პროფესიონალი ადამიანი მუშაობს. Ეს არის გარანტი იმისა, რომ თქვენი ქვეყანა სწორი მიმართულებით განვითარდება. Ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ახლა თქვენი ზედამხედველი წარმოდგენილია საერთაშორისო დონეზეც. Როგორც ვთქვი, თქვენ ევროპის ნაწილი ხართ, მაგრამ თან ეს უნდა აჩვენოთ. Ამისთვის კი საჭიროა ურთიერთობა ფრანკფურტში ბაზირებულ ევროპის საზედამხედველო სამსახურთან და სადაზღვევო ზედამხედველობის საერთაშორისო ასოციაციებთან. საქართველო ნელ-ნელა ჩდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თუ ის ამ როლის მორგებას გააგრძელებს, ის რეგიონის სხვა ქვეყნებისთვის მაგალითად გადაიქცევა, როგორც ეს სლოვენიის შემთხვევაში მოხდა. ფიქრობ, მნიშვნელოვანია გყავდეთ გონება გახსნილი, პროაქტიული და ჩართული ზედამხედველი. დიდი მადლობა, ბატონო კარელ. ფიქრობ, ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი მიმოვიხილეთ. Მადლობა ინტერვიუსთვის და იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც ვითანამშრომლებთ. ჩემთვის დიდი პატივია და მიხარია, რომ საქართველოში პირველი ინტერვიუ ქვეყანაში ყოფნის პირველივე დღეს ჩავწერი. ეს საქმიანი დილაა. უყურებთ BMG-ს, რომელიც ამზადებს ამ ტელეპროექტს. Მე გიორგი ისაკაძე ვარ. ვაგრძელებ ტრანსლირებას BMG-ზე, ATV პირველზეც. Wall Street-ის წამყვანი ტრეიდერები ღია წერილით მიმართავენ შტატების ფინანსთა სამინისტროს იმ სრულიად წარმოუდგენელი მოსალოდნელი შედეგების შესახებ, რაც შეიძლება დადგეს შეერთებული შტატების საშინაო ვალის ჭერის გაუძლებლობის შემთხვევაში დეფოლტის გამოცხადების გამო. მათ კიდევ ერთხელ მოუწოდეს ამერიკის ხელისუფლების ყველა შტოს, რომ სახელმწიფო ვალის ზღულოდენობას გადახედონ, ნუ იქვე დააყოლეს, რომ პერსპექტივაში საერთოდ ამ ზღვარს თუ გააუქმებთ, მით უკეთესიო. ამ წერილს, სადაც ფინანსთა მინისტრის აფრთხილებენ, რომ თუ დეფოლტი გამოცხადდა, არც დედაგვეყოლება და არც მამაო, ხელს აწერენ Wall Street-ის ისეთი აღიარებული ავტორიტეტები, როგორიც არის Goldman Sachs-ის ბეთ ჰემაკი და შოკო ვარათანი, ასევე JP Morgan-ის ყოფილი მთავარი საოპერაციო დირექტორი მეტ ზამსი. Მე ადრე მოგახსენეთ კიდეც, ამერიკის ფინანსთა სამინისტრო მიანიშნებდა, რომ 1 ივნის შეიძლება დადგეს დეფოლტის გამოცხადების საჭიროება, თუ კანონმდებლობები არ დაუჭერენ მხარს თეთრი სახლის წარდგენილ ცვლილებებს. შეგახსენებთ, რომ ზღვარი, ანუ ლიმიტი ამერიკის სახელმწიფო, ანუ შიდა ვალისა, დადგენილი არის 31 ტრილიონ 380 მილიონი დოლარი, რომელსაც ქვეყანამ ამაწლის 19 იანვარს მიაღწია და იდეაში ზღვარი, რაც ახლა ასაწევია ბოლო პერიოდში, თუ არ ვწდები 45-ჯერ არის გაზრდილი. მაგრამ მიუხედავად თეთრი სახლის შეგონებისა, რომ სამუშაო ადგილები დეფოლტის გამოცხადების შემთხვევაში 8 მილიონით შემცირდება, რეალური შიდა პროდუქტი 6%-ით შემცირდება, ხოლო უმუშევრობა გაიზრდება მთელი 5%-ული პუნქტით, ჯერჯერობით ამ თემაზე კონსულტაციები საკმაოდ მძაფრი გრძელდება. წელზე ხელი არ მოუწერია და მინდა გითხრათ, რომ ჩემი მონათხრობის შემდეგი პერსონაჟი სულ უფრო აახლოებს თავის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ შეხედულებებს და პოზიციებს კონსერვატორ რესპუბლიკელებთან, უფრო კონკრეტულად დონალდ ტრამპის მიმართულებასთან, რომელსაც კონსერვატორებს ეძახიან რესპუბლიკელთა რიგებში. მე ვსაუბრობ ილონ მასკზე,
Twitter-ის აღმასრულებელი დირექტორი კი გვიყვება ახალ ამბავს, რომ მის მიერ შეძენილი სოციალური პლატფორმა Twitter-ი უახლოეს პერიოდში ხმოვანი და ვიდეოზ არის და ასევე დიდი ხნის ნანატრი დაშიფრული შეტყობინებების ფუნქციას დაემატება. ცნობისთვის მასკის განაცხადებამდე Twitter-მა პირდაპირ შეტყობინებების ახალი ფუნქციები დაანონსა, რაც როგორც ჩანს ნაწილია, მხოლოდ და მხოლოდ მილიარდერის გეგმისა, ეგრეთ წოდებული ყველაფრის აპლიკაციად გარდაქმნას და სოციალური პლატფორმის უახლესი ფუნქციები მოხმარებელ საუბრის განმავლობაში ნებისმიერი სახის პირდაპირ მესიჯზე პასუხად დაბრუნების, ანუ reply საშუალებას აძლევს და ფუნქცია Apple-ის iMessage-ის პასუხების დაბრუნების მსგავსია. ამავდროულად ახალი განახლები Twitter-ის მოხმარებელს შეტყობინებებზე რეაქციის გამოხატვა უკვე emoji-ების გამოყენებითაც შეიძლება. Elon Musk-ის მიერ ამ კვირაში განკეთებული განცხადებების მიხედვით პლატფორმის დიდი ხნის დაპირებული ფუნქცია, ანუ DMS-ი, დაშიფრული პირდაპირი მესიჯები იქნება და ხმოვანი და ვიდეო ჩატის ფუნქციის დამატებისთვის კი Twitter-ის აღმასრულებელი დირექტორი კონკრეტულ ვადებს ჯერჯერობით არასახელებს. აღსანიშნავია, რომ მასკი Twitter-ის, როგორც გითხარით, ეგრეთ წოდებული საყველაფრო აპლიკაციის გადაქცევაზე, როგორც არის იგივე ჩინეთის WeChat-ი და სამხრეთ კორეული Kakao სოციალური ქსელის შესყიდვის დღიდან საუბრობს. მასკის აღწერით Twitter-ის მისი პირდაპირი მესიჯებისთვის სრული დაშიფრას გამოიყენებს. სრული დაშიფრა მომხმარებელთა მოწყობილობებზე წვდომის გარეშე Twitter-ისა და სამთავრობო უწყებების მიერ შეტყობინებების ნახვის პრევენციასაც ახდენს. მსგავსი ტიპის დაშიფრას უკვე იყენებენ ისეთი მესენჯერები, როგორიც არის Signal-ი, საკმაოდ პოპულარული მსოფლიოშიც და საქართველოში, ცხადია, Apple-ის iMessage, Meta, WhatsApp-ი და Messenger-იც. ამ ეტაპისთვის უცნობია, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ დაშიფრის ფუნქციის ჩართვა ამ შემთხვევაში ნებაყოფლობითი იქნება თუ ამას დაემატება როგორც ერთ-ერთი სერვისი ან ერთ-ერთზე შეტყობინებიდან რაღაცა ჯგუფურ ჩატებსაც, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში ეს არის ჯერ დაანონსება Elon Musk-ის მხრიდან, დანარჩენი ჯერ სახში და მერე ვნახოთ. Musk-ზე მიუხედავად მისი სხვადასხვა Elon Musk-ის თვითონ წინააღმდეგობრივი განცხადებებისა, ყოველთვის მახსენდება მისი საეტაპო პროექტის Starlink-ი ჩართულობა ოკუპირებული უკრაინის დასახმარებლად ომის ალბათ ყველაზე კრიტიკულ პერიოდში, ანუ დასაწყისში, როცა რუსები ნახევარ უკრაინას ალბათ მიხაკებით ხელში და პუტინის ფოტოებით ქუჩებში ელოდნენ, რომ შეეგებებოდნენ. ამ დროს დახვდათ საოცარი წინააღმდეგობა, სადაც კავშირს და უწყვეტ კავშირს, რისთვისაც საჭიროა მუდმივი ინტერნეტი, სწორედ Starlink-მა უზრუნველყო. ამასობაში ნავსი თანამშრომლობაზე მგონი, სამხედრო თანამშრომლობაზე მგონი ისრაელთანაც გაწყდა და რამდენიმე დღის წინ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ისრაელში დამზადებული მრავალფუნქციური რადარებიც მიიღეს. აღნიშნული რადარები უკრაინის შეიარაღებულ ძალებს უპილოტო საფრენი აპარატებისა და რაკეტების აღმოჩენაში დაეხმარება. ისრაელში დამზადებული მრავალფუნქციური სარადარო სისტემის უკრაინაში გამოჩენის შესახებ ინფორმაცია პირველად სოციალურ ქსელში 5 მაისს გავრცელდა და ცნობისთვის აღნიშნული მრავალფუნქციური რადარი, ეს არის ისრაელური კომპანია RADA Electronic Industries მიერ შემუშავებული და წარმოებული აღჭურვილობა. მაღალტექნოლოგიური სარადარო სისტემები ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს უკრაინის სამხედრო ძალებს. ისრაელში დამზადებული ეს დანადგარები და რადარები უკრაინელ სამხედროებს მისცემს საშუალებას ნებისმიერი სახის საჰაერო აქტივობაზე კონდეთ დაკვირვება, მისი დადგენა და სხვათაშორის კონტროლი რეალურ დროში. რეალურ დროში შეეძლებათ რადარის შესაძლებლობის მაქსიმალურად გამოსაყენებლად. უკრაინელები დამატებით სენსორებსაც დაინტეგრირებენ და სამხედრო ჟურნალი მილიტარი წერს, რომ უკრაინა საერთო ჯამში 16 ამგვარ რადარს მიიღებს და შეიარაღებულ ძალებს პირველ ეტაპზე 3 ერთეული ისრაელის მიერ დამზადებული IMHR-ები მიეწოდება. კიდევ რაც შევიტყვეთ CNN-ზე დაყნობით და ეს ამბავი CNN-ზე დაყნობით გავრცელეს ყოჩაღებმა ტაბულადან, CNN-ის საკუთარ წყაროებზე დაყნობით წერს, რომ დიდმა ბრიტანეთმა უკრაინას კონტრიერიშის დაწყების წინ Storm Shadows ტიპის რამდენიმე ფთოსანი რაკეტა გადასცა. ამის შესახებ CNN-თან დასავლელმა მაღალჩინოსანმა ანონიმურად ისაუბრა. რო გითხრათ რა არის ეს? Storm Shadow არის შორი მანძილის მქონე ფრთოსანი რაკეტა, რომლის რადარების მიერ დაფიქსირება არის წარმოუდგენლად რთული,
Masă, ertat mușaobda, Didi Britaneti, da, saprangeti, da, raketa, stilita, da, tweet prin aobze, am montajeben, da, mas, oras, ormuzda, ati, kilometri, da, paroșe uzlia. Izholod, ramdenime, kilometri, ceamu, uardeba, americul analog, atacam s-a tipis raketeps, romasas, Ucraina, Didi Hania, ithoda, CNN, anonimul, itcharu, ambops, რომ დიდმა ბრიტანეთმა უკრაინის მხრიდან მიიღო პირობა, რომ ამ ტიპის იარაღს მხოლოდ უკრაინის სუვერენულ ფარგლებში და ტერიტორიის ტერიტორიული მთლიანობის გამოსაყენებლად გამოიყენებს და არცერთ შემთხვევაში რუსეთის ტერიტორიაზე მდებარე ობიექტების იერიშის მისატანად. ამერიკელმა მაღალჩინოსანმა CNN-თან ასევე თქვა, რომ რაკეტა თამაშის წესების ნამდვილი შემცვლელია. Game changer. The game changer-ი შეერთებული შტატების მიერ გადაცემული საბრძოლო მასალების რადიუსის მაქსიმუმი დაახლოებით 80 კილომეტრი იყო და თუ Storm Shadow-ზე არსებული ინფორმაცია წარმოადგენს სიმართლეს, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული შეიარაღება, რაც ბოლო პერიოდში უკრაინის სამხედრო ძალებმა მიიღეს. Საქართველოს სომელიეთა ასოციაციამ ქართული ღვინის პოპულარიზაციის მიზნით საერთაშორისო სასწავლო პროგრამა შექმნა. პროექტი ღვინის ეროვნული სააგენტოს ხარდაჭერით ხორციელდება. საერთაშორისო სასწავლო პროგრამა ქართულ ღვინოზე შექმნილია სპეციალურად ქართველი და უცხოელი ღვინის პროფესიონალებისთვის და მოყვარულებისთვის, რათა მათ ქართული ღვინის შესწავლა საფუძვლიანად შეძლონ, რომ შემდგომ ქართული ღვინის პოპულარიზაცია საერთაშორისო შიდა ბაზრებზე წარმატებულად უზრუნველყო. პროგრამა მოიცავს ყველა იმ აუცილებელ ცოდნას, რაც საჭიროა მოხმარებლებისთვის ქართული ღვინის უკეთ გასაცნობად, როგორც საქართველოში, ისე განსაკუთრებით სამიზნეს საექსპორტო ბაზრებზე. სასწავლო პროგრამა ასევე ითვალისწინებს ცოდნის ამაღლებას ქართული კულტურის, ისტორიის და ეთნოგრაფიის შესახებ. პროგრამა სრულდება გამოცდით და გააჩნია ორი საკვალიფიკაციო დონე: ქართული ღვინის ენთუზიასტი და ქართული ღვინის დესპანი. ასოციაცია იცით, 2003 წელს არის შექმნილი. 2008 წლიდან ის არის საერთაშორისო სომელიეთა ასოციაციის წევრი, რომელიც აერთიანებს 63 ქვეყანას. ეს არის საერთაშორისო სასწავლო პროგრამა ქართული ღვინო, Georgian Wine Scholar. სრული ანალოგი არის მისი ფრანგული, იტალიური და ესპანური ვერსიის. არის French Wine Scholar, რომელიც ემსახურება, რომ აი მაქსიმალურად სტრუქტურირებული იყოს ცოდნა ქართულ ღვინოზე. ეს არის პროგრამა, რომელიც 7 თვის განმავლობაში გაგრძელდება ადამიანებისათვის, რომლებსაც უნდა, რომ რაც შეიძლება მეტი იცოდნენ ქართულ ღვინოზე, იმისათვის, რომ პოპულარიზაციის მათი საქმიანობა იყოს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი. ეს აუცილებელია, იქიდან გამომდინარე, რომ უცნობადობა მეტი იყოს ქართული ღვინის, როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის, ისე აქ ჩამოსული სტუმრებისთვის, რადგან ბევრმა ნახოს ქართული ვაზიდან მოწეული ღვინის ღვინოც, რაც შემდეგ მეტ ცნობადობას გახდის როგორც საქართველოს ბაზარზე და ამათ ჩვენც როგორც პატარა მცირე მარნებს დაგვეხმარება. წინდან წლამდე ჩვენი გამოწვევა, ასე ვთქვათ, ზოგადად სომელიეების და ღვინის ხარისხი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გვაქვს პროგრესი, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან შესამჩნევად დიდი პროგრესი არ გვაქვს, თუმცა მივდივარ წინ. სომელიეების გახსენებაზე და სომელიეების დარი კვალიფიკაციით ძმები ჩივასების ბლენდირებულ პროდუქტს ვარმაგლოტში ვერც მე და ვერც ჩემი სტუმრები წესით ვერ გავეჯიბრები, თუმცა ტრადიციული საუბრები წარმატებაზე ძალიან საინტერესო კამპანიაში შედგა. ქეთი ბოჭორიშვილი და სოფო ბალავაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. საუბრები წარმატებაზე ბარში შედგა, როგორც გითხარით, დაბიძეზე მდებარე ბარ ბარმაგლოტში და თქვენ გიქნებათ საშუალება უკვე ხვალ BMG-ზე იხილოთ ამ საუბრის სრული ვერსია, რომელმაც საათზე მეტხანს გასტა. გასტანა, საუბრები წარმატებაზე გაგრძელდება, რაც თავარია, ამაზე არის ჯეიმს და ჯონ ჩივასების ლოცვა კურთხევა. Წარმატება მრავალფეროვნებით, შეიძლება დავიწყოთ ამით. დავიწყოთ მაგით.
ariski წარმატება მრავალფეროვნებიდან გამომდინარე, რაც და როგორ შეიძლება იყოს. Ქეთო. Წყალი? Კი, წყალით შეიძლება. წყალიც ისა, ხო, ალბათ ყინული. Ყინული, კი. Სოფო, ათხო ჭიქები. Და კაი ჭიქებია. Ჭიქებიც კარგია. Ძალიან. Სხვათაშორის ამ მრავალფეროვნებაზე გამახსენდა. Mă vătuli rom, bravo pe rom, neba, zalian este rotcot, dite gire buleba aris, tu n-ați rogot, da, bravo pe rom, neba, kei, da, e cu ana zagadau, cu ani mitorov, vătuli rom, sakartolos branding, unda e cos, ored, bravo pe rom, nebi, s-a armocenași. Rogot, bio, bravo pe rom, nebi, scuthit, e gire, e rom, am patera cu ana și zalian, am bravo pe rom, ani, care mă guacs, odzor microclimat iguacs, a sebe culturului mravel pe rovneba, romelic, ai umnișnolovane siarizda, tunda tu tulira ce ani cu ecnis, branding, ism, teori, hazi, ai am mravel pe rovneba ze bio, culturul mravel pe rovneba ze unda igos. Nu e nici neba mi tituara ima zero, pacte urat, sakartolos, armate bulubis, ina piroba, mravel pe rovneba. Da, amist armocena, ide upravo Ševclot, Oladoneza, i severogorski ekologii urat, tu bune privat, da, iz Radzičanskoj anasaok, sa sebe kulturul imrava peruneba, Sakartolos, aj Marfla Gamuar Čevs, unikaluria, kana, esari, sa čuveni, esar, otkot, konkurent u Narijanim Hare, Romlzec, kapitalizacija ovna gavak, eto tada, maksimal urat, armova čevs. Sakartolos imrava peruneba, a are tu ora ceni concurentul iubirate soba, și la tu foarte este termin de upro. Ca să găsești ceva. Ki, n-am dula dar izda, a ia maze un gavac, e tot accenti. Cultura ceni, zalia mravo pe rovania, zalia sa interesua, hvela mi martule, biti ceașli scuthitat, da istoriul, da izrazat ceni se robt cu atât armovat gen, ceni DNA irațaris, da. I give it unde am adresat cu na natcomi, cu ani bune băc idei imi de nat bravo pe rovani, iar realura ce giliam sopliu armoacino sa cartoloșii da, ertim haris dantu meurem haris a fost cel ba uțpat Italia și armoțte, uțpat Africa și armoțte, uțpat șua armoșaule și armoțte, cel ba uțpat armoțte Brazilia și imi de nat bravo pe rovani, ai am patera teritoriul este rotcat moțe mulobași da, i give it unde ați climatul zonei suavi, cât este rotcat altitudine მიხედვით, აქაც ხო ძალიან მრავალფეროვანი არის. Და ეს მე ვფიქრობ, აი სულ მუდმივად თავში მაქვს, როდესაც ახალ სარეკლამო რგოლს ხედავ საქართველოს შესახებ, თუ ახალ რაღაც ბრენდინგს ხედავ, აი ამის წარმოჩენა უნდა იყოს უმნიშვნელოვანესი ბიო კულტურული მრავალფეროვნება. Რა კომფორტის ზონა და არის თუ არა? წარმატებულობა კომფორტის ზონა და შენ როგორ აღწერ წარმატებულობას? Kide vertical am bucurat, mă amas haroa bavar să adam mians, pentru că dacă l-am iscuit când îi dau vit, l-am iscuit era când îi dau vit, cred să obțin. Zalian story kit xari, da, zan zusta des esari, tavari am cola perșiro raris, raris am. Vin ce autoalo, ce arma te vor? Zusta, absolut ora ce am autoalero, princip și modi vagi arot dau cu atro, este cu at parto gagebit, rasat sa zogadoi ba mișine, arma te bula, tamașe rogurt. Ești rolul meu național obscurme. Puli, auzire blat. Tânăm de băbăm, șeile băm. Nu orice șiragat să mogă tăi damiani romelit. Așa tu cât nu tavi speros. Armoat gens, profesional titlul băm sperosi. Ești gola perigama grebulia. Socialuri statusi o turată. Socialuri statusi unda conde. Da nu, ești gola perigirari. Iset nesgmnis. Imitoro, să duc operi, hot, zania și dare biti, aba, kit, hemodi, imadamia, zromma, tișova, ravicime, ram de nimeni, aseuli milioni, get usro, ararit, armate, bulirato, fihața, miliarde bișova. Da, kit, ne, se trebuie, min sector. Ho, amitom, a zalian, se tot cat, me, ola za meta, ta se tot cat, mat, uheps, rogor, tot cat, istorie, formulire, bramoze, nu, zam, perus, picrop, modi, a se tot cat, voto, sima zero. Gan se cutre biti imi zgamorom, mai șuilim ca us tertmetit, tit mi sucu ați da. Am hrut za ambeuri me picre ba mazero. Am hrut za nehșivat arept, zogadat, mai magalita tunda ce un șuile psho. Arăt cu la pareche, tineața zogadoi baze. Ho, ragat am stereotipe bit, romai una miahțio. Unda ragat sa calcheto. Ho, da, am asmarc, nu tuți armate bas mai izda mai izho, da. Uite, memgonia ro. Titeul madamiama, tavi susna kadat utos rari, mistui armateba. Bedniere baxeneșen. Mes mistro șeba zalian banaluria, magram bedniereba, idea pricau șerșiak.
წარმატება, ესე ვთქვათ, უცხვეტი და ვერც არ წარმომიდგენი, ანუ შეიძლება ქონდეს რაღაცა წარმატებული მომენტები, რაღაცა წარმატებული პროექტები, წარმატებული ეტაპები, იმიტომ რომ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი არის ვიცოდეთ მიზნების დასახვა. სადაც ეს არის ძალიან კაი თუ ბავშვს ამას ვასწავლით. ქვეყანაში ძალიან გამოგვადგება ეს. Უნდა რაღაც მიზანი გქონდეს, რომლისკენაც მიიწვიო. Ოღონდ ის შენი მიზანი უნდა იყოს, ვინმე დაწესებულია. Შენი მიზანი უნდა იყოს და აი. Მე უკვე ამის მიღწევაში, ესე ვთქვა, თუ ამას მიაღწია, შეიძლება თქვა, რომ აი ამაში მე კონკრეტულად ვიყავი წარმატებული. აი ამ ცვლილებებისას ხო არ იცვლება პარალელურად წარმატების შეფასების კრიტერიუმები? Როცა ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბებული ვართ სტორუპოვად. Ნახე, ჩვენ რო წარმატებაზე ჩამოყალიბებული ვიყოთ, ჩვენ ეს საუბრები ბარში უბრალოდ არ დაგვჭირდებოდა და ალბათ რაღაცა მოუტრიალდებოდა და ქეთი ცვირფასო მითხარი ყველაზე წარმატებული ხუთი ადამიანი. სოფიკოს მიმართავდი რაღაცა იმითი, ხო? Არა. Რეცეპტი. გვიჭირს არა რაღაცა რეცეპტი ისა. ფორმულას ხო ვერ მეტყვით რა. Არა. Მე უბრალოდ აი მაქვს ეს შიში, რომ ან შეიძლება ეს შიში უსაფუძვლოა და იქნებ ღირს, რომ წარმატებულობის აი ეს კრიტერიუმებით შეიცვალოს. Და დრო შეცვლის ამას, იმიტომ რომ რასაც თვლიდა ჩემი დიდი ბაბუა წარმატებულობად იმ გარემოებებიდან, იმ წყობიდან, იმ ზნიდან გამომდინარე, ის ვერ იქნება. ჩემი შვილებისთვის ვერანაირად ვერ დაეწევიან უბრალოდ და არ ვიცი ალბათ let it be უნდა შეიცვალოს ხო? Და იცვლება კიდევაც, მე მგონი აბსოლუტურად სხვა მოთხოვნილებები გვაქვს ვიდრეთ უნდაც და ამან ხო პირიქით არ უნდა და კონცენტრირება ეს და ჩავიციკლოთ რომ რაღაცას აი ამ ის ნომი ვაქცეთ არიქან ხო ნამდვილად არ უნდა იყოს. Მე ისევ და ისევ ვთვლი, რომ პირველ რიგში ყველაზე ცუდი არის შედარება, ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე რო შევადარო ჩემი თავი ვიღაცას, ვისაც უფრო მეტი შემოსავლები აქვს, ან გარეგნულად, ან თანამდებობრივად, ან რაღაცა, ძალიან რთულია და ანუ აბსოლუტურად ეს შენ თავში დისკომფორტს მოგცემს. პირიქით, უნდა ნაკლებად შეადარო შენი თავი და შენ რაც ხსიამოვნებს და შენ რაც გიყვარს, აი ის უნდა აღმოაჩინო და აი ამაში უნდა დაიხარჯო და უკვე როგორც კი შენ აი ამ ამას იპოვნი, მე ვფიქრობ, რომ იმდენად მაყოფილი იქნები შენი თავით, რომ შენ თვითონ ეს უკვე შიგნიდან უკვე გარედან გამოდის და კიდევ უფრო წარმატებული იქნები, იმიტომ რომ როდესაც ძალით აკეთებინებ შენ თავს, არ არსებობს იქ იყო წარმატებული. რაც არ უნდა შეიძლება კაი შედეგები დადო, იმიტომ რომ ეს აისახება გარემოზე, აისახება შენ ურთიერთობასა და შენ და შენი კოლეგების ურთიერთობაზე, ეს აისახება შენ და შენი ოჯახის ურთიერთობაზე, იმიტომ რომ ეს ნეგატივი შენში გროვდება და ეს ცუდი ენერგია და პირიქით, როცა შენი თავის ესე რა კონდო მიაკვლევ იმას რაც გიყვარს აკეთებ უკვე იმდენად პოზიტივში გადადის რომ ყველგან და ყველაფერში აისახება და ამიტომაც მე ვფიქრობ რომ სწორედ ესეთი ადამიანები არიან წარმატებულები და აი ვისგანაც უნდა ეს პოზიტიური ენერგია გამოდის და ეს ინფორმაცია გამოიცოლე ჩვენ რამდენჯერ შეგვწლია კრიტერიუმები კიდე კაცმა არ იცი მაგრამ უბრალოდ ჩვენ რაღაცა ჯერჯერ ეხა დაფიქრე გადაახვიე ნამდვილად ჩვენ საზოგადოებაში ძალიან აი ჯერ ანუ საიდან მოვდივართ რაღაცა სულ რაღაცა ქუჩაში ყოფნა რომ 30 მოგწონდა ძველი ბიჭები არ სწავლას ღირებულება არ ქონდა თვარი სწავლიდი უფრო მაგარი იყო რაღაცა გვახსოვს რომ კანონიერ ქურდებს უფრო მეტ პატივს ცემდით ვიდრე ლექტორებს და ასე შემდეგ პროფესიას ქონდა დაკარგული თავისი ესე რომ ვთქვათ ღირებულება და ეს რაღაცა პატივის ცემა აბსოლუტურად რეული გქონდა ხო ყველაფერიდან რაღაცა მე მგონი ცოტა კალაპოტჩიც ვრუნდებით საქმიანი დილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დღეს 12 მაისია. მაუწყებლობთ BMG-ზე და დავე პირველზე იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით მუშავდება საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც ცალკეული ხელშეკრულების რეგისტრაციისა და მისგან მომდინარე შეუსრულებელ ვალდებულებაზე ბრძანების გამოცემის გამარტივება მოხდება და აღსრულების ეროვნულ ბიუროში შესაძლებელი გახდება სასყიდლიანი ხელშეკრულების, მათ შორის იჯარის
ხირავნობის ხელშეკრულების რეგისტრაცია. Მისი სავალდებულო პირობა არის მხარეთა შეთანხმება, რომ ვალდებულების დარღვევის შემთხვევაში აღსრულების ეროვნული ბიურო სასამართლოს გარეშე, სასამართლოს ნებართვის გარეშე გამოსცემს აქტებს შეუსრულებელი ფულადი ვალდებულებების გადახდევინებისა და უძრავი ნივთის გამოთხოვის შესახებ. Vidra ეს არის პროცესი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ბიზნესისთვის, არამედ ფიზიკური პირებისთვისაც, ვისაც ბოლო წლებია საკმაოდ სერიოზული პრობლემები ექმნება ქირავნობასთან დაკავშირებულ ურთიერთობებში. BMG-ს გუნდისთვის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რესპონდენტი სურს მოვიწვიოთ ამ თემაზე სასაუბროთ. Ეს არის ნიკა ნანუაშვილი, რომელიც BMG-ს იურიდიული დირექტორი გახლავთ და მე მას მივესალმები დილამ შვიდობისა და მადლობა, რომ ამ უქმე დღეს გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. ბატონ ნიკა, მოახერხეთ და რამდენიმე წუთი დაგვითმეთ ჩვენ და საქმიან მაყურებელს. მოგესალმებით ბატონო გიორგი, გილოცავთ თქვენ მსმენელს და თქვენ გუნდს დღევანდელ დღესასწაულს. დიდი მადლობა მოწვევისათვის. Tu შეიძლება განმარტოთ რა პროცესთან გვაქვს საქმე, რომელიც კიდევ ერთხელ მოგობ ჯერ სამუშაო პროცესია და საბოლოო დეტალები თანხდება, თუმცა ეს არის ცალსახად თავიდანვე მინდა ვთქვა სასარგებლო პროცესი, რომელიც იმედია მალე დაგვირგვინდება და სურს აქვე ხაზი გაუსვა. ბატონ ნიკა და იმედია დამეთანხმებით, რომ აქ არ არის საუბარი მხოლოდ ბიზნესის ინტერესზე, აქ არის საუბარი ზოგადად პროცესის გაჯანსაღებაზე, რომელიც ჩემი აზრით აწყობს ყველას და რაც თავარია აწყობს იმ ურთიერთობებს, რომელიც ბოლო წლებია საკმაოდ დამახინჯდა, მოიჯარე მეიჯარეს ურთიერთობებიდან გამომდინარე. გისმენთ ყურადღებით. დიახ, ბატონო გიორგი, სრულიად გეთანხმები თქვენ შეფასებაში. პირველ რიგში ხაზგასასმელია, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ბიზნესის ინტერესებს, ეს ეხება ნებისმიერი ფიზიკური პირის ინტერესებს, რომელიც სახელშეკრულებო ურთიერთობებში შედის, იქნება ეს იჯარა, ქირავნობა თუ სხვა ტიპის სასმელიანი ხელშეკრულება. Ეხლა რას ნიშნავს ეს პროცესი, რას ნიშნავს ეს იდეა, როგორ გაამაიტივებს ეს გაჩაგულების აღსრულებას. ხაზგასასმელია, რომ ჯერჯერობით ეს არის იდეა, კონცეფცია, საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ მოსაზრება, თუ რაც უბინა შეგვიძლია ის დავაქვათ, მაგრამ ეს არ არის ჯერჯერობით კანონპროექტი, ეს არ არის განსახილველ დოკუმენტი. Რას გულისხმობს ეს იდეა? ეს იდეა გულისხმობს იმას, რომ მხარეები, რომლებიც ხელშეკრულებას აფორმებენ, თუ წინასწარ ხელშეკრულებაში გაითვალისწინებენ შესაძლებლობას, რომ მათ შეეძლებათ აღსრულების ეროვნულ ბიუროს მიმართონ და მოითხოვონ ერთ-ერთი მხარის მიერ ხელშეკრულების დარღვევის შემთხვევაში გამარტივებული წესით აღსრულების კურსის გაცემა, ისინი შემდგომში დავის შემთხვევაში თავს აარიდებენ სასამართლოში სიარულს. ამისათვის აუცილებელია გარდა ხელშეკრულებაში ამგვარი პროცესის გაწერისა, ამგვარი შეთანხმების გაწერისა, ამ ხელშეკრულების დარეგისტრირება ასევე აღსრულების ეროვნულ ბიუროში. რაც გარკვეულ საფასურთან იქნება დაკავშირებული. თუმცა როგორც ვთქვიან, ხო, ეს არ იქნება ის საფასური, რაც გადაწონის იმ სიკეთეს, რასაც ეს გამარჯვებული წარმოვიდგა. მოდი კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, ბატონ ნიკა. მე გავაქირავე ბინა, გავაქირავე ფართი და ღმერთმა დამიფაროს ამ უქმე დღესაც და საერთოდ თითეული ჩვენთაგანი მოვხვდი იმათ რიგებში, რომელსაც შეხვდა ჭირვეული ან უარეს შემთხვევაში ძიმეზრახვების მქონე მოიჯარე, რომელმაც გადაწყვიტა, რომ არ გამოვიდეს ამ ფართიდან, გააგრძელოს იქ ან ცხოვრება, ან თავისი საქმიანობა და მე ვერაფერს ვერ შვები, რადგან ვარ იმ პროცედურების წინაშე, რომელიც უკავშირდება სასამართლოს, რაც ასევე გრძელვადიანია და სტრაფად არ მიიღება აღნიშნული გადაწყვეტილებები და შემდგომ ერთვება მარტო აღსრულების ეროვნული ბიურო, როცა ეს ყველაფერი ლამის პირდაპირ ეთერში ხდება უკვე ნებისმიერ დროს და კიდევ ცალკე რაღაცასთან არის დაკავშირებული. თუ ეს პროცესი იუსტიციის სამინისტრომ მიიყვანა ბოლომდე და მან მიიღო კანონპროექტის სახე და შემდგომ პარლამენტმა დაამტკიცა, ნიშნავს თუ არა, რომ საქართველოს იურიდიულ სინამდვილეში გაჩნდება შესაძლებლობა და არა ვალდებულება, რომ ხარეებმა
სასყიდლიანი ხელშეკრულება გააფორმონ, დაარეგისტრირონ და ამითი თავი აარიდონ. Ანუ ეს არის შესაძლებლობა და არა ვალდებულება, რაც კიდევ ერთხელ მიანიშნებს მის სიკეთეზე, რომ ამ პროცედურებს, ამ ცივილ კივილს და უბედურებას აუცხდეთ და დაუბრუნდეთ ცივილიზებულ ურთიერთობებს. Diaf batonogiu, ghes, salsa, da, masinșnau, spen carga da, țeret, is, momenta izgani, uitare, ba, romel, sam se haut, altul ișui atat, ghes, scol, ca da, mie neva bine, da, chira, uite, pe bruș, problema e knebat, gagouli, bizis, de bizis, gama, ce uite, am chira, uite, ara, ketilis, inisieri, knebat, bizis, gama, da, se șele, tu, ara, ketilis, rahpo, bizis, gama. Ia, te salsa, da, masinșnau, da. Ets ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც ამ ტიპის ხელშეკრულები, ამ ტიპის ურთიერთობები, გულისხმობ ქირავნობა იჯარას, საკმაოდ გაზრდილია ბაზარზე, ხო? მოგესალმებით, ბევრი ადამიანი, მათ შორის ფიზიკურ პირებს გულისხმობ, მათ შორის საცხოვრის იძენენ შემდგომში გაქირავების მიზნით, მათთვის ეს არის ერთგვარი ინვესტიცია და ისინი ამით ადამიანთა საკმაო ნაწილი ამით საქმიანობს, ხო? ეს არის მათი შემოსავლის ძირითადი წყარო. Am inițiativis realizebi șemtoși, canonat gaidakmi șemtoși, ucve, mat șezleba țina sargan sa zbron, ron, tu dam kiravebeli, dar vreps kalșekuleba, sasusau, dar vreps kalșekuleba, dar au mizezot, ho? Am șemtoși, mat ușetah pebași, kalșekuleba, da, țarilia, ușetah pebași, am mai trebuit mulia, am guarga mai trebuit să nu obișe să redă, dar registre mulia, justiții, ușor, da, sulem se rămâne în biuro și eskalșekuleba, ma ce udlet, mi mai tot, da, sulem se rămâne în biuro, da, și mu clebul u adepși. Ați umeit, da, nu știu, unde, sa va raudot, acest leba miro sa ahsulebo curțeli. Rați, არსებითა და პრინციპულად ამარტივებს მთელ პროცესს, რაც მთლიანად სულის თამაშის წესებს ამ ბაზაზე, რაც მხარეებს საშუალებას აძლევს თავიდან აიეიდონ ხანგრძლივი და ხარჯიანი პროცედურები. ამ ყველაფერს აქვს კიდევ ერთი გვერდითი ეფექტი, ერთი სიკეთე, რაც გულისხმობს ამ ბაზრის, ამ საცხოვრებელი ფართების გაქირავების ბაზრის მოქცევას, დაკვირვებად საქმიანობათა სფეროში. Mat, ce legalizația, rai ce s-a bamisat, mușnalovania, s-a bugetul și nu s-a ulebist și s-a. Amitoro. Ce am vizit o gata, s-a hadi aris, ca chiar a bit, ide a ide semnul partid, mirebul și nu s-a ulebist, dar bune brive, s-a dat amit ce nu s-a ulebist, s-a hadi ulebist și s-a. Raris, gasa keteveli, s-a zogat o ebisum hridan, s-a imisot rom ideea, Salsahat pozitivuri, საზოგადოებისთვის, რომელიც მუშავდება, როგორც საშუალება ერთ-ერთი, სამომავლოდ, რომ იყოს გადაქცეული ჯერ კანონ პროექტად და შემდგომ უკვე საკანონმდებლო ინიციატივად და მოხდეს პარლამენტში, რომ აღნიშნული დაჩქარდეს და რა განწყობები არის მომავალ ავტორებთან მიმართებით, სავარაუდო თუ შეთანხმდა ყველა დეტალი, ბატონიკა, მე როგორც ვარაუდობ, შესაძლოა ამისი ინიციატორი, ანუ აი ამ შესაძლებლობის და არა ვალდებულების ინიციატორი გახდეს თავად იუსტიციის სამინისტრო. Dia, savarau do dase cikneba, cal saharom, biznesis pridan, sunci de ceni asociații este eurebis pridan, amas etnișovan im haida gerau, sam ideas, am inițiativas, tuiton canon proiectis ideea justiției sa ministru se cuprins, da, logicul ei cneba tu, taurobis meșorobit justiției sa ministru ei cneba taurod inițiatorii, haida gerau, canon proiectis, alia mișnolovani, aram pol business sa met sa zuga doi bispridan, mi do ceven, argadunda guesmodes tu, sa cutrebis ucleba, ari cneba sa tando doenzi dațula, Esa kitchip, ida pe tauși, sa utrebe suplebi statul obastan, titoli kuenganis, nevismei sa utrebe arab, sunt șorul babi henet, mas economicul reactiv, obisat pustu, arbi henet, ikneba, ședebit, nakalebi, rebulebis, vidre, imșet kuași, odesa sa utrebe suplebi datsulia, da ce-am folosit și buzlia, strapa, defecturan, ahuit gino, dar vă rog. Წარმატებები და გვერდში გვიგულეთ ამ შესაძლებლობაში, რომელიც ცალსახად მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ეს ძალიან ბევრ პროცესს, მათ შორის იმ ემოციურ პროცესებსაც დაარეგულირებს, რომელიც ხშირად ამ ვითარების და ამ ურთიერთობების მოუწესრიგებლობიდან გამომდინარე მომსწრენი ვართ ამის პირდაპირ ეთერებში. ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი, სტუმრობდა საქმიან დილას და სასყიდლიანი ხელშეკრულებების მნიშვნელობაზე. მასთან საუბრის ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში იხილავთ ჩვენი BMG-ს ვებ გვერდზე. Და საქმიანი დილას ეთერში რამდენიმე წუთში TBC კაპიტალის ტრადიციული მიმოხილვით და განახლებული ამბებით თორნიკე მჭედლიშვილი,
Paraskevis tradițional tânătăm panei, tipici capitalist, sabrokero, mimartule, bisuice prezidenti, șe moguierteba, sa sa obro beurigoax, da vei ulde bitornikes, sa kveni de listudieși. Sakmiani dila, me Gheorghe Isakadze var, vrundebit pirdapir eterši, sakartveloši 10-10 cutia. Prezidenti Bideni obligaciebze depozits ubrald gamoricxavs. Shertebuli shtatebis prezidentis tkmit, amas khelisupleba aravitar shemtkhovaši daushebs. Amis ardashveba mohta da amis gatsxadeba uprostorat, ardashvebastan dakavshirebit, mohta kongresshi mimdinare politikuri Da, pirispirebidan gamomdinare, romlis fonze, kveqnis valis limitis gazdis gadaçqotilebaze, konsensusi jerjerobit ar aris miqseuli, drois 60-amde rcheba ramdeni. 1 iunisio, tu 1-dan 6 iunisis periodi, romelits Amerikis Shertebuli Shtatebis finansta ministrma Janet Yellenma gamoaçqata, saubaria 31 trilion 400 miliardi dollaris cherze, es aris Shertebuli Shtatebis federaluri biudzhetit gansazguli valis cheri, romelsats kveqanam ianuarshi ukve gadaaçarba 19 ianuars, es ki imas nishnavs rom savalo zvari gadalakhuli, anu Amerikis mtavrobas damatebiti valis upleba, aghebis upleba ara aks. Amis garashe ki valdebulebebis gastumreba ubrao cheuzlebelia da Super სახელმწიფოს თავისი არსებობის ისტორიაში პირველად მოუწევს მაშინ ობლიგაციაზე დეფოლტის გამოცხადება. იდეაში ამის რისკი ბევრჯერ დამდგარა, ეს ჩვენ არა ვართ ამისი პირველი მოსწრეები, მაგრამ TBC კაპიტალის დღევანდელი რუბრიკაც სწორედ მსურს ამ თემით გავხსნა. Ალბათ ამ და სხვა თემებზე ერთ-ერთ საუკეთესო მოპასუხესთან თონი კეპჭეთლიშვილი TBC კაპიტალის საბროკერო მიმართულების ვიცე-პრეზიდენტი გვერდება პირდაპირ ეთერში. დამშვიდობის გიორგი. Რასთან გვაქვს საქმე? Რა ისტორია ესა და ზოგადად დეცილინგის თემაზეც ვისაუბროთ. Სავალო ჯერი, ანუ ეგრესებული დეცილინგი 1917 წელს შემოიღეს, მას მერე მიარტყეს 78 ჯერ და ეხლა არის 79 შემთხვევა. Nu, რა თქმა უნდა, წარმოუდგენლად გვეჩვენება, რომ ამერიკამ შეიძლება დეფოლტი გამოაცხადოს, მაგრამ ძირითადად სპეკულაციისთვის გამოიყენება ხოლმე და პოლიტიკური თამაშებისთვის დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის. Ესეთი, ასე ვთქვათ, ყველაზე რთული პერიოდი, რაც ახლა გვაქვს, იმიტომ რომ ჯერჯერობით კონსენსუსი მიღწეული არ არის, როგორც თქვენ ახსენეთ, ქონდა 2011 წელსაც. Და 2011 წელს ასეთი შედეგი დადგა, რომ S&P-მ დააუნგრეიდა, ანუ საკრედიტო რეიტინგი შეუმცირა ამერიკას, AAA-დან ჩამოიყვანა AA-მდე და საბოლოოდ ისე დასრულდა, რომ ამერიკის ბაზრები, საფინანსო ბაზრები და საფონდო ბაზრები 20%-ით შემცირდა. Და ასევე მეხუთედი დაკარგა მაშინ კაპიტალიზაციის. Tot de acasă, ureta este tot mai zelos. Da, zâlin didi volatilul roba ico, rogurts, s-a procedat ca nacote biscuit, a se ve pinesuri bazre biscuit. Eha, șegulia, tu catru, este volatilul roba argoac, s-a pinesuri bazre biscuit, imitor, s-a pândo Biržis indexul este S&P 500, Nasdaq, ASI, Dow Jones, arăcioneben, arănai volatilul robas, da, arghelaven, am savaloc, erismimart, magram, ce înguac volatilul roba, s-a procedat ca nacote biscuit, da, tu cum zanetro.
Ex-pirul ei nu este, dar ex-unii sunt de aici, tu dau acord debit. Să procentul sargebels, im obligația 0, omul este refinanțat, sirebă, sau omul este refinanțat, sirebă, sau ex-unii, de sarist, hutim teli, roa procent, ianus, leori hutim teli, roa procent, ianu, ertuien obligația, hutim teli, roa procent, ianu, salien DDR-ist, dar tu șef head-out, o să-ți hrama, ai strumă, sau ți-o refinanțat, sirebă, ai care sunt teli, roa procent, ianu, da, ahlobit, roa procent, ianu, scoaba, ariz. Realul, ora, escola peri, am, sunt ca, sa procentul organocat, bazar, da, aici, o, Bazarze molodine bi, tunda ce gîve monetarul politic, în atus cu teme bidan gâum, tine ar modi inflație este mai scăzut, romul mat 5% ian zbars, chamusta, așcara ro este tendința să avolta ola, vericne bat scăde iam, să plus am cani pina suri bazari, gâmul aclisi, tun tonis mince miararis, ras nici n-obses, ramolodine bi obses investitorii. Saprocentul განაკვეთები თუ დავიწყოთ 3 მაის კიდევ ერთხელ გაზარდეს 0.25% პუნქტით საპროცენტო განაკვეთები და მივიდა უკვე 5.25-ამდე, რაც მოსალოდნელი იყო და ამაზეც ვისაუბრეთ კიდევაც და სავარაუდოდ კი უკვე ეს არის ეგრეთ წოდებული დასასრული, ეგრეთ წოდებული hiking cycles, რაც ნიშნავს საპროცენტო განაკვეთების და ამან რა თქმა უნდა უკვე ინფლაციამ, რომელიც გამოქვეყნდა გუშინ წინ, საკმაოდ კარგი შედეგი დაიდო ინფლაციის კუთხით, იმიტომ რომ ჩამოსდა 5% ან ნიშნავს და პირველად 2021 წლის მერე უკვე 5%-ზე ქვევით არის. Და რა თქმა უნდა აისახა ეგრევე ბაზის მონდილებში მოლოდინებში იმ კუთხით, რომ აღარ აქვს უკვე არანაირი ალბათობა იმის, რომ გვექნება საპროცენტო განაკვეთების ზრდა მომავალში. კი ბატონო, პირიქით ბაზარი უკვე აპროგნოზირებს, რომ იმის 50%-იანი ალბათობა არსებობს, რომ ივნისში საპროცენტო განაკვეთება შეიძლება დაიწყოს 0.25% პუნქტით. Amastanave, uke aprognozile benro, srul, anu, asi procenti tari, ta prognozile benro, september și muhteba, sa procenti organe cote bis, da, ceva, da, lis bolos, e hatu guac putim telios da huti procenti, bazari aprognozile benro, da, ikos otim telios da huti procenti. Magram, a caris, meore, hare, tuiton Federal Open Market Committee, anu, sada mine, bim, inseamnă că dați cutele basire ben, tu șef hedop, ce în mat comentare, sunt nigu eu nevienu, ce ergi robit inflație, sunt bzola, ar da srule bulada, sa procenti organe cote bi tarceba magla, ვიდრე ბაზარი ფიქრობს, იმიტომ რომ ინფლაცია უნდა შემცირდეს. Და თუ შევხედოთ, აქ აქვს საკმაოდ დიდი დაივერჯენსი ბაზარსა და Federal Open Members Committee-ს შორის, ბაზარი ელოდება, კი ბატონო, FOMC-ს შორის ბაზარი ელოდება 4.25, ფედი ელოდება 5.25. ანუ ფედი იძახის, რომ მე არც რეიტებს გავზდი, არც რეიტებს შევამცირებ. Თუ შევხედოთ ახლა ფასებს, ანუ ეს ყველაფერი უკვე ეგრეთ წოდებული დისკაუნტი და არის როგორც საპროცენტო განაკვეთების ბაზარზე, იმიტომ რომ თუ შევხედავთ yield curves ამერიკული სახაზინო ობლიგაციების გრძელვადიან სახაზინო ობლიგაციებზე უკვე კლებულობს საპროცენტო განაკვეთები, რაც მოლოდინია იმის, რომ ბაზარი ელოდება რომ უნდა დაიწყოს საპროცენტო განაკვეთება და აქციებზეც, ასე ვთქვათ, ისეთ კომპანიებზე, რომლებიც ვთქვათ ტექნოლოგიური კომპანიები არიან და უფრო მოსწონთ
დაბალი საპროცედურო განაკვეთები მათი ველოსიპედისთვის უფრო კარგი არის, იქ ფასები იზრდება. Მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ის, რომ ანუ რის გამო შეიძლება მოხდეს საპროცედურო განაკვეთების დაწევა. Ანუ ინფლაცია მაინც შორს არის მიზნობრივი 2%-ისგან. სწორია. რა თქმა უნდა, 5%-ია. JP Morgan-ი გვეუბნება ასეთ რამეს, რომ თუ საპროცედურო განაკვეთები დაიწევა, შეიძლება მოხდეს ორი პრობლემის გამო. ერთი არის, რომ ეკონომიკა წავიდეს რეცესიაში და ავტომატურად ფედს სხვა გზა არ დარჩეს იმისი, რომ საპროცედურო განაკვეთები შეამციროს და მეორე დაიწყოს საბანკო კრიზისი. რისი პრაისინგიც, ანუ შეფასება ფასებში ჯერჯერობით ახსნილი არ არის და ამიტომაც გვირჩევს. ანუ არასახულო. Arasahul, ok, e garari sa sahul, zic, da, pozitivul im harie, arasahul, pasep și input hitro, s-a vrut să togă negote bidai, ce va, da, șepa se bidai, de bada, ar gheari se sapondo, bidai, bistu, smagram. Tu ito nai es recesii, da, crizisul, momenti, s-a bagă crizisul momenti. Arari sa sahul, acții, pasep și damas, metro, lepsi, si trop, activul, da, SMP, huta, si indexul, șef, da, activul, da, armul, zrobt, mod zrobt, tot hrieta, si dan, tot hrieta, sasis, tot hrieta, sora, si spar, lepsi, da, salim, patara, momenti, aris, tanak, nișonovani, e tip actorilo, concentrația, საკმაოდ მაღალია, დასკვნით კონცენტრაციაში, რომ S&P 500-დან 5 კომპანიას, ანუ S&P 500 გაიზარდა. Კონტრიბუტორები არიან რამდენი? 5-დან 10, 5-დან 10 კომპანია. მე არ არის, ანუ ეს არ არის მასიური. არ არის მასიური, კი. 8%-ით გაიზარდა S&P-ის დასაწყისიდან. აქედან 4%-იანის და ნახევრის და მოდის 5 კომპანიაზე. 5-ზე. კი. Apple, Microsoft, Google, Amazon და Meta, ანუ Facebook. Მეძე არავისი არ მოდის და Apple და Microsoft 15% შეადგენენ S&P 500-ის. კი ბატონო, რაც ნუ საკმაოდ ეს კიდევ ერთი სიგნალი არის იმის, რომ შეიძლება ანუ რეცესიის კუთხით სიგნალი, იმიტომ რომ სხვა ეკონომიკა კარგად სხვა კომპანიები ეკონომიკაში კარგად ვერ ფუნქციონირებენ და ფუნქციონირებენ მხოლოდ ის კომპანიები კარგად, რომლებიც ეხანდელ მნიშვნელოვან თემას, რაც არის ეს არის artificial intelligence, იმაში მოხდებოდა. თორნიკე, ჩვენი საუბრის ბოლოს ახან ვახსენეთ S&P-დან გამომდინარე რამდენიმე ეგრეთ წოდებული blue chip-ები. Მოდი მოუყვა ჩვენს მაყურებელს საუბრის ბოლოს კვარტლურ მონაცემებთან დაკავშირებით ყოველას სხვადასხვა მოლოდინები ჰქონდა. Შევთანხმდით, რომ უფრო დაძაბული იყო ეს მოლოდინები. კი ბატონო, რეალობა რა მივიღეთ? ძალიან დაძაბული იყო და მოლოდინები იყო შემცირებული. რეალობა მივიღეთ ის, რომ 82%-მა კომპანიების უკეთესი შედეგები დადო, ვიდრე მოლოდინები იყო. ეს მოლოდინი მაინც საბანკო კრიზისი თქო არის? საბანკო კრიზისი არის, რა თქმა უნდა, გამოწვეული, იმიტომ რომ საკმაოდ ფრთხილობენ ბანკებთან მიმართებაში და გუშინ წინ ჰქონდა კიდევ ერთი ბანკს ჰქონდა პრობლემა, ეს არის Pacific Western Bank-ი, რომელსაც დეპოზიტები შეამცირა და ერთ დღეში 22% დაკარგა. Magram, tu ce vrei să faci? Tlianat, tehnologiuri companii, consumer staples, asta e șemnic, asta e șemnic. Sac maud, argi și de gebi, de sigur, sunt vaccine, otmuții, de boli, biti gageta, sau și de gebi, sau și de gebi, sac maud, argi, da, identitate. Rad, scola zemni, nu l-am ani, reporte bine, rad, scai, cu rad, cum unde inflația, ce scola ze, didi problema aris, reporte bine, rad, scai, cu scola zemni, nu l-am ani, sa risrom, companiile aptă, ეგრეთ წოდებული pricing power-ი, თუ გაიზრდება ინფლაცია, ეს ყველაფერი გადაიტანონ კონსუმერებამდე და თავისი შემოსავლები არ შემცირდეს. ამიტომაც არის, რომ დღეს მარკეტი იქ არის, სადაც უნდა იყოს, იმიტომ რომ თუნდაც იგივე Apple-მა, Google-მა და Amazon-მა ძალიან ძალიან კარგი შედეგები დადეს. Tunca nu mai ins, tu cât es amanuca chaiera, cu cât da pricingebuli are da, şem degi summit, nu, zapchulis, poate zic chelii teme birați cine băi cine băi este decilingis, ateva, dar masnând dacă obșire buli vălati în Europa, băi cine bătu ară recesie de săi ceva să procentul gane pătu. Tonic am chiar deschis unul, albața nebo, albața nebo, suram de nimic tu și nașet, masnând sau bris video versiat, zălian beur să interesu temas și eho, să interesu imi tom romes arăș, scolod mim dinare, tematic idengă om dinare, și jamu bisas TBC Capitalis, Sabroke Romi Mertulevici, vicepreședinte, ți-a lăsat că te hepe în tendințe, și omul ți-a vorbit, ce îmi decuira și ți-a gândit deba. Mă duc la mastul robustu. Bolo periodic, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ომი წამოიწყო, ეგრეთ წოდებული ოქროს ვიზების სქემა საკმაოდ სახიფათო გახდა და ევროკავშირის ბევრმა ქვეყანამ მასზე უარისთქვა. Კონკრეტულად, რას გულისხმობს ოქროს ვიზები? ვის შეუძლია მისი მიღება? Რომელმა ქვეყნებმა გააუქმეს უკვე აღნიშნული პროგრამა და სად ფუნქციონირებს ჯერ კიდევ ამ თემებზე? Sat funcționează să ocros vizebi. Am tăiat de sasa obrotul cu ceam colegas. Tico natmeladez, omul zgurte bai xapir da pireteșii. Tico dilam și do bisedă velit chance. Mosazrebepsta analitica sam temaze.
Dilemșdobisa Georgi Mivesamebis sakmiani dilas maqurebals. Rogorc uke aghnishna visaupreba okros vizebis shesakhav da gamomdinare ikidan rom Evrokavshiri tavis tsevr kveqnebs mouzodebs rom sheqvitan kveqnebis mokhalakhebis investorebistvis miqidva sakmaot beorma kveqana megetsodebuli okros vizebis skemis gamqatsreba an sartodats gaukmeba daiqo. Pirval rikshi rom ganmikhilot ras nishnavs okros viza. Okros vizebi mdidar adamianebs azlevs shesazreblobas rom faktobriva diqidon amatu im kveqnis mokhalakheoba. Es khdeba konkretul ქვეყანაში სახლის ყიდვით, ან რაიმე საქმიანობაში თანხის ინვესტირებით, ან და დონაციით. ამ დროს რამდენიმე მთავარი მოთხოვნა არსებობს. აპლიკანტი უნდა იყოს 18 წლის, ჰქონდეს სუფთა კრიმინალური ჩანაწერი და საკმარისი სახსრები ინვესტირებისთვის. თუმცა ოქროს ვიზები ეტაპობრივად მთელს ევროპაში უქმდება. ბოლო ქვეყანა, რომელმაც ოქროს ვიზის გაუქმება განიხილა, 2023 წლის თებერვალში იყო პორტუგალია. ახლა კი ესპანეთი ცდილობს, რომ ამ დროს გაყვეს და ქვეყანაში ამ სქემის გამკაცრება დაიწყოს. Tico, rama interesebs. Ragana pirobebs bolo periodchi okros vizebis usaptkhoebis zogadat kitkhvis nishnis kvesh daqenebas. Chvenshi mocharbebulia es pesimizmi gasagebi aris da mdzimia vitareba, magram okros vizebs aetaka. Gheorghe, პირველ რიგში უკრაინაში მიმდინარე ომის შემდეგ გაჩნდა საფრთხე, რომ ეს სქემა საკმაოდ ბევრი რისკს შეიცავდა და ბრიუსელმა მოუწოდა ქვეყნებს, რომ გადაემოწმებინათ ომის გამო სანქცირებული პირები ხომ არ ფლობდნენ ევროკავშირის ქვეყნების ოქროს ვიზებს. 2022 წლის ოქტომბერში ევროკომისიამ ალბანეთს მოუწოდა, რომ თავი შეეკავებინა ინვესტორებისთვის მოქალაქეობის მიცემის სქემის გამოყენებისგან, რადგან ეს სქემა თავის შინაარსით შესაძლოა ფულის გათეთრებას, გადასახადებისგან თავის არიდებას, ტერორისტების დაფინანსებას, კორუფციას და ორგანიზებული დანაშაულის ქვეყანაში შეღწევას გულისხმობდეს, რაც ცხადია, რომ ევროკავშირის ნორმებთან შეუთავსებელია. Არსებობს თუ არა რაიმე ტიპის ჩამონათვალი სია ქვეყნებისა, რომლებმაც გაითვალისწინეს აღნიშნული რეკომენდაციებით, გადახედეს ან სულაც გააუქმეს უკვე ოქროს ვიზების სქემა. Gheorghe, არსებობს 2022 წლის თებერვალში ოქროს ვიზის სქემა გააუქმა გაერთიანებული სამეფოს მთავრობამ და ეს გადაწყვეტილება იყო რუსეთთან ეგრეთ წოდებული ბინძური ფულის მიღების შემცირების ნაწილი. ირლანდიის მთავრობამ კი ეს სქემა 2023 წლის თებერვალში გააუქმა. 2023 წლის თებერვალში პორტუგალიის პრემიერ-მინისტრმა ანტონიო კოსტამ გამოაცხადა, რომ გეგმავს დაასრულოს ეს პროგრამა, რომელიც უძრავი ქონების ბაზრის ფასების სპეკულაცია გამოიწვია. განსხვავებული მდგომარეობაა მაგალითად მადეირას ავტონომიურ რესპუბლიკაში. Martis tvoeshi regionis prezidentma Miguel Albuquerquem ganatskhada rom arkhipelagze okros vizebis dasrulebaze uars ambobda. Misi tkmit programis shedegad Madeirashi bevri magalshemosavliani utskhoeli midis, rats regionis ekonomikadze kargad mokmedebs. Rom daubrinat isav Evrokavshirs. Evrokavshirshi mkholod randomime adgilia darchenili, sadats okros viza jer kidev mokmedebs. Ert-erti aseti kveqana Malta. Ak minimaluri investitsia 690000 eurodan iqeba da aplikantebs 12-dan 36 tvemde mokhalakheobas tavazoban. ესპანეთმა კი აღნიშნული საინვესტიციო სქემა 2013 წელს დაიწყო და მისი შემოღების შემდეგ ქვეყანაში 5000 ნებართვაა გაცემული, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეებსა და მათ ოჯახებს ბინადრობის, მუშაობის და სწავლის უფლებას აძლევთ. აქ კი ოქროს ვიზის მოსაპოვებლად 500000 ევროს უძრავ ქონებაში ინვესტირებაა საჭირო. თუმცა ზოგიერთი პოლიტიკოსი ქვეყანას ამ სქემის დასრულებისკენ მოუწოდებს, რადგან მათი აზრით ეს გავლენას ახდენს სახლის ფასებზე და არც ეკონომიკისთვისაა მომგებიანი. ამ ეტაპზე ოფიციალური მონაცემებით პროგრამა გაუქმებული არ არის, თუმცა გლობალური მედიის ცნობით ხელისუფლება პირობების გამკაცრებას იწყებს. ოქროს ვიზის აპლიკანტებისთვის კიდევ ერთი პოპულარული ადგილი არის იტალია, სადაც სქემა 2017 წლიდან ფუნქციონირებს. მინიმალური ინვესტიცია აქაც 500000 ევროა და მას შემდეგ, რაც სქემით მოსარგებლეები იტალიაში 10 წლის განმავლობაში იცხოვრებენ, მოქალაქეობის მიღება შეუძლიათ. და ბოლო ქვეყანაა საბერძნეთი, სადაც ოქროს ვიზების მიღება ყველაზე სწრაფი პროცედურებითაა შესაძლებელი და უცხოელებს შეუძლიათ ნებართვა განაცხადის გაკეთებიდან 60 დღის განმავლობაში მიიღონ. ადრე აქ ინვესტიციის ყველაზე დაბალი ზღვარი 250000 ევრო მოქმედებდა, თუმცა სექტემბერში ხელისუფლებამ ეს თანხა 500000 ევრომდე გაზარდა. 2021 წლის ბოლოსთვის ქვეყანამ საინვესტიციო სქემებით 9500 განაცხადი მიიღო, რაც ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ქვეყნები, რომლებიც ჯერ კიდევ ამოქმედებენ ოქროს ვიზების სქემას, თვლიან, რომ ამ შესაძლებლობით თავიანთ ეკონომიკას ზრდიან, თუმცა ამავდროულად ევროკავშირის ქვეყნების უმეტესობის აზრით ეს საკმაოდ სახიფათო პროგრამაა. Tico, ორი თემა. Პირველი, აუცილებლად ვაქციოთ ოქროს ვიზებთან დაკავშირებით შენი ჩართვა სიუჟეტად, რომელსაც ჩვენი საქმიანი მაყურებელი და მიმდევრები იხილავენ BMG-ს სატელევიზიო არხზეც და მეორე, მე მთელი ამ კვირის განმავლობაში ვაკვირდები და წარმატებულ მოგზაურობას გისურვებ BMG-ს აწ უკვე სატელევიზიო მიმართულებითაც,
ar moișoa da accentire bazilita, ca că te webse radgan is arceul obrui nazeri, da un arabi, romil schivitar deba, harda harceni, spa, ahogaz da colegi bisa, eschinema Maria Mizoria, lica megutnișului, lica gura bainze de stobi, argacerde, imușove, uzdau 300 șuize, da ce în centa ne-a tatuar, timer sorit saheli, tico, natmeladze, ce în chei gaul teha reclamaze, madloba tico, chartuis twist. Da, guisa obrept clinică bisaierta șoriso acreditații stemaze. Romnebit MZDBian, am acreditații gaulistuis, dați hadia, sahemci fospiro bisesuleba, matmouțeut, tatgenil vladepsi, sau baria uriataz, ozda, hutițlis pirul ianuramde, bazarze am procesis gaulistuis, schade spașet havazebe bisteba, ce am avarcie terterti, lali hipșize, Kaiden Institut Georgia, zdam puznebeli. Tatăm o regională urițarom ad genul obișnuit directorii în neba, țiuni stomari da își smogu cu bar rac criterii umebi unde da acum au pilon clinică ma, rom orientas osda țidan chatnen cu care sulat legalur perhush. Rundabit, pirdapir eterši, me Gheorghi Isakadzevar, e sakmiani dila, sakartveloshi atsuklia, atsukve 25 წუთის რომელშიც სრულდება. Ვაგრძელებთ საუბარს მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც დავაანონსეთ დილიდან, კლინიკები საერთაშორისო აკრედიტაციის გავლისთვის იმზადებიან. Მთავრობის გადაწყვეტილებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული ყველა კლინიკა, სუბიექტი ვალდებული იქნება მსოფლიოში მოქმედი სტანდარტები დააკმაყოფილოს და საერთაშორისო აკრედიტაციის ორგანოს აღიარება მოიპოვოს. ვადა განსაზღვრულია და პირობების დაკმაყოფილებისთვის, ანუ 2025 წლის 1 იანვრამდე დრო ბევრი ყველანაირი მასშტაბებით და ყველანაირი საზომებით და განსაკუთრებით ქართული ბევრი დარჩენილი არ არის. Da, acreditaciis მისაღებად კლინიკებმა მინდა გითხრათ საკმაოდ ძველი პროცედურა უნდა გაიარონ და ამისთვის საერთაშორისო საკრედიტაციო ვალდებულებებიც უნდა დააკმაყოფილონ. Ჩვენ მთხოვეთ დღეს სტუდიაში მოსვლა ჩვენთვის ერთ-ერთი ავტორიტეტული ინსტიტუტის წარმომადგენელს საქართველოში, საუბარია Kaizen Institute Georgia-ს დამფუძნებელზე. Lali Qipshidzeze, რომელიც იმავდროულად არის Temosis რეგიონალური წარმომადგენლობის დირექტორიც. Emosii, ჩვენ siahle იყო, radgan, aregahania, ca izintan dacă au șirebit argui sau obria, da, obat am temit da, uite, sau bars, ladista, dilom și topis. Dilom și topis. Rogor mi disa cum e pe ca izinși, rahteba, rasiahle e bie, aregahania, ar șeho hodri orta, mindaro, e scolo pe iertat gauziarul, ce însacme în mahure bosta, ca da uite temosit, somelit, nu, factura tigiuies nici nas. Ei bine, atunci zălim beurici așchle, gogs beur companii asta nu dinare proiecte, bida zălim cărca din energie, bă mi-o credeau de miserul linis, zogadat lin management este tavare sirtule, mi-și xovul triuro băși gadat anate garut ineba. Tunci am i-o credeau de miser nel nel la escultura energie, bă să cătoșe sfada sau sectors. Aizen își dăniș nu le băt slali egaris, anu kide vor trece oxene, pentru că sacpien magure băsro. Kai nișnaus țulebas, da, zeni aris țuleba uketisobiske, mi-e de mic stor odmah. Zoga da zem filosofia ca ketil șobilebas uketisobiske. E zem filosofia damkuider, da, kahta, isetive nișnulovan, da, popularul e mačori sa cartulo širogorist, cu enes, am smolodini condat. Citra merogurțul, ca vei aftoa nebuli, tavi dan, romegona, ce mi-e entuziasm, scada, de dimtals, samparos mačori sa cartolo și
ასეთი სისტრაფით, რა თქმა უნდა, ვერ განხორციელდა, თუმცა თავისი სმენელიც მოიპოვა და მოყვარულიც, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვცდილობთ რაღაცა გაუმჯობესებებს საკუთარ თავიდან დაწყებული სამუშაო პროცესები დასრულებული. ამიტომ კაიზენი გინდა თუ არ გინდა, მაინც ხდება შენ ცხოვრებაში, მაგრამ ესეც სისწრაფით არ მოხდა, როგორც მე მეკონა. ძალიან თემოსი რას ნიშნავს და საიდან და რას ნიშნავს ის სტატუსი? Rotkoi Mzandebi, Temosis, regionalul director al Sakartveloshi. Temosi, Gahlaut, Jandacis, საერთაშორისო აკრედიტაცია, რომელიც დაფუძნდა Germaniaში. Germaniaში არის კიდევ რამდენიმე დაფუძნებული, თუმცა ისინი არიან ეროვნული სტანდარტი. Temosi, მათგან განსხვავებით, არის საერთაშორისო აკრედიტაცია. Განსაკუთრებით ცნობადია ჯანდაცვის ტურიზმის მიმართულებაში. Იმ კომპანიებს, რომელთაც უნდათ, რომ თავიანთი სერვისები შესთავაზონ საზღვარგარეთ, მაგალითად, მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ტენდერებში, შემოიყვანონ იქა ორი პაციენტები და აკონკურნალონ, და ჩვენ და საბედნიერო, ჩვენ მედიკოსებს აქვთ იმისი ფუფუნება და პოტენციალი ინტელექტუალური, რომ შეძლონ საზღვარგარეთიდან შემოიყვანონ პაციენტები. Შეიძლება ტექნოლოგიურად ვერ უსწრებთ და ვერ ვართ ისეთ დონეზე, როგორც მაგალითად დასავლეთის განვითარებული ქვეყნები, თუმცა ჩვენ ჩვენი პლუსები გვაქვს და ძალიან კარგი კადრები ყავს, კონკრეტულად მედიცინის მიმართულებით იქნებიან ეს ქირურგები, თერაპევტები და ასე შემდეგ. Temosi არის მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ ნერგავს სტანდარტს, ჯანდაცვის სტანდარტს. Ამ სტანდარტის დანერგვაში, რაოდენსაც გასაოცარიც არ უნდა იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ კაიზენის მიდგომები. Კაიზენი, რადგან ვართ კაიზენ ინსტიტუტი საქართველო, ამიტომაც მოგვეცა უფლება, რომ წარმოგვედგინა Temosi საქართველოში. Pirdapiri kavshiria. Pirdapiri kavshiria. Pirdapiri kavshiria. Pirdapiri kavshiria. Imitam ram zogat. Lin mimartuleba, romasas tkven akhsenebt. Diakh. Arsebobs lin mimartuleba jandatsvashi? Ki bato. Arsebobs 2007 წლიდან უკვე ინტენსიურად ინერგება. Მე შემძლა მოკლე ექსკურსი. Ძალიან, თუ შეიძლება, საინტერესოა. ესე იგი, კაიზენის მიდგომა დაენერგა ტოიოტაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. მთავარი მეცნიერები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ მიდგომის დანერგვაში, გახლდათ ედვარდ დემინგი, რომელიც ითვლება ხარისხის მამად და ფუძემდებლად, ჯოზეფ ჯურაბნი და ფილიპ კროსბი, ეს სამი ამერიკელი მეცნიერი მონაწილეობდა კაიზენის მეთოდოლოგიების დანერგვაში ტოიოტაში, რომელიც შემდეგ იმდენად ეფექტიანი აღმოჩნდა, რომ გადავრცელდა თვითონ შიგნით იაპონიაშივე და შემდეგ უკვე გავრცელდა ამერიკაში სხვა სახელდებით, იმიტომ რომ კაიზენის მეთოდოლოგია ვერ გაიგებდა მაგალითად ამერიკელი მსმენელი, ამერიკელი მაცხოვრებელი. Და გადაწყვეტეს სხვა ბრენდინგი და სხვა სახელი. Სახელის, კი ბატონო, lean management-ი დაერქვა ზუსტად MIT-ს. Arsi ვერ შეიცვლებოდა. Arsi ვერ შეიცვლებოდა, lean კაიზენი ზოგადად მაგას ნიშნავს, მაგრამ lean ნიშნავს ეკონომიურ ხარჯვას რესურსების. Rasat პირდაპირ ქართული თარგმანი მჭლეს, მჭლეთ თარგმნის მაგალითად Google-ი. Lean ჯანდაცვაშიც აღწელებს ამ მიდგომას ეკონომიურად. Pacientze orientirebuli tu ras qops tiritada. Ki batono. Amosavali gakhlavt autsileblat momkhvarebeli. Am shemtkhovashi momkhvarebeli aris soret patsienti. Patsientze khdeba orientatsiis ageba. Mtavari orienteri aris chveni momkhvareblis kvaqopileba, patsientis kvaqopileba da zogadat es kvaqopileba lin midgomebis danergvit daakhlobt 40-50% umjobesteba soret kharisqis danergvis shedegat. Იმიტომ რომ იქ მცირდება მომსახურეობის დრო და 20-30% უმჯობესდება მომსახურეობის დრო, მოლოდინის პერიოდი, დაყოვნება ზოგადად სტაციონარში და ასე შემდეგ, ბევრი მახასიათებელი ნაკადების, ხო? კი ბატონო. Თვითონ შიდა პროცესები იმდენად უმჯობესდება და იმდენად ეკონომიური ხდება. კლინიკაც კმაყოფილია. ერთის მხრივ აქვს ხარისხის გაუმჯობესება სასწორის პინაზე და მეორის მხრივ ამავდროულად აქვს ეფექტიანი მართვა, რაც იწვევს რესურსების შემცირებას. Ანუ უფრო იაფად, უფრო მაღალ ხარისხს აღწევს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Და იღებს ცალსახად საერთაშორისო აღიარებას და აკრედიტაციას. კი, რა თქმა უნდა. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი და ძალიან სასიხარულოა, რომ ინერგება ჩვენ და ჯანდაცვის სექტორში, იმიტომ რომ ჯანდაცვის სექტორის მომხმარებლები ყველა ჩვენგანი ვართ და ეს ღირებულებით დონეზეა თითქმის აყვანილი.
რომ საუკეთესო ჯანდაცვის სერვისები კონდეს. ვლადი, გადავიდეთ თქვენი სტუმრობის ერთ-ერთ თემაზე და არა ერთადერთზე, რომელიც ეხება კაიზენ ტემოსის ჩართულობას იმ პროცესებში, რომელიც მენდატორი სავალდებულო ხდება საქართველოში. Da, წარმოვიდგინოთ, რომ გიორგი ისაკაძე არის არა საქმიანი დილის ავტორი ან წამყვანი, არამედ წარმოადგენ კონკრეტულ კლინიკას, რომელსაც არა აქვს ის საერთაშორისო აკრედიტაცია, რის შემდეგაც მე ვარ საფრთხის წინაშე, რომ მე ვეღარ ვიქნები ლეგალური სუბიექტი 2025 წლის 1 იანვრიდან. კი ბატონო. თქვენსები ეს არის სამთავრობო დადგენილების შინაარსი, რომლის გადახედვას მე მგონი არც არავინ აპირებს, ამის წინაპირობები არც მე და არც თქვენ არ გაგიგიათ. მე გავიგე კაიზენის შესახებ, მე გავიგე ტემოსის შესახებ, ნახე თქვენი ასე ვთქვათ ჩამონათვალი, რაც და როგორც არის, რა პროცედურები უნდა გავიარო და რა ვადებზეა საუბარი და თქვენი ჩართულობა შემდგომ როგორ გრძელდება, იმიტომ რომ ყოველთვის ცნობილია, რომ მიიღებ აკრედიტაციას, აქ არაფერი არ სრულდება, აქ პირიქით იწყება. Albat am șimt hoșit sa se. Gismet gura trebuie. Kibaton, o să gadat lin midgomem se zahian lin mogzauropas. Esare sunt telit hovre bis mogzauropa. Mitoram, esare sunt mentaluri cluile barat, skaidzulep smeream, hovre bis skaot, hovre bis bolundem din atepectiane. Radșe, hebat emosis, acreditația, da, zogadat nabiceps, radșuna caieros, clinica, mizgahlaut pirueli, registrația centan online. Registrația era țară, srulia do saptho, upaso, hteba mcire de kithoare șef seba clinici și sa hebda, mi șem de tuiton sata opisi, ugzauni și tava sebas. Clinicas, congratul piro bebis gansa zhruit, da, maciuris pasi, sapaso, segmentis gansa zhruit, rats dajdeba is acreditația. Pasi ca hlaut samtliani acreditații, spiruelit el olezer tulia, da sa nergatat, da pasi ta cu proțuiria, da naceni orice el are ubraut mi devneba im standarde, srad sta energa clinica și. Tavda piruelat hteba helmoțera, i-am și tava se bazde, mereu cu gaiț ereba procesi, ixne, sa avansu tanhis gadahti șemek, ixneba propili, concretului clinicis, ce suepsku webgorze, sa da țari su cu თვითონ სტანდარტებსაც უდომა და თვით შეფასების კითხვაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ კლინიკა ახორციელებს იმ ჩავარდნების იდენტიფიკაციას, რაც უნდა გამოსწორდეს აი ამ აკრედიტაციის პერიოდში. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ვეაკეთებენ ამის იდენტიფიკაციას, იმიტომ რომ არის შემთხვევები, რომ მაგალითად ამაში კიდე დამატებით სთავაზობენ, დამატებით პაკეტებს ზოგიერთი აკრედიტებელი ორგანოები, რაც არ ვფიქრობ, რომ სწორი სულ არის, სჯობს, რომ თვითონვე გააკეთოს კლინიკამ და ამაში დამატებით კიდე რესურსი არ დახარჯოს, იმიტომ რომ რაც უფრო სწრაფად და კონკრეტულად აღმოაჩენს საკუთარ პრობლემას, უფრო გიადვილდება იმაზე მუშაობა. Შემდეგ ხდება შეთანხმება სქემა, რა პერიოდში მოხდება ამ გეპების აღმოფხვრა, ასე ვთქვათ, და იწყება უკვე მუშაობა. ტემოს აქვს სრული მიდევნების მხარდაჭერის კომპონენტი ჩაშენებული ჩვენს პაკეტში. ამის მიღმა თუ ეს ჩაშენებული მხარდაჭერა არ არის საკმარისი, ჩვენ როგორც კაიზენ ინსტიტუტ შეგვიძლია ამაში ჩართვა და შეთავაზება ჩვენი საკონსულტაციო კომპონენტის. Amasta guaus ramden medalian cargi șehava, te clinice bistuis, mțire de sașual business, șem tu aș recuțile, urmustat procent, iar nitan da pina se va ibiar din dan șeu tavazot, sa consultație componentis, da. Amasta rad că vars ca izen institute, da guaus țalian cargi contacte bi japonur, țarmo mat că mbastan, mat șoris, jai ca asta, un stil optehlas, ore da este, sa staulot uris organize, baș ce ni clienti clinică bistuis, imi s-a tu srom ceavit, ne dai knahon, da ramu aus ca izen realopași. Dar am de net amarti web scola. Lari, ce ni s-a obris bolus? Mi se u clinicii s-a omat genis amploașit, orice bitcoin este mai. Rodis unda davitsqo, qvelaze gvian, aghnishnuli protsesi, Temos Kaizenis tandemidan angrebot, tkuenshia es qvelaperi, kho gaertianebuli saimishot, rom me ar davarghvio vadebi da meores mkhriv makreditepels, masertifitsirebels mivtse sashvaleba srulfasovnat imushaos, radgan ak ertis mkhriv me sheileba kritikuli aghmoshte vadebs datsvastan dakavshirebit, magra meores mkhriv tkuen ver gasceb avansat.
acreditațiaz tu mi ar dava măcopile da, e da dava măcopile pirobe, bine, implementația știi de băt droda didi resurse. Ei bata. Eu cred că o trebuie să rog droare bito, să nu așeoare. Fate grei arcians. Arcians. Acreditațiaz procesan visa ceheba conia. Ai sustan visa ceheba conia, în tundat, scăvela ze martiu procesan, inițiano es minimum ramdeni metuiani. Procesia, da, ac, sa ertașe uși o acreditație. Ii, bata, da. Da, tanat, schau bar, se bobse, tipicire, basa da acreditația șoriș, zalea din. Upro maștaburi, da, hoela dones, da, hoela smoic, sa scompania și meget utrom temosi sa acreditația șcete, bata, hobi, te gusidan tormet, tvem, de tviton, și da cadrebi, tvare, zalea, cargat mobilize, buli, da. Umușavia ta i s-a certificat, ba se magalitat, radkma unda matka uproga u advil deba, da i-am idgome bista energoa. Tu ar umușavia matșir debat gunde bat ceamu halibe, da des gunde bat mușau, ba zogat et haris, ca smi martole, bate sara res martole, sa kmi amașir debat micio, da culturista energoa, rasat se čuen magalitat ca izen, ma kete tholme, da kuoni amasta șehe, da esic o să culile bebze reacția, sa nu cine ahm de coba modis gunde bitan, da sa nam amat și ahmat cu ele pe tuanci dro șir debat. Tunca minda gîtrat ro tormet tu așe sruluad misahe biarom misahce viperi. Celica ce s-a zlebeli, a dit clinic epset. Ogond acum tavari isarisom sahem cipos mira sa dat geniliaro am celis polom de romelimi acreditortan clinica suco unda contes Hașecrule, ba caformepuli. Anu, primul etap e saris, radsunda șesrul, da, s-ro amit garantia, condetron, am dulat șef de care biarian acreditații, schisa se. La licarmă te-o iubit. Ugrăvesc, ma. Madloba, Zalian Beuri, s-a interesat informații, istuis, la lichipșidze, sigi, Kaizen Institut Sakartolos, Kaizen Institut Georgias, am pus nevelida, te-am pus regionalul directorii Gahlau Sakartoloși. Cartul gastronomia ze, mis potențial ze, da, trevandeluba ze, isa ubrebs, de unde le BMG Drive sa rubrici sa morigistu mare, rarul i-a fost gastronomia, turismul s-a opris mai uneori, s-a zogat cu etnia economică, s-a gândit are bași, PK Bacikadzem, dai brand chefi, Levan Kobiașuli, dai Ingzaura, da, de ha nahaut am gândit să-mi smoc le versia, Jeep Georgia Stanertat, holo su versia, super hual, tehmecadze, BMG, da, ce e socialul, medii sa șole ubit. Ihilaut, Levan Smok, Hobby sau Ket Susurul. Morjuba. Cum ai făcut? Kiki, Gagzel de Ba, mea de sezon se salva, septembrie, studen. Ciao, cert. Avea la cargat minis proiecte, evita. Situație bacalauri de amtauro, da, tahide mere, ragat, concretul nimartul de bază e mușal. Acari, rodisat amtauro, da, am sastaule blebs, mere au sleblat, am șirdeba, golapers, talenti de gamut stileba, șroma, roicam de romi, vidinen, șefist de bande, mitro, rodisat sastaule blebs amtauro, palaminda i-codesro, șefe biarari. Se ne-a reacarit amhmare.
Zviria, culinare uri sa sau le blis unui este șecmna, magitomat șeiz de baro margoa, sau nu ratu arcos. Zviria? Sau la zviria, pe. Emitorom, țarmoi din atiha, si tu azi ha zan, snobili, se ti, cordem blu avi, hot, nu, Europa avi, hot, hot, da, America sa sau le blebi, celica ce are sa drac, Celța ce era? O provitru cursi, da? Anu, colgan are otri, sam spliu serti, anu, otri celi, da? Sau leba, am bani de dațe buli, am tore buli, anu, s-a bolovet, am de hor, am alis cu cargă, da, specialisti gamu de hor, tu mțai ca țara risero, meregițe, sua, șepec, tan mușa, obădă, calificație, sam, leba, da, mandat sa se ve. Tidi perioadă ce își deba imiștui s-ro cargișe pigahte. Magram, x sau la ai magalita de basket școli în alun cel și espanet și hot celița de are roata si do euro. Anu, hot celița și esu uțeu sadvat, ești de tormeti atas. Sahartul și ești de tormeti atas euro, da. Ima sa hanga uce de va verga de ești, sa am profesia și momsuleli adamie. Man ce gustia tu ara ce vaja hot istram tu cat icro da am tare şendeg anazgaure va tu cat i cau chefs an tunda stam cu mare smetia cu sanu ughirs am profesie ce astfel de ce între chefs de bar ughirs anu ce mu sau liano bisc egetari egetari motivatoria ara egetari dat cum am da imitoro modia se tu cat jerki de bolum de arari gatuit sa obiere bolii sambavilo vinari chefi restoranistis. Dar da, muki de bule, da, muki de bule, da, ski, mi to ro, și șem tu ho și ari ro, mai ro bule, tihrat. Șepia caut, magram bolom de mai insuere în dubia. Dar o, tau si recepte muahuios, tau si gemone ba muahuios, da, se șele buhalterie sa ke te vinim. Schiba to, da, nu. Ola perchike bi arian ese. Zog șem tu ho și ari. Șefebii romulebis, amitom dres dreobit, ragaț ai vinț ceota ise zueli taubis foarte tau cu didi gamu stile vă box, știți că școala stile sunt tauisi gage. Deci, es escargia, es normaluria, da, meu picrobro, tu guinda ro gastronomiul, tu ca na gaizer de ceota sahemci pe bați, business sector ma, sahem sa banco sector ma, ragaț țalke alternativul sistemul unășec unasro. Heli și guitcon, am să schepze, ichneva turați, ichneva în procent, zetu ase și îndegro, nu pe care n-am gândit de sute, ase gastronomiul e potrit. Ai gastronomiul e potrit, minde, pitot, am gândit să mă spindă, dar oricum, mai ce ori gastro-economica, acest termen, ce este de baie, se bune, ba și arsebe, mă rog. Realul draș, e să-ți devolba gvax, dar as vikene, taki, dan ra resursi am imartulebit turizmis, ekonomikis, igive soplis meorneobis, gen kerts kutkhebis shnovani. Shemosavleb, rotsa kveqneba turistebis tanakharjebi prosto. Ik aks sasmils da sajmels saqiqopireba da ari ragas gargoul generatsia, magram imdeni ara rat sheizleba ikos, anu ak sheizleba meti daton tundas turistebi. Anu ra gvaqs da rogor gamovikhenot es qolebi. Ve pikrobro
ქვეყანას ძალიან დიდი რესურსი აქვს ტურიზმის მიმართულებით, იმიტომ რომ ყველა მიმართულებით, არა მარტო გასტრონომიული კუთხით. Პროდუქტები გვაქვს არა ჩვეულებრივი, გვაქვს, რა ვიცი, იშვიათია მსოფლიოში, სულ რამოდენიმე ქვეყანას აქვს, აი ეს რეგიონალური სამზარეულო და ამხელა ისტორია სამზარეულოსი, ხო? Მოდი ესე ვთქვათ, ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ თავისი თუ არა აქვს შექმნას, როგორც ასევე სკანდინავიის ქვეყნებმა დაიწყეს შექმნეს თავიანთი სამზარეულო. ასე აქაც ამ შემთხვევაში რა, რაღაცეებში ქვეყანამაც უნდა ითავოს ეს ამბავი, რაღაც მიმართულებებში დაფინანსებებიც უნდა იყოს ამ კუთხით, ჩემი აზრია ეს სუბიექტური, და რაღაცეებს თუმცა აკეთებს, იმიტომ რომ ბოკუსდორზე რომ წავედით, სოფლის მეურნეობა, ღვინის ეროვნული სააგენტო და საქპატენტი ძალიან ხარში დაგვიდგა, მუდმივად პარტნიორი იყო ხოლმე და ძალიან გვეხმარებოდა ხოლმე აი ამ პროცესებში. რაც შეეხება თვითონ აქაურობის გამთ, აი სოფლის მეურნეობას რაც ეხება, ხო, ძალიან გვიჭირს პროდუქტი, ხარისხი, პროდუქტის ხარისხი და თავად პროდუქტი ქართული პროდუქტის. აი მაგალითად სიტყვაზე ავიღოთ, რა ვიღოთ, დამბალხაჭო, რაჭულილორი, ხო, აი ის ხარისხი არ მოთხოვნა დიდია, მაგრამ ხარისხი უკვე ეძებთ ბაზარზე რეალურად. კი, რა თქმა უნდა. აი ახლა შეიქმნა ახალი ასე ვთქვათ კომპანია Native Rajo, რომელმაც კიდე დაიწყო ამ რაჭულილორების უფრო კარგად წარმოჩენა და უფრო კარგი ხარისხის დადება, მაგრამ როგორი რაღაცა, იცი, ბაზარი იმდენად დიდია და ნუ დიდი არ არის, მაგრამ ხო, მაგრამ ამის საკმარისი არ არის, საკმარისი არ არის და ამიტომ აი დამბალხაჭოზეც რა თუ მივიღებ, ეხა მინიმუმ ჭირდება 3-4 თუ დაძველება დამბალხაჭოს, ხო, 3 თუ მინიმუმ, მაგრამ მოთხოვნა იმდენად არის, იმდენია, რომ ვერ ასწრებს, ანუ რესურსი არ ყოფნის, რომ 3 თვე დააძველოს და ანუ ხდება ყველა პროდუქტის შემთხვევაში, თუ ესეთი რაღაც დასაძველებელია, ხდება სწრაფი დაძველება, რომელიც უკვე ხარისხს კარგავს. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ეს ხარისხიანი პროდუქტი რო იყოს ბაზარზე, გასაღების პრობლემა არ ექნებოდა, ხო? არა, არ ექნებოდა ნამდვილად. და არა მარტო საქართველოში, ანუ ერჯელ ყოფილა, რომ გამოფენებზე გაგვიტანია, მოთხოვნა არის საზღვარგარეთ და ნუ ამის რესურსი არ არის. მადლობა. მადლობა თქვენს დროებისთვის. Уй, кокола да цвал шегиздот мигетот, гагатан тис цвалс. Карго саубродит, ро ара гамсен. Brundebit pirdapir etershi, me Georgi Isakadze var, es sakmiani dilav, mauzqeblobt BMG-ze da TV pirlze, sakartveloshi 11-ის 11 tsutia, Tbilisi tsire da sashvalo zomis biznesis khardasajerat B2B forumi gaimarta, romelits sakartvelos bankis USAID-is ekonomikuri usaptkhovebis programis Jepras da Kudos Georgias ertoblivi khardajerit moeqo. 60-ზე მეტმა მოწარმე მიიღო მონაწილეობა ტურიზმის, სუბუქი მრეწველობის, ინტელექტუალური მომსახურების, კრეატიული ინდუსტრიებისა და მყარი ნარჩენების მართვის სექტორის მონაწილეობით, დამკვეთი კომპანიების მონაწილეობით. ამ ფორუმზე საუბარი გადავწყვიტეთ ჩვენს დღევანდელ სტუმართან. მისი სახელია დავით ჩხენკელი. ბატონი დავითი წარმოადგენს კომპანია Inosi Systems. Და სწორედ ის გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც აღნიშნულ ფორუმთან დაკავშირებითაც მოგვიყვება და რა გადაგიმალოთ, თავად კომპანიაზეც ბევრს ვისაუბრებთ, რომელიც საპროექტო საკონსტრუქციო ტექნოლოგიური მიმართულებით ხელოვნდება. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მობრძანებისთვის, რატომ დავით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. InnoSystems, დავიწყოთ ამით. დიახ. ვიდრე ფორუმის თემატიკაზე გადავალთ და იმ ძირითად მიგნებებზე, რაც და როგორც არის, როდის, ვის მიერ ჩამოყალიბდა კომპანია და რა საქმიანობს ის დღეს? ჩვენ წარმოვადგენთ საპროექტო საკონსტრუქტორო ტექნოლოგიურ ინსტიტუტს და ჩვენმა ჯგუფმა შეძლო საქართველოში ჯერ კიდევ შემორჩენილი და არსებული საუკეთესო
tradițiebis da sauketeso kadrebis konsolidatsia erti institutis kolgis kvesh რომელიც ემსახურება ძირითადად სამრეწველო ობიექტების კომპლექსურ პროექტირებას. Და მთავარი აქ არის სიტყვა კომპლექსური, რადგან ჩვენ ვაკეთებთ დაწყებული ყველა ტექნოლოგიური ობიექტი იწყება როგორც ესე ტექნოლოგიური პროცესებით, მერე ამ ყველაფრის მომიჯნავე საიჟირო სისტემებით, რომ ეს ტექნოლოგიური პროცესები უზრუნველყოფილი იყოს სწორი საიჟირო მართვით და ამას ყველაფერს შემდეგ ემატება კონსტრუქციული კომპონენტი, არქიტექტურული და ჩვენ ვიღებთ პროდუქტს, რომელიც დამკვეთისათვის არის საინტერესო და იღებს იმ შედეგებს, რაც ქონდა მას გათვალისწინებული მისი ფინანსური გათვლებით და ბიზნეს გეგმიდან გამომდინარე. ბატონო დავით, თუ სწორად გავიგე, ანუ საუბარია, რომ იმ შემთხვევაში თუ მე ვარ დამკვეთი ინო სისტემსის, მე მივმართავ ინსტიტუტს, მოგმართავ თქვენ და თქვენს კოლეგებს და მაქვს იდეა ბიზნესთან მიმართებაში და ყველაფერს, რაც საპროექტო ტექნოლოგიურ პროცესს უკავშირდება დასაწყისიდან ბოლომდე, ვიდრე ქარხანა ჩაირთვება, ან მერე შემისწორეთ თუ ასეა, ამას უზრუნველყოფს თლიანად ინო სისტემსი. კი, სრულად უზრუნველყოფს, ჩვენ გვინდა გითხრა, ჩვენი კომპანიის ესეთი სლოგანია: იდეიდან მოქმედ საწარმომდე. ზუსტად იდეებით მოდიან სხვადასხვა მეწარმეები, ან სურვილი მათ ვისაც აქვს წარმოების ორგანიზების და ჩვენ სრულ კომპლექსს ვაბარებთ ყველა კომპონენტით, ვაკეთებთ გამართვა გაშვება საწარმოსი და შემომავლოდ თუ ჭირდება მას ტექნოლოგიური მხარდაჭერა, სხვადასხვა სიახლეების დანერგვა, ახალი პროდუქტების შემუშავება, ამაშიც ვიღებთ მონაწილეობა. შენებლობა შედის, ხო, ამაში? ლობის ნაწილში ამ ეტაპზე ვიკავებ თავს ისეთი დათვირთულები ვართ უშუალოდ ინტელექტუალური შრომის საპროექტო კუთხით, რომ ამ კუთხით ჯერჯერობით ვიკავებ. თუმცა ზედამხედველობის ნაწილი გვაქვს, რომ პროექტი განხორციელდეს იმ ნახაზებით და იმ შემუშავებული გადაწყვეტებით, რაც არის მიჩნეული პროექტში. ერთმა გიმრავლო დაკვეთები, წარმოვიდგენია მშენებლობაზე, რომ იკავებ თავს, რა დათვირთულობა გაქვთ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი მიმართულება. Patonă, trevandeli portfeli, ino sistem, si s-rați armovat, genst, modi este cu trevandeli ara israți, mim din are, ragana horțile tu cu teleam cele bizganul obașite, am de inițialița de ea, bazar ze operire. Bazarze operirebt titkmis 10 წელიწადია, განხორციელეთ მრავალი სამრეწველო და ინდუსტრიული ობიექტები. Მე გამოყოფას ვერ შეძლებ, რადგან ძალიან ბევრი რაღაც გავაკეთე და მაყურებელი ალბათ შეუძლია აკრიბოს საწარმოების პროექტირება და Google-ი თვითონ დაგვაყენა პირველ ადგილზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მნახველი ყავს ჩვენ საიტს, სხვაჩორის საზღვარგარეთიდან და ძალიან ბევრი პროექტები განხორციელეთ, რომელიც ფართოდ არის ჩვენს ვებგვერდზე წარმოდგენილი. Arab sruli masala, kide შეგვიძლია da eta bobrivat განმოთავსებთ kide damatebit განხორციელებულ პროექტებს და ასე შემდეგ. Საამაყოც ბევრი გაქვს, უბრალოდ ეხლა რაცა თვით რეკლამირებით არ დავკავდები. Თუმცა მომავლისთვის გაითვალისწინეთ, რომ ეს ის ადგილია, სადაც რეკლამით უნდა დაკავდეთ. ბატონო დავით, მოგვიყევით თავად ფორუმზე, ღონისძიებაზე, და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი ფორუმების გამართვა. Da, თქვენი კომპანიის მაგალითზე რა მოგცათ აღნიშნულმა ფორუმმა? Ასეთი ფორუმები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი კომპანია გამოდმებით ეძებს ახალგაზრდებს, ნიჭიერ ხალხს, რომელიც ცდილობს თვითონ შექმნას რაღაც პროდუქტი და მიწოდების ჯაჭვში ჩაჯდეს, რადგან მიწოდების ჯაჭვი ეკონომიკისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. Ეს იყო B2B ფორუმი და მაინტერესებდა რა პოტენციალი შეიქმნა საქართველოში და ხშირად ვესწრები ასეთ ფორუმებს და ვისი პროდუქტის ან აზროვნების გამოყენება შეიძლება ამა თუ იმ გადაწყვეტაში და ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდა გავიცანი, რომლებიც ცდილობენ რაღაცა დაორგანიზონ საწარმოები და ის სტერეოტიპი, რომ საქართველოში ყველაფერი თურმე თავიდან უნდა მოვიგონოთ, ეს არ ხდება, არის ტრადიციები და ეს ტრადიციებზე შეგვიძლია ძალიან კარგად დავაშენოთ ახალი ხედვები და მივიღოთ საუკეთესო გადაწყვეტები, იმიტომ რომ ზოგჯერ გამოცდილება ცოდნაზე მეტია და აქედან გამომდინარე სულ ცდილობთ, რომ ქონდეს კომუნიკაცია ახალგაზრდა დამწყებ მეწარმეებთან, მცირე მეწარმეებთან, რომ მივეხმაროთ მათ როგორც მათი პროდუქტის რეალიზაციაში, აგრეთვე ჩავრთოთ ჩვენი პროექტირების კომპონენტში, რადგან დამკვეთმა ის პროდუქტი მიიღო სრულფასოვნად, კვალიფიციურად და აი ესე რომ ვთქვათ, აი გამოწრთობილად, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ადამიანი როგორც რაღაც თემას ამუშავებს, ის უკვე ამაში პროფესიონალია და მარტო ინტერნეტში მოზიებული ზოგად მასალაზე არ იყოს დაყრდნობილია, კიდე რაღაცა სხვა. ამ ტიპის ფორუმებზე საუბრისას ეს ჩემი ბოლო კითხვა იქნება, მე ყოველთვის ვეკითხები მის მონაწილეებს კიდევ ერთს და მთავარს. საქართველოს ბანკი ამას მუდმივად აწყობს ამ ტიპის ფორუმებს თავის პარტნიორ კომპანიებთან ერთად. მაგრამ პირადად თქვენ ფორუმზე დასწრებისას და ფორუმს მიღმა
სადექმნება დღეს პრობლემა ცირე და საშუალო ბიზნესს თქვენი აზრით და მათი გაზრდისთვის, ანუ ბიზნესის გაზრდისთვის რა არის მთავარი გადასაჭრელი პრობლემა საზოგადოების მიერ, რომელშიც შედის ყველა მთავრობიდან დაწყებული, სხვებით დამთავრებული, სხვა ინსტიტუციებით დასრულებული. Ჩემი ხედვა ასეთია, რომ ძირითადი პრობლემა არის ისინი ვერ ლახავენ შიდა ბაზრის ხარჯზე ნულოვანი მოგების წერტილს. Რომ მერე მან განავითაროს ტექნოლოგიები დანერგოს და შესთავაზოს შექმნას საექსპორტო პროდუქცია. Შიდა ბაზა იმის გამო რომ შიდა ბაზარზე მათი პოზიციები ძალიან სუსტია, მე მაგალითად გავითვალისწინებდი ახლა ცოტა ეს თამამია რომ თუნდაც სახელმწიფო შიდა საექსპორტების კუთხით ან სხვადასხვა შესყიდვების დროს ერთნაირ ხარისხს და ერთნაირ ფასში უბრალოდ უპირატესობა უნდა ქონდეს ადგილობრივ ნაწარმს. Შეიძლება რაღაც ეტაპზე არ იყოს ის პირობიტად რაღაც მცირედი ხარვეზი გააჩნდეს, მაგრამ ეს ხელს უწყობს უზარმაზარი საწარმოების ჩამოყალიბებას, რომელიც მერე შეძლებენ ამ ყველაფერის განვითარებას. Ну ჩინეთის მაგალითი ავიღოთ. Მათ არ შეეძლოთ მიკროჩიპების ისეთი ხარისხის წარმოება, როგორც დღეს ისინი ქმნიან და მათ აიძულეს არა, ну რაღაცა საკანონმდებლო ბაზად, რაღაცა პროტექციონიზმით, რომ მომხდარიყო შიდა ბაზარზე მისი აქტიური შეძენა, ამით დაიხვეწა ხარისხი და საწარმო დღეს მთელ მსოფლიოს აზრდის ჩინეთი ამ მიკროჩიპებს და ასეთი პროდუქტი ბევრია, რო არ დავიწყო ჩამოთვლა და მსგავსი ხელშეწყობა პროტექციონიზმი თუ ექნება ადგილობრივ წარმოებებს, რომ შესყიდვების დრო, შესყიდვების სამსახურებმა გაითვალისწინონ ეს კომპანიები, მე არ ვიძახი ხარისხის ხარჯზე. პირიქით, მე ვამბობ ხარისხი თანაბარი, თუნდაც ოდნავ ძვირი იყოს ადგილობრივი, თუნდაც რაღაც პირობითად დავთქვათ 3-5%. Მაინც ფიქრობ, რომ ადგილობრივზე უნდა იყოს ხელშეწყობა, რომ ეს სამომავლო თქმის სამუშაო ადგილს, მაყოფილ მომხმარებელს და ასე შემდეგ და ისინი ვითარდებია. Სხვანაირად ეხლა ძალიან ძნელია, ბევრი ახალგაზრდა მხდება ამ ფორუმებზე, რომელიც ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებს, მიგნებული აქვს და პატარა ხელი თუ არ შეუწყვეთ, ჩემის აზრით არაფერი არ გამოვა. Მე მოვლილი მაქვს მთელი ევროპა, მთელი დასავლეთი, აღმოსავლეთ და ძალიან ბევრ პროექტებს, წმინდა კომერციულს, ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს სახელმწიფოს მხრიდან და სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან. David Schenkeli, საპროექტო საკონსტრუქციო ტექნოლოგიური ინსტიტუტის Sinosystems-ის დირექტორი, მადლობა მას მობრძანებისთვის და წარმატებებს გისურვებ თქვენ და თქვენ გუნდს. Art Basel-ის და USB Global-ის მიერ გამოქვეყნებული ახალი ანგარიშის მიხედვით, ხელოვნების ბაზარზე გაყიდვება 2022 წელს პირველად პანდემიამდე ნიშნულს გადააჭარბა. Გასულ წელს ამ ბაზარზე გაყიდვები 3%-ით გაიზარდა და ჯამურად 67 მილიარდ 800 მილიონი დოლარი შეადგინა. თუმცა საგულისხმოა ისიც, რომ ზრდა ხელოვნების ბაზრის ყველა სფეროში არ ფიქსირდება და ზოგიერთ მათგანში პირიქით. კლების ტენდენცია გამოხატული. Რა შედეგები დახურა გასული წელი ხელოვნების გლობალურმა ბაზარმა? Უფრო მეც ლიკა მეგუთნიშვილისგან შევიტყობთ. ლიკა, დილამშვიდობისა, მიხარია რომ კვლავ ერთად ვართ და გისმენთ ყურადღებით. Დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს. 2022 წელს მსოფლიოს მასშტაბით ლიდერის პოზიცია ამერიკის შეერთებული შტატების ხელოვნების ბაზარმა შეინარჩუნა, როგორც ხელოვნების ნიმუშების გაყიდვების მსოფლიოში უმსხვილესმა ბაზარმა. გლობალურ გაყიდვებში ამერიკის შეერთებულ შტატებს 45%-იანი წილი აქვს, გასულ წელს კი გაყიდვებმა 30 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. მეორე პოზიციას 11.9 მილიარდიანი გაყიდვების მაჩვენებლით ბრიტანეთი იკავებს, რომლის წილიც გლობალურ ბაზარზე 18%-ში შეადგენს. მართალია გასულ წელს გაერთიანებული სამეფოს ხელოვნების ბაზარზე გაყიდვები 5%-ით გაიზარდა, თუმცა ეს მაჩვენებელი ჯერ კიდევ 2019 წელს დაფიქსირებულ 12.2 მილიარდ დოლარზე კვლავ დაბალი რჩება. არტ ეკონომიკის დამფუძნებელი დოქტორი კლერ მაკენდრიუ, რომელიც UBS-თან და არტ ბაზელთან ერთად მოხსენებას ამზადებდა, ამბობს, რომ გაერთიანებული სამეფოს ხელოვნების ბაზარზე გაყიდვების უმეტესი ნაწილი არა ბრიტანეთის, არამედ ძირითადად უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ზე მოდის. მესამე პოზიციაზე ხვდება ჩინეთი. გასულ წელს ჩინეთის ხელოვნების ბაზარზე 11 მილიარდიანი გაყიდვები დაფიქსირდა, რაც გლობალური ბაზრის 17%-ს შეადგენს. უნდა აღინიშნოს, რომ COVID-19-ის გამო დაწესებულმა შემსხვდალმა მექანიზმებმა ყველაზე დიდი დარტყმა სწორედ ჩინეთის ხელოვნების ბაზარს მიაყენა, თუმცა ბაზარმა როგორც ჩანს გასულ წელს უკვე გარკვეულწილად აღდგენის დინამიკა აჩვენა. მართალია ჩინეთში გაყიდვები 2020 წელთან შედარებით 13%-ით გაიზარდა, თუმცა 2019
2009 შემდეგ მეორე ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დაფიქსირდა. Რაც ეხება აუქციონის სახლების მაჩვენებლებს, ამ შემთხვევაში გასულ წელთან შედარებით კლების ტენდენცია ფიქსირდება, თუ 2021 წელს აუქციონის სახლების ჯამურმა გაყიდვება 31 მილიარდ დოლარს გადააჭარბა, 2022 წელს ეს მაჩვენებელი 30 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. Თუმცა 2019 წლის, ანუ პანდემიამდელ მაჩვენებელთან შედარებით 11%-ით მაინც მეტია. Gasul წელს აუქციონზე ყველაზე ძვირად 185 მილიონ დოლარად ამერიკელი პოპ არტისტი სენდი უორჰოლის მიერ შესრულებული მერლინ მონროს პორტრეტი სახელწოდებით Shot Sage Blue Merlin გაიყიდა. Აუქციონების სახლებისგან განსხვავებით ზრდის ტენდენცია დააფიქსირეს ხელოვნების ბაზრობებმა, გამომდინარე იქიდან, რომ გასულ წელს გალერეებმა კვლავ იმავე რაოდენობის გამოფენები გამართეს, რაც 2019 წელს, გაყიდვების მაჩვენებელი კი ერთ წელში სექტორში 8%-ით გაიზარდა, თუმცა უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ეს მაჩვენებელი 2019 წლის დონეზე 7%-ით კვლავ დაბალი რჩება. Როდესაც ხელოვნების ბაზარზე პანდემიის გავლენაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ონლაინ გაყიდვებით, რამაც 2020-21 წლებში უპრეცედენტო ზრდა დააფიქსირა, რაც რასაკვირველია ლოკდაუნიდან გამომდინარე ონლაინ ვაჭრობის გააქტიურებას უკავშირდება. Გასულ წელს კი შეზღუდვების მოხსნამ რასაკვირველია ხელოვნების ბაზარზე ონლაინ გაყიდვების შემცირება განაპირობა, თუკი 2021 წელს ონლაინ გაყიდვები 13.3 მილიარდ დოლარ შეადგენდა, 2022 წელს ეს მაჩვენებელი 11 მილიარდ დოლარამდე შემცირდა, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ პანდემიამდე 2019 წელთან შედარებით ის კვლავ 85%-ით მაღალია. Მართალია, NFT-ების გაყიდვები ხელოვნების ბაზრის შეფასების დროს გათვალისწინებული არ არის, თუმცა Art Basel-ისა და UBS Global-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ინფორმაციას მის შესახებაც გვაწვდის. Კვლევის მიხედვით, ბლოკჩეინზე გაყიდვები 2020 წელს 4.6 მილიარდ დოლარს შეადგენდა, 2021 წელს კი 11 მილიარდამდე გაიზარდა, თუმცა ამ ზრდის შემდეგ 2022 წელს ის 4.9 მილიარდ დოლარამდე დაეცა და ეს იყო ყველაზე დიდი ვარდნა, რაც გასულ წელს ხელოვნების სფეროში მოხდა. Რაც ეხება ბაზრის პერსპექტივებს, Art Economics-ისა და UBS-ის მიერ გამოკითხული მაღალშემოსავლიანი კოლექციონერების 67%-ი დადებითად არის განწყობილი ხელოვნების გლობალური ბაზრის პერსპექტივაზე და უმრავლესობა დაახლოებით 55%-ზე მეტი გეგმავს, რომ 2023 წელს კიდევ უფრო მეტ ძვირადღირებულ ნამუშევარს შეიძენს. ნავარაუდევია ასევე ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრის წილი 65%-ს გადააჭარბებს, სადაც დილერების 50%-ზე მეტი გაყიდვების მაჩვენებლების გაუმჯობესებას პროგნოზირებს. Ვიკა, დიდი მადლობა. წარმატებულ დღეს გისურვებ. ველოდებით ამ თემაზე სიუჟეტს, რომელიც BMG-ზე გავა. Და გადავდივართ შემდეგ თემაზე. საკანონმდებლო ორგანოს ბოლო 6 წლის მუშაობა ცალსახად ითხოვს აუდირებას. Ამას აცხადებს პარლამენტარი რომან გოცირიძე. Რა ეჭვები აქვს გამოცდილ პარლამენტარს და ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს და რა ინფორმაციის მიღებას ელისის? Sul randenime წუთში Roman Gocirizze საქმიანი დილას პირდაპირ ეთერში. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მე გიორგი ისაკაძე ვარ. Საქართველოში 11-ის ნახევარია. Საქართველოს პარლამენტის დამოუკიდებელი წევრი, დეპუტატი, როგორც უყართ ხოლმე თქვა, Roman Gocirizze აუდიტის სამსახურს მოუწოდებს, რომ პარლამენტის საბიუჯეტო ხარჯების შემოწმება დაიწყოს. პარლამენტარი ამბობს, რომ მას და ხატია დეკანოიძეს სამუშაო ჯგუფის შექმნაზე ვარი უთხრეს და მისი შეფასებით ამის მიზეზი გარკვეული თანხების ეკონომიაა და პროცედურების სხვადასხვა მხრივ ინტერპრეტაცია. Roman Gocirizzea, საქმიანი დილას სტუმარი 12 მაისს და მე მას მივესალმები, დიდი მადლობა ბატონ რომან მოგზანებისთვის, თუმცა დღეს თქვი დილის შვიცაძე, როცა ვამბიწყებდით ამ გადაცემას, რომ როცა Roman Gocirizzes იწვევთ, ცხადია ბოლო თემით, რაც მან თავის სოციალურ ქსელში გაახმოვანა, ამით არ შემოვიფარგლებით, მეტიც გაცილებით ბევრი მაქვს სასაუბრო ბატონ რომანთან, დამიგროვდა, ვიდრე აღნიშნული საკითხი გახლავთ. თქვენს ერთ-ერთ ბოლო თემაში მე მაინც ვეხმიანები ბატონ რომან საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის აკოფნას. Მე და თქვენ, როგორც წარსულში სახელმწიფო მოხელეები, გვაქვს მუდმივი გამოცდილება, რომ ფონდის მისიის წარმომადგენლები ხშირად გვიკავშირდებიან სხვადასხვა საკითხებზე, მართავენ კონსულტაციებს, იღებენ სხვადასხვა რჩევებს და მოსაზრებებს.
am qualapers cin uzgoda refinansirebis ganakvetis gadakhedva, razets sheikreba monetaruli politikis sapcho da tken esti ptkhili pesimizmi tu arts vitsi ra davarkva gamotkvit ro Cum ar arăta nădrevi, noi nu te lichutim iată de procente, dar se bolu vitare băși șesla. Ră argumente bitam carept, tu ești criticul moșa zreba, se ronul i bankis monetariste bisap, ce saiam gadat cu atile baze, nădrevi, iar se bolu inflațiuri vitare bidan gaum din aritura tema are, bătono. Vă gândesc mai bine. Rătcoam da, sau da fondis mi-mi se izgânsa da. Ის როგორც წესი ყოველთვის სწორი მიმართულებით აჩვენებს გეს საქართველოს ხელისუფლებას, მათ შორის სხვადასხვა ეროვნული ბანკის კაუნთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ გაემეორა საავადმყოფო ფონდის მისიამ, რომ იმ კაუნის მიღება იყო დაუშვებელი, რომელიც ფაქტობრივად საქართველოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას ზირს გამოუტყვიდა, აი ეს მეოთხე ვიცე-პრეზიდენტის შემოღება, შემდეგ ახალი ვიცე-პრეზიდენტის დანიშვნა და მერე კონტექსტებიდან ვიცითო, მე რომ უნდა დაენიშნა თქვენსა მისი Erol Magis președinte, da, asta și de da, targerul, da, salut, zura, bișuna, este procesul de WK, veto, da, do, am canon, da, trebuie să hlem, edis, dieve, Erol Magis, mă mol președinte, sa, ardam tare, bule, este procesul, da, mă, mă, uto, da, salut, zura, bișuna, sunt mari, caros, sunt atenți, candidatura, bi-am luat, bi-am și arcia, ich me verda, mi-a hlem, verde, certi, potențiul, da, sa, arus, Erol Magis, mă mol președinte, probabil s-a spus, da, am arătat competenție, da, am fost, le barame, da, contest, Pironul Hasiati, rata, man, gauzlus, imuzar, mazar, zeci, olas, romesat, sogada, garanții, se spune. Atunci, arse, bobs, tu când gauk, tu cu informația, vinari, șerceuli. Asta am zis, hoate, sudat, are marta, este procesul, tu am metu ma candidat, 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 ma urebaze. Da me shem shenzeb gerti ori sami martle gamoiqires shen shem sheileba iqos. Ki, da amton da televizit nakhit gvarebi da vitsi chven ekh mednaklebad vinci vinci qo am oridan 4 sheircha, magram shiachera faktobrivat prezidentma vinaidan rigiti erti rigiti tsevro unda tsaradgenos da erti unda iqos potentsiat Erol Magis prezidenti am etapze tu es ver sheircha didi problema es ara sheileba sartot konkursis garashets mozebnos gaikhedos gamoikhedos kveqnis shignit kveqnis garet utskhoetchi sartashevs organizatsiebshi khalkhi mushaobs bankebshi a anu mtavaria rom an sori pozitsia daiqira rom ar shekhna Erol Bankshi sabanko klani da realurat gadatrialeba khteboda qopili chinovnikebi ministrebi da ministris qopili moadgileebi da shemdeg erteti ministri moajdeboda და რეალურად ივანიშვილის ასე თქვათ აი ეს მიზანი რომ ყველაფერი დაეპყრო და მათ შორის ბოლო ასე თქვათ იყო ეროვნული ბანკი თუმცა ეროვნული ბანკი ისაც მართავს ივანიშვილი და სამწუხაროდ იმ პერიოდში ასე ეროვნული ბანკი არ იყო დამოუკიდებელი მაგრამ მეტნაკლები ზურგი ჰქონდა იგივე კვება გვერდითაც საავადმყოფო ფონდიდან სხვა გზით იყო შერჩეული მარგველაშვილის დროს დანიშნული იყო და თლატ ყურმოჭილი მონა არ იყო ივანიშვილის კლანის წევრი არ იყო ამ კანონ პროექტის მიღებიდან გამომდინარე კონტექსტუალურად საუბრობთ ამაზე ხო ბატონო რომ არო შეიძლებოდა ინსტიტუციონალურად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კი და ეს კანონ პროექტის ასე თქვა საფუძველი რა იყო და რატო ხდებოდა დამატებითი ვიცე-პრეზიდენტის დანიშვნა რომელსაც ადგილი უნდა შეენახა მომავალი პრეზიდენტისთვის კი ხო ამიტომ ეს ისეთ ენდა ნათელი იყო რომ ერთ ინსტიტუციონალურად არასწორი იყო რასაც ეროვნული ბანკში არის 9 საბჭოს წევრი და აქედან 5 არის აღმასრულებელი ანუ ერთი პრეზიდენტი და 4 ვიცე-პრეზიდენტი რეალურად საბჭო კარგავს ას ვინაიდან საბჭო უნდა აკონტროლებდეს ამავე დროს ეროვნული ბანკის აღმასრულებელ პირებს და რეალურად აღმასრულებელი პირები უკონტროლოდ იქნებოდნენ და უმრავლესობა სხვა იქნებოდა ამიტომ საავადმყოფო ფონდმა ამაზეც გაამახვილა ყურადღება და კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი ამიტომ ეს კი ეს ამინდოდა პირველი შეკითხვის ხო არა, ხო არ მივიღებთ, ბატონო, მაგ შეკითხვა ამოვწუროთ რეალობას, ბარემ რაც თქვენ ახსენეთ ახლა პასუხში, რომ ჩვენ შესაძლოა პრეზიდენტმა თუ ჯერონად ვერ გაიხედ გამოიხედა, როგორც თქვენ ძანეთ, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მივიღოთ ვითარება, რომ არჩილ მესტვირიშვილი დეკემბრის ჩათვლით შესაძლოა იყოს, როგორც საბჭოს წევრის ლეგიტიმაციიდან გამომდინარე პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი. რაც საქართველოს ისტორიაში თქვენ როგორც ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი ბევრჯერ ყოფილა, ხო, ესეთი შემთხვევები ბატონო რომა. და აქ რაიმე სისტემური პრობლემა არასდროს შექმნილა. არა, ეს პრობლემა არა, პრობლემა არის ისო პრეზიდენტმა დროზე უნდა მიხედოს ამ საქმეს, იმიტომ რომ თუ დეკემბერში არჩილ მესტვირიშვილი არ იქნება პრეზიდენტი შესაძლებელია უკვე როდესაც მას ვადა გაუვა, ახლაც კი შეუძლია ეროვნული ბანკის საბჭოს არსებული წევრებიდან რომელიმე ერთი აირჩიოს პრეზიდენტად და შეიძლება საერთოდ არც კი შეეკითხონ საქართველოს პრეზიდენტს და მიუხედავად იმისა რომ მას ეს არის მთავარი ასე მოთამაშე ეროვნული ბანკის
მოხალისე საბჭოს ფორმირებაში და საიდანაც შემდეგ ერთ-ერთი საბჭოს წარდგინებით უნდა გახდეს პრეზიდენტი, ოღონდ ამასაც საქართველოს პრეზიდენტი ამტკიცებს. ამიტომ ძალიან დიდი როლი აქვს მას. ეს არ უნდა გაწეროს დიდხანს, თორემ შეიძლება შემოვლითი გზებით მოხდეს. ოღონდ ერთ-ერთი საბჭო არსებობს. არს ეჭვები რომ იყლავ მიდის მთავრობიდან ზეწოლა. Salome Zurabishvilidze, rom samtarobo kandidati, ase vtkvat, tsaradginos da chota es pauza ertis khvim kargia rom ezebs uketes kandidatos, meore is rom kho ar unda rom es vitareba ase vtkvat miachumatos da mere politikuri vajrobistvis ipos gamogadebuli, kho da an vajrobis upro meta zetsolis mas avajrobe bevri ara ak. Kho ratshe khava pirlo cheketos ratmonda რეფერენსების განკვეთის შემცირება არ არის სწორი. თავად განკვეთის შემცირება ეს უკვე არის სიგნალი იმისა, რომ თურმე გადავდივართ იაფი ფულის პოლიტიკაზე. Ჩვენ გამოვდივართ ნელა გადავდივართ. ხო, ნელა, მაგრამ მაინც გადავდივართ. ეს იმას ნიშნავს, რომ თურმე ის პრობლემები, რაც ქვეყანაში ამ დღემდე არსებობდა და რაც არის ძალიან სერიოზული რისკი, ფასების ნიშნა, ეს თურმე ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ამის ნიველირება ხდება, მაგრამ ნუ გავიწყდება, რომ 15%-ით გაიზარდა დაახლოებით შარშანცინ, შარშან 10%-ით და 25%-იანიც და აღონ ეს არის გასაშველებელი, თორე ზოგიერთ სეგმენტზე, სურსათზე და სხვა სეგმენტზე ეს რეალურად ზოგიერთ საქონელზე 30-40% გაიზარდა, ზოგი გაორმაგდა, ბინების ფასების არ გაორმაგდა, თუ ვიცი თუ რის გამო. ამიტომ ეს არ არის ასე მარტივი და როდესაც ამბობენ ხო დემაგოგიურად, ხო ხედავთ ინფლაცია არის 2%, 3%, ინფლაცია ანუ ფასები იზრდება იმ 25 და 30%-იან ნაზარდის ზემოთ კიდევ იზრდება. ანუ ფასების გზა გრძელდება. 10% ჯობია და 15%-იც კი უკეთესია ინფლაცია, თუ შარშან ინფლაცია იყო დაუშვათ 1%. და ახლა როდესაც 2 წლის ინფლაცია არის უზარმაზარი, იმაზე ზემოთ ასე ვთქვათ ნამატი, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ფასები არ იზრდება. Და მეორე მხრივ არ არის მაკროეკონომიკური გარემო ისეთი, რომ დღეს იყოს ასეთი სიგნალის მიცემა საჭირო. ეს გამოდის, რომ ეროვნული ბანკი ცვლის პოლიტიკას. ამ პირველ რიგში 0.5% არსებითად შეიძლება ბაზარზე გავლენას არ ახდენდეს ფულის მასის ზრდისა და ასე ვთქვათ რეფინანსირების შესაძლებლობის მასის გადიდებით და ბანკებისთვის შეიძლება დიდი სტიმული არ იყოს ამ 0.5%-ის გამო მეტი ფულის აღება კომერციული ბანკებიდან, მაგრამ ტენდენციის მაჩვენებელია. Da tendenția are să arăsoră ce face bun. Anu diagnozul am arăsorat. Dacă să tăcăm unda, oltis ar trebui să se cartulă și mudam da gând să cuțe bit mașion de cât să mă uita. Cel cel suflă bășie vici tot. În perioada ce iau lari stabiluri, batis lez gamal bășie, tșrat lez gamal bășie, ert tele. Eu simt să mă zic cuțe iau. Vici așa tot cât nu mă dumi vă pasi da dau vici tot. Na ras nișnăm să tot cât lari zgau pasuri bădă, rau bedure bă muvac. Dacă lari zgam care bă, omul să se rezolve probleme bă muvac. Asta e. Este probleme bă. Ramosatani. Mă sunt și dar bit. Doți gaiu xene bă, rad greșevi gaiu bit. Doți sat lari ufasuri de bă. Dăm dom lari zgau pasuri მის საფრთხე ყოველთვის არსებობს. დღეს, რა თქმა უნდა, ლარს ამყარებს ერთადერთი რამ, როცა ამბობენ, აი ექსპორტი გაიზარდა, ექსპორტი რომ გაიზარდა, იმპორტიც გაიზარდა. წელს მაგალითად ექსპორტი რომ იზრდება, იმაზე მეტად იმპორტი იზრდება. ამიტომ საგანმანათლებლო ბალანსში, ასე ვთქვათ, დიდი ძვრები არ მოხდა, რომ მოხდა მხოლოდ შემოდინებების კუთხით. ეს არის ტრანზაქციები დიდად რუსეთის, რუსული ფული დაილექა ჩვენ საბანკო სისტემაში და ეროვნული ბანკის რეზერვები, სხვათაშორის ქართული ოსნების ხელისუფლების მოსვლის დღიდან, როდესაც იმ ხელისუფლების პერიოდში, მაგათ როცა მე ვიყავი ეროვნულ ბანკში, 2 წელიწად ნახევარში ერთხელ ეროვნული ბანკის რეზერვები ორმაგდებოდა. Ყოველთვის ამ ცხრა წლის განმავლობაში ორ წელიწად ნახევარში ორმაგდებოდა. Და დღეს ეს ტენდენცია რომ შენარჩუნებული იყო, რომ ბანკის რეზერვები იქნებოდა დაახლოებით 12 მილიარდი ლარი. სადღაც 3 მილიარდი ქვემოთ ჩამოვიდა, თუ არასწორია 1.5-6 წლის წინ იყო 3.1 მილიარდი, შემდეგ დავიდა 2 მილიარდი ნახევარამდე ჩამოვიდა, შემდეგ პანდემიის პერიოდში დიდ ძალი ინტერვენციები განახორციელეს და კიდე კარგი რომ საავტო ფონდმა ფული მოგცა ძალიან ბევრი. სესხები, ბატონო. ხო, სესხები, რა თქმა უნდა, და მილიარდი ნახევარამდე თითქმის და შემდეგ 3 მილიარდამდე დასტაბილურდა. Ან ძალიან დაბალი იყო ეს რეზერვები და საოცრება მოხდა. ახლა უცბად 5.2 მილიარდია დღეს ორი ეროვნული ბანკის რეზერვები. ეს არის ის რუსული ფული, რომელიც ირიცხება და შემდეგ ეროვნული ბანკი ყიდულობს. ეროვნული ბანკი ამას ყიდულობს და რას ნიშნავს? ესაც ეროვნულმა ბანკმა დაუშვათ იყიდა 2 მილიარდი დოლარი. 2 მილიარდი დოლარი ნიშნავს უხეშად მან გაყიდა 3 მილიარდი ლარი. ანუ ერთია შენ ყიდულობ და ამ შემთხვევაში ასუსტებ ლარს და რეალურად არ აძლევ უფლებას რომ დოლარი
კიდე უფრო ლარი კიდე უფრო მეტად გამყარდეს და შეიძლება დღეს 1 დოლარი 2 ლარიც კი ყოფილიყო ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის მოქმედებები ლოგიკურია მაგრამ არა იმ ზომით რომ მე მან გამოიწვიოს მეორე უარყოფითი შედეგი ფულის მასის ზრდა და უკვე ინფლაცია და ამას ჰოლანდიური დაავადების ასე თქვა სინდრომი ქვია ბატონო ახო ამიტომ ეს ლოგიკა რომ დავამთავრო ამიტომ დღეს 5.2 მილიარდი ამიტომ ნუ ვართ გულარხეინად რომ შესაძლებელია რომ ლარი მუდამ გამყარების ტენდენციაში იყოს ამიტომ ლარის დაშტების პროცესი აუცილებლად დაიწყება და მეორე რა თქმა უნდა არ შემცირებულა ფასების ზრდის ის ყველა ფაქტორი რაც დღემდე არსებობდა ამიტომ ეროვნული ბანკის მიერ რეფინანსების განაკვეთის შემცირება ეს ნიშნავს ამავდროულად შეიძლება რეფინანსირების სესხებიც გაიზარდოს და რეფინანსირების სესხების ზრდა ნიშნავს დამატებით ფულის მასას და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკისთვის ძალიან დიდი ფუფუნება იქნება იაფის ფულის პოლიტიკაზე გადასვლა ისედაც არ არის ძველი ფულის პოლიტიკა საქართველოში იმიტომ რომ ფულის ასე ვთქვათ მხოლოდ რეფინანსირების განაკვეთი საქართველოს პირობებში არსებითად დიდად არ მუშაობს ეს არ არის ამერიკის შეერთებულ სადაც 0.5%-ით შემდეგ თავდაყრა დააყენებს მსოფლიო ბაზარზე ასე ვთქვათ ვითარებას აქ ეროვნული ბანკის ეს ინსტრუმენტი არ არის საკმარისი საქართველოში ფულის მასის სამართავად მას უამრავი სხვა ინსტრუმენტებიც აქვს ამიტომ ამ ინსტრუმენტს ნუ გავაზიადებ და ნუ გავაიდეალებ ამიტომ ერთი ან 0.5% ისევე მეორად მეორე არის სიგნალი და ტენდენცია და შესაძლებელია რომ რეფინანსების განაკვეთი დაბალი იყოს მაგრამ კომერციულ ბანკებს მაინც მისცე ბევრი რაოდენობის რეფინანსების სესხები და ყოველა შემთხვევაში 2-3 მილიარდიც კი გაუწია და ძალიან დიდია ამიტომ ეროვნული ბანკი უნდა იყოს ფრთხილად ამის თქმა მინდა ბატონ რომან, ორი საკითხი, რომელიც მოკავშირდება თქვენს და თქვენი კოლეგა პარლამენტარ ხატია დეკანოიძეს, ვიტრე გადავალამ თქვენს ბოლო თემაზე, რომელიც აუდირება სითხოს საპარლამენტო ხარჯებისა, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი თემა თქვენი საკანონმდებლო ინიციატივაა, ხატიასთან ერთად, რომელიც ეხება გარკვეული დათქმებით შემოღებას უცხოელი რეზიდენტებისთვის და კონკრეტულად რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებისთვის ბინების გაყიდვასთან დაკავშირებით, რომელსაც აღნიშნავთ როგორც ერთ-ერთ ფაქტორს და მამოძრავებელს ზოგად ინფლაციურ პროცესებში და უზრო ქონებაზე გაზრდილი ფასებიდან გამომდინარე. მოტივაცია და სტატუსი ამ ინიციატივისა ბატონო. Ну, რადგან ახსენე ხატია, მე და ხატია გადაწყვეტა შევქმნათ პოლიტიკური ჯგუფი და სწორედ პირველი საკითხი რომელიც ბოლოში გადაიტანე მაინც მაშინ ერთ წუთში ამას მოვათაებ ასე თქვა ჯობია და მე ხარჯები ხო და მე ვილაპარაკოთ სერიოზულ თემებზე ის უფრო პოლიტიკური ნაწილია ვინაიდან გადაწყვეტეთ შევიხნათ ჯგუფი ვინაიდან ვისარგებლეთ რა იმ შემთხვევით რომ ქართულმა ოცნებამ საკუთარი ეგრეთ წოდებული ხალხის ზალისთვის რომელსაც ნამდვილად არის რუსული ასე თქვა წარმონაქმნება პარლამენტში და კრემლის ზალა უფრო მოუხდება ვიდრე ხალხის ზალა მათთვის შექმნა ფრაქცია აღონ ფრაქცია არ ქვია მას ქვია პოლიტიკური ჯგუფი. არაფერი განსხვავება არ არის ფრაქციისა და პოლიტიკური ჯგუფის შორის. სახელწოდებაშია სხვა. ხოლო სახელია, მეტი სხვაობა არ არის. ერთი განსხვავება ისაა, რომ ამ პოლიტიკის ჯგუფის ხელმძღვანელ ფრაქციის ხელმძღვანელ წავს მანქანა, ასე ვთქვათ, მანქანაზე მე ვიტყვი და ამას არ აყავს. დანარჩენი, მაგრამ ჩვენ რატო გიჭირდებოდა ეს? განსხვავება, რომ დღეს ჩვენ ვართ ასე ვთქვათ, ხმაგლეხები ვით, სამწუთიანი დეპუტატები ვართ. ერთი კონსტიტუციის დარღვევა, სრულ დისკრიმინაცია დამოკიდებული დეპუტატებისა. ნებისმიერ კანონზე მე არა მაქვს უფლება რომ გამოვიდე პარლამენტის ტრიბუნაზე. არა მაქვს, იმიტომ რომ იმიტომ რომ ჩვენ რიგი პარლამენტი ავალდა ჩამოვა და დამთავრდება 3 წუთი. 3 წუთი მხოლოდ ნებისმიერი კანონის განხილვისთვის. როდესაც ჯგუფში რა უპირატესობა აქვს? პირველ რო გახდა დიდი დრო 15 წუთი და ასე შემდეგ. მეორე, აი სწორედ საკანონმდებლო ინიციატივებში ვართ უფრო მეტად მოხდილები. მესამე, ჩვენ შეგვიძლია მინისტრები დავიბაროთ საკომიტეტო მოსმენაზე, როდესაც დღეს ამას ჩვენ ვერ ვაკეთებ დამოკიდებელი დეპუტატები. მეოთხე ჩვენ გაგვრიყეს საერთაშორისო ურთიერთობებიდან დამოკიდებელი დეპუტატები და ჯგუფის წევრებს აქვს წარმომადგენლობა ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, ევრონეცში და ასე შემდეგ და ანუ ევროპული სტრუქტურებში ჩვენ არ აქვს ჩვენი კვოტები და რა თქმა უნდა და ეს დაიბლოკა ეს ინიციატივა. ხო, და რა თქმა უნდა გარკვეული ადმინისტრაციული და მცირეოდენი ფინანსური დახმარება რომ ექსპერტები მოვიწვიოთ და დაიბლოკა აბსოლუტურად აბსურდული იმით რომ თქვენო კი დატოვეთ პარტია, წესი ასეთია რომ უნდა დატოვო შენი პარტია და შენ შეგიძლია და შენი ფრაქცია და შეგიძლია ჯგუფი. თქვენ კი დატოვეთ თქვენი პარტიაო. კი დატოვეთ თქვენი ფრაქცია, მაგრამ თქვენ ბლოკი იყავითო. და ქართული ოცნება ბლოკი არ არის. ამიტომ თუ ქართული ოცნებას გამოეყოფი შეგიძლია ჯგუფი შექმნაო. მაგრამ თუ ნაციონალური მოძრაობის ბლოკს გამოეყოფით, შეიძლება ჯგუფი არ შექმნა. ნუ სისულელი ახლა დღეს დავაინიციირეთ რომ ბლოკიც მივაწერეთ, მაგრამ კულუარულად გეუბნებიან რომ თქვენ რომ შექმნით ნაციონალური მოძრაობა რო დაიშალოს კიდევ 3-5 კაცი გამოიყოს იმათაც რომ შექმნან პარლამენტს ხომ დიდი ხარჯები დაეწევა და ხარჯების ეკონომია. აი და ეს ხარჯები რა არის იცით? როდესაც დაახლოებით იმდენია
რომ ერთი პერსონალური მანქანა როყავს პარლამენტში ვეღაცას, მანქანას ხოჭირდება მძღოლი, მანქანას ჭირდება რემონტი, მანქანას ჭირდება საწვავი და ამიტომ თქვი რომ უნდა შემოვიდეს აუდიტის სამსახური და შემოწოს როგორ ფლანგავენ საქართველოს პარლამენტში ფულს დაწყებული შტატგარეშეებზე, რემონტებზე და უამრავ სხვა იმაზე, უამრავი მკვდარი სტრუქტურები შექმნეს და მე ახლა პირდაპირ მოუწოდებ საქართველოს პარლამენტს, საქართველოს პარლამენტო აი ეს მინდა ვუთხრა და ამას მანამდეც ვამბობდი. კომიტეტის თავმჯდომარეს როცა ვიყავი, ფრაქციის თავმჯდომარეს როცა ვიყავი, ყოველთვის მანქანა მესახურებოდა და იმიტომ სულ ვამბობდი, აბსურდია. საქართველოს პარლამენტი არის ერთადერთი პარლამენტი მსოფლიოში, როდესაც ყოველ მესამე დეპუტატს ხალხს უსვამ, ყოველ მესამე დეპუტატს ხავს პერსონალური მანქანა. Gagetsinebat, kho? Magra masia es. Sakartvelos parlamentshi aris 16 komiteti. 16 komitetis tavzhumares qavs 16 personali mankana. Jandabas qavdes, kho? Mots galmonashti sabchota es byurokratia da komitetis tavzhumares. 16 komitetis tavzhumares qavs 16 pirveli moadgile. Araferz araketebs. Qavs aseve erti moadgile, qavs opozitsiidan moadgile, mets var formavlad moadgile. Is erti moadgile imit gamoricheva meore moadgilisagan kartuli osnebisagan, no mankaniani moadgile. Ano 32 მანქანა ემსახურება, 32 მანქანა ემსახურება მხოლოდ კომიტეტებს. ამას ახლა დაუმატეს 7 სპიკერის მოადგილე, სპიკერი, საპარლამენტო უმრავლესობის მოადგილე, ქართულოს ნების ფრაქციის თავმჯდომარე და მომსაც ასევე 7 მოადგილე ყავს და 50-ს გადაცდა. ჩვენ ვართ 150 დეპუტატი. Ანუ მესამე ყოველ მესამეს კი არა, ლამის უკვე და ყოველ მეორეს ყავს. Ხო, ამიტომ ეს არის ეს არის გაფრთხილება, ეხლა ვურშებას ბიუროზე გამოაჩვენე საკითხი და კეთილი ინებეთ და იქ ბლოკით ჩავწერეთ და აბა ნახოთ, ეხლა არგუმენტებს დაგვიპირისპირებს. Ჩვენ ველოდებით ბატონო. Ხო, რა შეიძლება ამ და ვინაიდან მედახატიამ შევიტანეთ ეს ინიციატივა? Ძალიან მოკლე ბატონო რომან. Რომ საქართველოს ესა ლიტვის კანონს ამლოგი ერთი თვის წინ ლიტვა მიიღო რუსეთის მოქალაქეებისათვის აიგზავნოს ბინების შეცენა ვინაიდან ეს ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის ერთის მხრივ სხვადასხვა მიმართულებით სოციალური და უსაფრთხოების კუთხით მეორეს ხო გაორმაგდა ბინების ფასი საქართველოში ადამიანებმა მთელი ცხოვრების ნაგროვები ფული ფაქტობრივად გაუფასურდათ ახალგაზრდები იქნება თუ არა ახალგაზრდები რომელსაც ბინის შეცენა უნდა და საქართველოში დარეგისტრირდა ხო ბატონო რომან? კი, დარეგისტრირდა საქართველოში რუსეთში უკრაინის აგრესიის დაწყების შემდეგ რუსეთის მოქალაქეებმა იყიდეს 10000 ბინა, 10000 ბინა. ესე იგი შარშან დაახლოებით 7000 და ამ თვეში დაახლოებით სადღაც 3500 აპრილისთვის. Так, იქნება შეზღუდვათაც. Мораტორიუმი წელწადნახევრის განმავლობაში, ანუ უკრაინის გამარჯვებამდე და მერე როგორ წარიმართება პროცესები ნახოთ. Parlamentari Roman Gotsiridze, მასთან საუბრის ვიდეო ეს სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ. Ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და გავაგრძელებთ ტრანსლირებას BMG TV-ზე 12-ის 5 წუთიდან. Მადლობა ყველას TV პირველი საქმიან მაყურებელს. Ეს საქმიანი დილაა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ბუნდებით პირდაპირ ეთერში მოუწყებლობთ BMG-ზე. საქართველოში 12-ის 6 წუთია. სამუშაო კვირის მიწურულ საქმიან ამბებს ვაჯამებთ და ვიგეგმებით უქმეებისთვის კვირის შემაჯამებელი გადაცემებით. ვიდრე ყველაზე საქმიანების ნიუსრუმს შეუერთები, ბექა ბაციკაძე მოგვიყვება, რა თემებზე მუშაობენ ბიზნეს მედიას გუნდის წევრები. დილამშვიდობისა ბექა, მე როგორც ვიცი და პრინციპ დავაანონსეთ კიდევაც უკვე თქვენი მოგზაურობა შეფ ლევან კობიაშვილთან ერთად, საკმაოდ საინტერესო იყო ამის ჯიბ ჯორჯიასთან ერთად ამ გადაცემის სრულ ვერსია სხვა 11 საათზე იხილავს BMG-ს მაყურებელი. სხვა რითი გავახარებთ საქმიან საზოგადოებას და რას გეგმავთ ამ უქმეებზე? დილამშვიდობის გიორგი, მიესალმე მაყურებელს ულოცავთ დღევანდელ დღეს. მცხადია ხოლმე BMG Drive-ით 11 საათზე დაიწყება. ბევრ თემა შევეხეთ ლევან კობიაშვილთან ინტერვიუს დროს, მათ შორის განათლების თემას, მათ შორის შესაძლებლობებს, მათ შორის იმას, მაგალითად რა არის ჯანსაღი, მკვება და კარგი იქნება brand chef-ის რჩევების მოსმენაც. რაც შეეხება დღევანდელ დღეს და საქმის კურსის მიმდინარე ამბებს, იუსტიციის სამინისტრო აინიცირებს ცვლილებებს, რომელიც საპოლიციო გამოსახლების წესს ეხება. ამ შემთხვევაში სიახლეები ეხება იმას, რომ ხელშეკრულება შესაძლებელი იქნება ისეთი პუნქტის დამატება, რომლის მიხედვით თუ დამქირავებელი ან დამგირავებელი თანხას არ გადაიხდის, ამ შემთხვევაში ასრულების ეროვნული ბიურო სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე შეძლებს მოქალაქის და ამ ადამიანის გამოსახლებას უძრავი ქონებიდან. ამ თემაზე ვისაუბრებ საქმის კურსის გამოშვებაში 15:00 და 20:00 წუთზე. ნინო ლიპარტია იქნება იურისტი, ჩვენი სტუმარი და დღის მიმდინარე თემები, რომელიც ბიზნეს და ეკონომიკას ეხება. ცხადია ინგა მურუსვიძეც გვეტყვის დღეს BMG-ზე რა თემები იქნება, რომელიც ეს რედაქტორია როგორც იცით BMG-ს.
მოგესალმებით, მიესალმებით საქმიან დილის მაყურებელს. Ძალიან საინტერესო პრეს რილიზი გავრცელა კონკურენციის სააგენტომ, რაც ეხება საქმეს, რომელსაც ახლა ისინი შეისწავლიან, ეს ეხება ფარმაცევტულ ბაზარზე არსებულ ვითარებას და ონკოლოგიურ მედიკამენტებთან დაკავშირებით არაკონკურენტული ფასების შექმნას. Როგორც ჩანს, ამ სქემაში, ასე ვთქვათ, რაზეც მთავრობა საუბრობს, კიდევ ერთი ფარმაცევტული კომპანია იყო ჩართული, რაც ეხება კომპანია Impex და დღეს დავინტერესდებით ამ საკითხით უფრო სრულად. Impex-ი დაემატა ამ სიას და გვანცა ლაღიძე ბოლოს გალების ნარატივით, რომელიც დაგვიანონსეს პარასკევის ნარატივს. მოგესალმებით. Მოგესალმებით. მიუხედავად წვიმიანი ამინდისა, დღეს ძალიან საინტერესო და ფერადი ფესტივალი იმართება მთაწმინდის პარკში, ქორწინების ფესტივალი. თანაორგანიზატორი მარიამ სილაგაძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და ასევე ევა ორგანიზაცია, რომელიც ორგანიზაციების მხარდაჭერაზეა ორიენტირებული და ძალიან საინტერესო მიმართულებებით, თუ როგორ ევას დამფუძნებელი სალომე არღულიანი ისაუბრებს დღეს ნარატივით. წარმატებები გვანცას, გიორგი თოლორდავა ითხოვს ჩართვას, მაგრამ არ არის სამწუხაროდ ამის დრო, შესაბამისად Георгий кибрундები შე. Გვაქვს დრო და მიდი გიორგი თოლორდავა. გიორგი მოდი. Ითხოვს საზოგადოებას გუთხარი. მოგესალმებით. იმამშვიდობის, ამჯერად არა საქმიან საღამოს, არამედ Forbes კვირას დავანონსებ. 9 მაისი გავიდა მოგეხსენებათ რუსეთისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, როდესაც რუსეთის იმპერია ასე თუ ისე აღნიშნავს ხოლმე გამარჯვებას. თუმცა ამჯერად რუსეთს ნამდვილად არ აქვს გასამარჯვებლად საქმე და მიმდინარე კვირის Forbes კვირაში წარმოგიდგენ სიუჟეტ, სადაც იქნება განხილული ის, თუ რა ეკონომიკური ზიანი და ადამიანური ზიანი მიიღო რუსეთმა უკრაინასთან ომით და რამდენად საზეიმო დაქვს საქმე რუსეთს ამჟამად. Ჩვენიერი თემა, თქვილათ არ მივდიოდი. Მადლობა გიორგი ანასისტვის. ბექა, მე რაც შემიძლია დანამდვილებით თქვა, არის ორი ამბავი. პირველი ის, რომ გიორგი თოლორდავა გაამზადებს სიუჟეტს, თუ რა უჯდება რუსეთის ფედერაციას ეს ომი, რომელიც წელიწადზე მეტია გრძელდება და როგორი უმძიმესი შედეგები აქვს ეკონომიკაში და მეორე, ვადასტურებ, შენ ტყვილა არსად არ მიდიხარ და არც მოდიხარ. შესაბამისად, წარმატებულ დღეს გისურვებ. Მადლობა ჩართვისთვის. Ვაგრძელებ საქმიან დილას. PMCG-ის კვლევით საქართველოში წარმოებისა და ექსპორტის მიმართულებით თაფლის სეგმენტში ცალსახად დადებითი ტენდენციებია გამოხატული. ბოლო ორ წელიწადში გაზრდილია თაფლის ექსპორტი და თუ აქამდე ევროპის ქვეყნებში პროდუქტი ვერ გაქონდა გაუმჯობესებულმა ხარისხმა, რომელიც მთავარი მეხამრიდი იყო ამ თემისა, ეს შესაძლებლობა გააჩინა და 2021 წელს წინა წლებთან შედარებით ექსპორტის მაჩვენებელი გახუთმაგებულია. Თაფლის ექსპორტი ძირითადად საფრანგეთში, ბულგარეთსა და ნორვეგიაში განხორციელდა, თუმცა პრობლემები ამოწურული არ არის. Არასაკმარისი მოცულობები პარტნიორებთან ურთიერთობებს ართულებს, არადა ასათვისებელი ნიში საკმაოდ პერსპექტიულად გამოიყურება. რუსეთის ბაზარზე ექსპორტირებული 1 კილოგრამი თაფლის ღირებულება 75 ამერიკული ცენტია, ევროკავშირის ქვეყნებში კი ქართული თაფლი 5.5 დოლარად იყიდება. 5.5 დოლარად იყიდება. გთხოვთ, დააკვირდეთ სხვაობას. ნარა ქაჯაია, PMC-ის კვლევითი ცენტრის უმცროსი კვლევარი, გვერდდება თემაზე სასაუბროდ და მე მას მადლობას უხდი BMG-ში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით დაინტერესებისთვის. მიხარია, რომ ჩვენი კვლევა თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდა და მინდა, რომ ამ შესაძლებლობებთან ერთად ვისაუბრო იმ საფრთხებზე და პრობლემებზე, რაც თაფლის სექტორში არსებობს. Მიუხედავად იმისა, როგორც თქვენ ახსენეთ, საკმაოდ განვითარდა ეს სექტორი ბოლო წლების განმავლობაში, სექტორმა მაინც ვერ მოახერხა ბოლომდე აითვისებინა ის პოტენციალი, რაც მას გააჩნია. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ასე ვთქვათ, მოცულობა ვერ გაიტანა საქართველოს, მაგრამ ამ მხრივ ასე ვთქვათ, ბოლომდე ვერც გავაკრიტიკებთ სექტორს, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს შედარებით პატარა ქვეყანაა და მას არ შეუძლია დიდ მოცულობებზე შეეჯიბროს ასე ვთქვათ სხვა ქვეყნებს, რომლებსაც გააქვს თაფლი ექსპორტზე. საქართველოს მთავარი ნიშა ამ ეტაპზეც და მომავალში განსაკუთრებით უნდა იყოს მაღალი ხარისხის ბიოწარმოების თაფლი, რის მიმართაც ნელ-ნელა მივდივართ. აი, თქვენ ახსენეთ, რომ 2016 წლიდან თაფლის გატანა ოფიციალურად შეგვიძლია ევროკავშირში, მაგრამ მხოლოდ 2019-2020 და 2021 წლების განმავლობაში დაიწყო უკვე აქტიურად თაფლის გატანა მაღალი მოცულობით. მანამდე შეიძლება ითქვას, ფაქტობრივად არც გადიოდა და ძირითადად ყოფილ დსთ-ს ქვეყნებზე ვიყავით გადასულები და შესაბამისად აქ გაყიდვის ფასიც საკმაოდ დაბალი იყო. რაც თქვენი დაკვირვებიდან და თქვენი კოლეგების დაკვირვებიდან ჩანს PMC-დან, რა იყო მიზეზი, რომ ეს ყველაფერი ამოიქოქა თან საფრანგეთში?
თან ნორვეგიაში, ანუ ისეთ ქვეყნებში, სადაც ჯერთი კარგადაც იხდიან, რომელიც 7-8-ჯერ აღემატება ტრადიციული ბაზრების საფასურს და ქართული თაფლი გავიდა. Ანუ რა სხვაობა 2016 და 2000 მაგალითად 21 წელს შორის, როცა ჩვენი თაფლი აღმოჩნდა ნორვეგიაში. Ei, bătăna. Am etapă să ne amuzăm cartul musam zăde bela etapă pșii. O să te găsesc urmează să te găsesc de nou urmează să schramă tălmde. Mă sarcânda, chiar își dămădăs turabeli. Așa că îmi dă niște răudă nobit ferii ide boda ver armoda boda tăpli romen zădăs turde boda rom magali chiar își schisica. Mi-au xadă odi mișarom es să cartul os biom rau perone ba itzle ba imisășuale băsrom bioproductiv. Ați armod rătcomunda zădăs turabis carășe export zăgat anis problema rătcomunda darceba. Da, ეხლაც 2022 წელს რომ შეიქმნა პრობლემა რესურსების ამოწურვასთან დაკავშირებით, ესეც გამომდინარეობს იქიდან, რომ ვერ მოხდა წარმოება მაღალი ხარისხის დადასტურებული ბიოთაფლის წარმოება. კვლავ ვერიფიკაციასთან გვაქვს დანა საქმე, ანუ დადასტურებასთან ხარისხის, თუ უკვე მოცულობები გახდა პრობლემა? მოცულობები გახდა პრობლემა. Ეს პრობლემა ნელ-ნელა გადაიჭრა, თქვენ ალბათ გეახსოვებათ, რომ ლაბორატორიის პრობლემები იყო, მაგრამ ამ ეტაპზე ბევრად გაუმჯობესებულია ლაბორატორიების მხრივ მდგომარეობა, მაგრამ პრობლემა რჩება ის, რომ ის დიდი მეწარმეები, ვინც აწარმოებენ მაღალი ხარისხის თავს, უკვე გამოცდილება აქვთ, უკვე ყავთ კავშირები ევროკავშირშიც, ამ ქვეყნებში, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რჩებიან ის მეწარმეები, ის მეფუტკრეები, რომლებსაც ეს ცოდნები ჯერ არ აქვთ, ეს გამოცდილება არ აქვთ და შესაბამისად ვერ ახერხებენ ამ თავიანთი პროდუქტის როგორც ფასი ზრდას და რა თქმა უნდა ხარისხთან დაკავშირებული ეს ფასი. ნანა, სად ჩანს გამოსავალი, რომ ერთის მხრივ მოცულობებიც გავზარდოთ, აღნიშნულმა კომპანიებმა ზრდა გააგრძელონ, მეორეს ხო არ გამოვიდეთ იმ ნიშიდან, რაც თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანეთ, რომ ეს უნდა იყოს ბიო მიმართულებაზე ორიენტირებული, მაგრამ ჩვენ ვერ დარჩებით იმ მოცულობებით, რაც დღეს გვაქვს, რაც არ უნდა ბიო შევიღირსოთ ამ შემთხვევაში, როგორც მოცემულობა, მას აუცილებლად უნდა ახდეს მოცულობები. Სიმართლე გითხრათ, უწყვეტ მიწოდებაში თაფლი არ არის პირველი ინდუსტრია, რომელიც ზოგადად ჩანს, როგორც პრობლემა. ცირე ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. Როგორ ამოვავსოთ ის მიმართულება, ის დანაკლისი, რომ ჩვენ გავხდეთ მოცულობით და თან ხარისხიანი პროდუქციის მიმწოდებლები თაფლის ინდუსტრიაში? Კი ბატონო, ჩვენ დაკვირვებით თავარი, ასე ვთქვათ, გადაჭრის გზა რაც შეიძლება იყოს, არის რა თქმა უნდა ცოდნის დონის ამაღლება იმ მეწარმეებისთვის, რომლებიც ჯერ არ არიან ამ სექტორში ასე აქტიურად ჩართული, ექსპორტს გულისხმობ. Და მეორე მხრივ აუცილებელია, რომ კოლაბორაცია გაიზარდოს თვითონ ბიზნესებს შორის. Აი, მაგალითად იყო შემთხვევები კოოპერატივების სახით. Funcționează, ერთიანდებიან, რათა ამათმა შექმნას საერთო პროდუქტი. Იმიტომ რომ როცა ექსპორტს აუბრობთ, ვერ გავიტანთ რაღაც 5 კილოგრამ თაფლს. Ამიტომაც საჭიროა, რომ დიდ მოცულობებისთვის შეგროვდეს ეს თაფლი და იმის დადასტურება ზოგჯერ პრობლემად იქნებოდა, რომ ეს თაფლი სხვადასხვა მეწარმეები რო აგროვებენ, რამდენად ერთნაირი ხარისხის არის, რამდენად შეიძლება ამის გადარევა, რამდენად ყველა მაღალი ხარისხით აწარმოებს თაფლს, რამდენად არიყენებენ ანტიბიოტიკებს და როგორია ზოგადად მათი ცოდნის და გამოცდილების დონე მეფუტკრეობის მიმართულებით. Აი, ეს იყო პრობლემები კოლაბორაციის მიმართულებით, მაგრამ აქაც შეინიშნება დადებითი ტენდენციები და მოლოდინები არსებობს, რომ როგორც რაღაც დონორი ორგანიზაციების ჩართულობით, ისე რაღაც სახელმწიფოს ჩართულობით, შეიძლება რომ ეს კოლაბორაცია უფრო გააქტიურდეს, ასე ვთქვათ, და ის პრობლემები, რაც ჰქონდა ახლა თუნდაც მარაგების ამოწურვის მხრივ, მომავალში შესაძლოა რომ გადაიჭრას, თუ რა თქმა უნდა ეს პრობლემები იქნება მოგვარებული. Ნანა, ჩემგან ბოლო კითხვა ამ ინდუსტრიას ეკუთვნის. PM-ს ზოგადად ყველა და ძალიან ბევრი ინდუსტრიებით ინტერესდება და ხარისხი თქვენი კვლევებისა ცხადია BMG-სთვის ყოველთვის ყურადღება მისაქცევია. თუმცა მაინტერესებს, რატო ამოიღეთ სათვალოში თაფლი და თაფლის ინდუსტრია, რა იყო განსაზღვრელი იმ ინტერესისა თქვენი კოლეგებისთვის თქვენთან ერთად, რომ ეს ინდუსტრია გახდა კვლევის ობიექტი? ხომ არ არის ცალსახად გამოკვეთილი რაიმე ტიპის ისეთი პერსპექტივა ამ ინდუსტრიაში, რომელზეც თითოეული ჩვენთაგანი ძალიან დიდ იმედს ამყარებს, როგორც სამომავლოდ სოფლის მეურნეობის ამ მიმართულების ერთ-ერთი კარგი განმავითარებელი ფაქტორი და ბუსტერი?
Ibat, anac cu un zogat de daiam sector abisculoasă, să zâlie anti curat care s-a acceptat în perspectivă, răsăcei zlebaram sector scandes. Tân meorem cu tapli sectori sat sectori iar omelit să cartulos economicuri canu tare bis asa tot partomaj tabza cei zleba vergau ides. Magram aris isat sectori romelit cadenet ele bolia regiune pși. Da araris isat sectori romelit canu tare bis mcholo dert region să daichmare ba asa tot. Da, isit mnișnul impactorii ochiuntui stramam sector și ძალიან peuri și asta celor arseus, matchoris, razesui sau vrat colaborație, da, asta e ars diversificarea în producte, vis rasețat armoibă. Amet abset zirit, adi ritit sakmian oben meput grebi, ars tablis armoibă. Magram, tamert cu natrum arseus, ძალიან peuri, putcris producte, romelis mothona dialogurt. Europis bazarze საკმაოდ მაღალი ხარისხის პროდუქტად ითვლება, იმათ შორის ფუტკრის რძე, ფუტკრის შხამი გამოიყენება მედიცინაში, ფიჭის ექსპორტის შესაძლებლობა არსებობს სამომავლოდ და ამ მხრივ მეფუტკრეობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ვაწარმოოთ მრავალი ტიპის პროდუქტი, ქართულ მეფუტკრეობას აქვს მაგის შესაძლებლობა, რომ აწარმოოს მაღალი ხარისხის ბიოპროდუქტი, უბრალოდ ამას ჭირდება დამატებითი დროითი რესურსი და ფინანსური რესურსი, რასაც Picrobra, Nelnela, Kanitarde, Basotkot, Gomareva, sector și. Urmăsim Adloba, Mobrzane, Bistuist, Armata Evozgisurov, Tkwen, Datkwen Zgunz, Tamadloba, Haris Hianiklev, Bistuist, Nana Kajaya, PMC Sklevit, Centri sunt Rosiklevari, Stumrob, da, Sakmian Dila, Stormeti mai si Sakmian Dila, Amit Suldeba, Megiurgi Sakadzevar, Amgadat se mi certifici autorii de Zampani, Pednir Paraskev, da, Ukme, Evozgisurov, Tkwelas, Kvira și Uhtebit, Auțileblat. Da, visa obrăbte, da, Forbes, Quiris, Agadat, Semașima, Namdețin, Halebis, Narate, Vigelit, Guanța, Lahidze, Stanestate.